რა იყო? ჩემი მას მეგობარს ვიღადავები ჩატში. აქ თუ საძე. Twitch-ს სტრიმს. რა სტრიმს? გოგო თუ ბიჭი? Counters. Real? რა ყლეობა მოხდა და რა ყლეობა 200 ლაიქს ავიდეთ მებო ისე გუშინაც ლაიქები წამართვა დღეს ბლუ სკრინი ამომიგდო. კაროჩე, ყველაფერი მე მებძვის ამის დედა ვატირეთო. აუ ცხოველობა გაკლია ძმა, ცხოველი უნდა იყო. სული ცხოველი უნდა იყო, თორე ისე აზრი. დაწავიღე წყალს ვეძებდი და გვერდზე მიგდეს. დავაი, აბა ჩაიდეთ 600-იკა, ვინ წაიღებს აბა 600-კას. მაგარი მაპით იწყება, ანუბისი, მირაჟი, ნიუკი. ყველას ნაცნობი მაპია, არც ერთ არ თამაშობ თითქმის. იმათ რა გაუტყდათ ოპოზიტილი რო ვეთამაშეთ კაუნტერიტიდან, რასაც თვითონ თამაშობდნენ. მისაპირისპირო. ჯორჯ ვიცი და გუშინ მიუვიდა და ერთი ცალი ცადი და თუ მიუავინეს მე შეგიძლია ცადო. მაგრამ გუშინ მიუვიდათ და რავი დღეს. იწყება ხო უკვე წესით. აუშვებენ ახლა შეს რა მაგარი 3D მოდელებია. რა არის გუგლში? ეს არის რაც არის. მაგარ ხარისხშია. სატო ხმა არის კაი. ბლოცი თამაში ხო არ გინდა თვინმე საბა? ბიჭო რა ფინალს უყურებ ძმა. რა ფინალია? ენცე ვიტარეთ. წავედით! ლაიქები მოხოდეთ რომ ავიდეთ 100 ლაიქს ამის დედაც ვატირე. Discord-ში სტრიმა ერთად უყურებთ? FACEIT.com-ზე უყურებთ. დრო ერთ და იგივე დროს ვიყოთ რა. ეხლა თქვენთან რა დროა მითხარი? აიცა, მოჩი უნდა გადავიდე. ეს მენიუ შესვალეს matchmaking და რაღაცა. 53. აი დაიგივთა, კვარას დაიგივთა. არა, კვარა ხო იყო ისე და თუ არა? 45-ზე, თქვენ რამდენზე? ხო, ეგრე 1, ხო 1, აი ეგრე ერთად ვართ რა. ოღონდ მაინც არ დამასპოილეროთ ხოლმე რა. არი ღრია. უღრიალებ. What we're seeing on the vitality side, they've given up an entire bomb site to defend the middle and the B bomb site instead, but on this particular map, it's not that out of the აუ კიდე კაი სემლერა იმას მიყავს ანდერსას და ანდერსა და if they actually find out, if they find the empty bomb site, Henry, my god, vitality are going to have to speed this one up. Well, here we go. They've committed towards the side. ოპა არა ძალიან ძლიერები არიან ბიჭო ნერძე ნახე რა ძალიან ძლიერია quality very high We're seeing ეს თავს დღეს ფინალზე რა ძმა. ოპა წამოვიდა გიფთედები წავიდა მადლობა ჯორჯ ჯეი ხან არ შეიძლება ხო გომორი. არა ძმა, აუსხელია, უზხელია იყო, თიმა თავი მოიფხა. კლავიატურით მოზრაობდა. ფრისტაიმზე რო გაჭედა 1 2 3 4 5 6 აჩუქა 4 აღარ ჩუქნის ჯერფის მოემატა თუ ჩაქროსი კომპმა გატროლა ჯوارა დანუბის ზარ მაგრა თამაშობს ანუბისის ენცე შესაშიში კამანდა It's an important note because now it enables them to get 3 for masses here, but bear in mind no helmets across the board. Now you don't see this too often. Normally in the second round force buy, you're thinking MP9s, you're thinking 5. This is quite interesting. We'll see what vitality can make of it. Yeah, this could actually be a bit shocking. I dare say that pistol round ნიკუშა ტელეფონი doing a lot of prep work on the end side because they didn't even really check out the სრორები შესვალი FACEIT-ზე თუ რა სამეთი მოშეს.
Menu შეცვალეს და ეს. See how this one plays out. They are მარტო still ვიზუალი ხო იცი? იცი? და ეს სია გამოვიდა Faceits. ეგ მე რო ვიყავი მაშინ. Yeah, it looks to be more of the same here, Anders. And bear in mind those Flames SMGs are are gonna gonna- destroy- ო ეს მაპი მეც მეზიზღება შენ კი არა რაღაცები შესაძლებელია იმედია CSGO-ში შეცვლიან და რამეს გააპდეიტს გამოუშვებენ. His trademark position such a nuisance towards middle as they start. to Flames are commit. beaters. The execution begins and CTs are rotating over. They've got plenty of manpower. Კამერა here. ნახე რო They go to the უდგას. B-bomb site here. This is going to be an absolute brawl here on the A-bomb side. აი ეგ უნდა შევიდნენ ახლა? უი! აი მაგას სიმპლა მოკლავდა წეს. ნანახო. ერთი Hyperx-ა მეორე. არა ბიჭო. რა ხდება ბიჭო? ესეთი ფაიტი საიძე რა ვიძმო? Fortnite. ეს საიდან მოვიდა რა? ჩემი სამპაიუსაც სოეში კრიპტონიტია ამათი დღეს სანდრო მეუნებოდა იმენა. სამპაიუსას ვერ კონტრავენ იმენ. There was the A execution, but Team Vitality were more than ანუბისი მირაჟი და ნიუკი. the firepower Ah, as კი, well. The გავს, masses, მიტას. but going trade for trade. ოღონდ ეს Penta უფრო came out on top სიმპათიური. of Flames-ა ხო? and so brave. ხო. იმი მაგათ გავს. The smoke, find that opening kill. He does ძმებო, ავიდეთ 100 ლაიქს და მე 200-ზე რა. to close things out. ყოველები ხო ვარ ჩვენ. As we'll see, a 2-0 start here for Ent, and it has to be აჭარულებით the eco გავს, at this ის point. სამი Vitality კილო will რა. upgrade some of the pistols. We've აუ got რა three eagles at 5-7, გასუქედი? and a bit of a stack towards the Please, B-bomb schemi site da, here. no Ent muszę. this time spreading out in a flat default. No press anymore. Continuing that strong ეგ forward, ხო find the იცი ეგრევე first kill. მოშორდება. Five on სწრაფად four რო now. იგოდეს სწრაფად. Bonds will down to T spawns. They won't be heavily committed. არ ჯორჯ გაჭედა ისევ დაიკიდე აღარ დაგიფთო. იმენა სამი დღის ვარჯიშია to Switch. coordinate themselves back towards the B-bomb side. Bomb is collected. Big frag. Easy for Ents, guten Ben. On their position, looking for that flank. არ ვიცი ჯორჯ რა ვიცი. პიას გამოჩენდა და მოკლა. დაამოყარა ხო შენ? არანაირად აგებთ ამ რაუნდს. ვაიმე, ეგ როგორ არ მოხდა ბიჭო? 5-7. ის არ ჩასა ისე კლავს და ეს უშივე ყავს და არ ხდება. აი სად დაადგა, მაინც რო დაადგა. გაბათინდა. Yeah, this could ამაში fall მიხდა რომ apart. შეცდომა A 4 დაუშვა. versus 3, they're low on აუ health. აუ აი ეს როგორ მეზიზღება სამი კაცი ერთდროულად აკეტიკი და რო გეხსნება ჩ. And wrong, Snappy, the last player remaining. Oh, And it will mocht be dat dan. Vitality. Stolen it away. Ents, what just happened to them? The full buy up against just pistols. No buy up against just რა pistols. ხდება და უკა რატომ No აბრუნებს დრო? grenades ხო whatsoever. ხო And Vitality somehow მივაწევ. make it work. The big stack working in their ხდება. favor. And we'll see an კი რა AK-47 ხდება, recover რა from Aegis as well. That sets the tone for this final. We are off for the races here. Lovely work here from those Desert Eagles. ნახო. Ents will have to force buy back themselves here. We are going to see. ეხა არ ვიცი რომელს უგულ შემატკივრო. ერთი თემაა ის რომ Ents წინაზე მოუგო ამათ, მაგრამ ფინალი არ იყო. თან საკაიფოდ მოუგო 2-0 მოუგო. არა Ents-ე რომ ძალიან მოიხო და ფაქტია. წელო შეგეცონება რეტექსტრები აღარ გვაქვს საქართველოში? აჰა, აი ჯორჯ დაეგიფთა, მაგრამ ეხლა გაჭედავს ისევ. კაჩ 1000 ერთხელ გიფთავს და მე ჩერდება. მომერა იპი. არ ვიცი, მომალი გამოგიგდეს. ჯორჯი თეიქებს არის. მე მგონი ცათემა ის არ აქვთ ჩართული კამანდას. რომ მიიღონ ჩენელზე. მე VPN-ი ჩართეთ და გადართეთ ის ფსიჭკადან მოგივათ მე ყველას წეს. So much effort into researching these teams that they're playing, and it's giving them a flawless run to the grand finals. You can't really question it either. They decide to go back though. Nicola is yet another A play, but thinking better of it, and Oh. going back towards B with all 5 members in the canals right now. This is very unorthodox. Wow. How do they penetrate the bomb site? How do they breach the initial choke? რანაირად წააგეს ბიჭო პისტოლეტებთან ეს რა. Defend, and here comes the first interaction. What the? That is disgusting. Madden Sense taking down game Spinks to begin with. ეხა აჯავენ ისინი რა, what are you doing? Oh! He can't even see him იმასაც for the smoke. იმასაც ბარე მეიდენ. აი სამპაიუსამ გაუძის გვინარ თავი. You've got to be so careful. There's a flash on notes. It's in the sky already. No one's peeking them. All right. Ents decided it's better to just wait the bomb out now. აი Two ჯეუსტრაიკის versus four. რიტექსი And შევა. Vitality have made the call. They don't want to fight for this round. აჰა. მიკასაც დაეგიფთა. Another force buy works out, and it's Flames fighting for his life. We'll have to vacate to the beach
advantage here as Ents will be taking the round. Guaranteed now upgrading their pistols. კომპიუტერი რომ იყიდე ხო იცი? რა კომპიუტერი? აიც 12900 და 30. ოპა, აბა ელო გაგიჩეკო. იქნება რვალევი. აუიდა სამკაელოს, ავარც. ავიდა რა დაიმო. მერე ხო ის როგორი სამკაელო თუ არ გამყარი. ერთი? იგივე 150. 250 დაითრია მალე თორე ბევრს ხოვოს ვერ იბს. კოვექსასაც ეღირს საძულს. მაგრამ ვაფშე სხვანაირად. 250 დაითრია მე ნახში. All right, Zowie, yet to frag. აუ, შორის დიდი ხანი ვარ თამაშობ და მე ვთამაშობ მაუსზე უზნობ ხოლმე და ეხა პირიქით ძალიან საკაიფოდ მუზად ვთამაშობ. ყოლა არ გიჭედას კომპიუტერმა დაის. აუ, რა პლუსზე რა შავენ. ცხოველჩიკ. სათიხურები მაჯისკი. 33 წლის ცენტრი ფრაგია რა შევიდა თუ არა? რაც შეგჭირდება ეხლა. სოდებს ბიჭო. პირველად ნახევარ მოვიდა ედით. ერთი ყიდა ის 250-ის შვილას ყველა. ეგაიყიდა. დელიანი არა? ვინდატორი. უთხარი მეთქი. It's a beautiful play and it works exactly because it's so unexpected. Yeah, Snappy's in his element right now, and the frags just keep coming through the smoke. Anders again, it's a calling card of this team. It's unbelievable. They throw the rule book of CS:GO just out the window each and every time, and they're never ready for you. Your knives out, your smoke in hand, your pants around your ankle. ჯორავი ტიმაპია თქო გეუნებით დარგჯერეთ. It's going to be a clean sweep as well. 5 players. არა გუშინ G2 City-დან ითამაშა რა ვიცი მო. In favor of Ents. Vitality now will save the AWP at least. But he needs to start coming online. Zowie couldn't get anything done. In-game lead up, quick as a whip and twice as deadly as he makes his way through. That was excellent work there. One of the classic faces of Apex. He's got quite a few of them, doesn't he? I like that you touched upon the controversial performance and didn't want to really get into it. You could feel tension on the desk as well. It's a really hot topic these days. Where do you play Zowie and where does he fit into these really big matches? He did save the AWP. I don't really blame him for not trying to run in to try and retake. It would have been ridiculous to try in the last round. აუ, ვიტალეთის ფანებს რა უხარიათ, მაგრამ ესენცეს გაპიკულია, ამიტომ მაგრამ გუშინ იმათმა გაუპიკეს ვიტალიტიმ და ვერ ხვდებიტო ერთ. რა ფლეში. მოდი ძიასთან, მოდი. There's the nacher, there's the. Mid is under their remit, and they're going to be crunching the B bomb site from CT spawn. Anders. They've made their way in behind enemy lines. Sadadika, bicho. Montegagro, sadadika. But it's such an uncomfortable fight. All of these are angles you're not used to fighting at, right? You've never trained to fight out this far outside of a bomb site. In CT spawn, in fact, the bomb is making its way over, but there is still a bit of defense. Zowie ZA12B. So, Zowie won that AWP, saved from the previous round. He might have 0 kills right now, but if they give him a chance, they're actually going to walk away. I don't know how they're doing this mid-round calling, but it's working out for Ents. They're walking away from that big cannon on Zowie. That's how it does this. Attacking a bomb site with only 2 people, and they should be able Kaç söyle, şenze ya alergiya dzma. Yeah, they don't have no resources to really hold. Ale wasebi. And they don't have the firepower either. It's going to be Galil in the hands of Magisk here. And they do stick around longer than I expected, taking severe damage there through the smoke. They're going to go for a little boost here, but it's G2 FACEIT არ ვიცი, მაგრამ გუშინ ძალიან მაგარი თამაში იყო ვიტალიტის G2. ოპა, აი, გეღირსად. გაიშვა. არა, ევასები. ოღონდ ცოტა გვიანი ევასები ხო. ნახუი. აი. And we will find the second kill for the pole. As Zowie remains, has he found his first frag yet? 0 and 3, he has not. The world's best player has been silenced thus far as we go 5-1 in favor of Ents. He wished they would have showed up, but they didn't. They picked the right bomb site again, back to the A bomb site. I love it, Henry, with your fingers deep in the simulation. You see it here and it pops up there. The spray right through, knocking down the boost. It's ბიჭო, რა მაინტერესებს? Coach-ებს შუ არა უჩი ლაპარაკი შევიდია? მოვლიგე. არა. ტაიმაუტებზე მარტო. ტაიმაუტზე მარტო. მოხვედ და უყუროთ აგერ გასწავლოთ თამაში. ფრისტაიმზე? ფრისტაიმზეც არა, კაცო, მარტო ტაიმაუტზე.
And Vitality now really got their back. VPN-ები ჩართეთ ყველამ გააქტიურეთ გიფთები, ისი არ მოგივათ მე. Maybe a little bit of aggression for Zowie, try and push through the flames, try and get an opening frag. He holds defensively for now. And nothing. ორივე რო ავებეთ. A quick set piece here from Ents. They're going to be set up in a flat default. Snappy's got a lot of control though. ძმა! სად მიდის ტყვიები ან როგორ მოხდა ბიჭო ერთი ტყვია მარტო მაგას? CSGO უნდა გამოვიდეს. დროზე ჩემი კარგი იმენა. შეუყვეთა თამაში და კიდე გაჭედა მე მორე. But they know Zowie was Always a deal guy. just to walk in a contact play, knowing there's no AWP. They've got the AKs in hand and a Sun Pious Orb looking to do incredible work here. Apex ტყვიები სად წავიდათ? არა ბიჭო შეჭამენ კაცო რა. იმსახურებს ახლა ენცე ერთი ტურნირის მოგება ძალიან ბიჭო 3 ტურნირი ითამაშე ზედიზე და 3-ვე ტურნირზე და ფინალში გავიდნენ. ვახ ჩემი. Trying to see if he can find Spinks as well. 2 versus 4, but the bomb is going to be planted here. Vitality, do you want to risk this? Would you risk this, Henry? 2 versus 4? Definitely not. ჯერ ვერ გადმოწეს CSGO-ს. ჩვენც გვინდა CSGO-ს გადმოწერა, მაგრამ არა. ჩვენ დაალაიქეთ სტრიმი ავიდე თორას ლაიქს რა. რა ჩაიწეს 40 გიგაბაიტს. რამდენს? 40. 30 იყო, overpass-ის იყო დაბატებული. მაგის პერიოდის იტალი გამოვიდა, ხა ინფერნო გამოვიდეს. HNT და ის გამოვიდა. საიდან სად დაადგათ? არ ვიცი, როდის გამო, აბა ეგ რო ვიცოდე ხო გეტყოდით მა. უცებ სანამ ის არის ცხოველებო უყურეთ. აქ შედი ხართ გუგლში weapon extension ჩაწერთ, აი ამას. მე გადახოთ პირველივეზე. მე აქ დააჭერთ 8 for chroma და გაიჩნდება ესეთი რაღაცა აქ. ამას ჩართეთ ნებისმიერ ქვეყანას, გინდა ნიდერლანდებზე, გინდა საფრანგეთზე და მე ისე. მე ამოგიგდებს რომ იქ მიიღეთ საჩუქარიო და იმ საჩუქარის მიღებას დააჭირეთ. სხვანაირად არ მოგცემთ. მადლობა კიდევ ერთხელ გიფთებისთვის მეუბნება. რას მუზი იყო ცოჩი მე. გადააყოლა ხო იმენა უმარტივესად. აუ, საღო, კიდე კაი უთხარი ცხოველებს თორე. And this is about the worst start you could possibly hope for. Henry, you brought this up on day one. You said you were a fan of Madden. I would have said many people would have put him way far down the list behind. Madden's played such a pivotal role in getting them to this grand final. It's really remarkable. His flanks have been world class. His awareness across the team, to be fair, they just seem to have such a great understanding of their opponents and what Zowie, please enter the game at this point. Dai, გჭირდები ძმა, ცოტა დაძაბული თამაში გვინდა. ნანახვი. ვაუ! ერთი დარჩა. ვაუ! იმას ერთი როგორ დარჩა ბიჭო? ანუ ტიპ 75 HP ქონდა. კელიდან ჩათვალა ეტყო. 99. So unlucky for Zowie, but makes up for it with the shot through the smoke. 5 versus 4, but bear in mind, this is an eco really, or half buy, I suppose, of the pistols. An AWP save for Zowie now, and we're going to see what he continues. ოპა, ჯორჯამ სოდოგები გამოუშვა, გენაცვალ. And they're hoping he rotates. God doggy, კაია, God doggy. ვანახვი. Zowie holds his ground, finds another. He'll be dropped eventually, but his work is done right now. It's up to the pistols. 4 versus 3, but 1 point of health for Sun Pious as Snappy levels out the. რაი, ბიჭო, წაიკითხა. The Spaniards showing up and taking out Apex, who was about to flank them. It could have been. არა, კემპი მაქვს აკაუნტი ჩიგარი. აი. არა, იმენა დააჯვეს თავზე. 5 რაუნდი თუ არა უღეს, ახლა გაუჭირდებათ, მაგრამ Did enough perhaps to even win the round, but the rest of them couldn't find the kills they needed. 7-1, Henry. 2 opening frags for Zowie would normally be more than enough to win a round, but not in this case. Ents recover once again. So unfortunate that first kill as well. If he takes down Sun Pious, could have been a very different round, but he does 99 damage. It's so unfortunate. As Madden, he's loving every moment of this. Another grand final performance here, as we will see a bye once more for Vitality. Across the board here. Sun Pious making his way towards A, looking to crack things open. We'll see what he can do with it. Oh, მეთქი გაარტყა ეს. Finally silences the Spaniard here. ჩელოს დაეგიფთა, გილოცავ ჩელო. ამიგიფთა? მე ცხოველი ხარ. He was feeling it. He wanted to see if he could take that fight.
and he's a little bit more explosive of a style of offer than Saiwu. You could see Saiwu's been a little bit further back waiting for it. Oh, wait a minute. Nerds. Ay. Best of 3 უნდა იყოს ნორმალური ფინალიტო. აბადებს დღეს საჩუქრები. Solid advantage for Vitality. This round they have to convert, and there's no. Opa, what the fuck? Great shot. Snappy will find him, and we've got 1 minute on the clock here. Not all is lost. They probably don't win this round, but they can keep it very expensive for Vitality. არა, best of 5 ძალიან მოსაწყენია გაც. They should be going for this. იღლები იმენა სანამ best of 5 რჩება. Two players towards Dark. Can he find the kill? Just jumped in there, Snappy with a missed opportunity, but ჭირდება ხო რაუნდები ჭირდება ვიტალიტის თუ რაღაცის გაკეთება უნდა. ამაყალეობას რო გავაჯმენ. Even said it in the pre-game interview. We're playing off the vibes. Internally the team feels amazing. Everyone is there for each other. They're certainly playing like it at the moment. Makes it a lot of fun to watch them. Nice. Madden, the bomb is real. Bombi არ აქვს, მაგრამ winning the round. რაც უფრო მეტ კაც მოკლავს უკეთესი. და кайფო Razer-ის კამები კი აქვს ამ ჯიგრებს. 10 seconds, round is done. Like we said there, we can make it expensive, it'll be worthwhile, but not gonna Mobile Legends, ან VPN თუ დააჯოინო მემბერი, არ უნდა დაგეგიფთოს. Hollow victory, you can see they're not really fired up as of yet, as they want to start posting consecutive rounds here, and start getting some momentum behind them. They're actually going to present a remedy to the problem. They've got a double AWP setup. Magisk, not known to be an AWPer, I would say. Seen him use it a couple of times over the years, but it's going to be the double AWP setup now, and AK-47 for Flames. We'll see if this is the setup that starts to find success here on Anubis. If you have a feeling that Ents are playing to try and avoid Saiwu and the AWP, having a second one can completely throw them off. They might hear the AWP in one spot, call it out, try and rotate somewhere else, and run into Saiwu. Instead, it is the middle, and it's Madden again with another good opening, this time on Apex. მეიდენამ კაროჩე იმენა ტიპები შეჭამა, ყველგან ენტრი გაუკეთა. ან ზურგში ადგება, ან ენტრის უკეთებს. ნახსა შედის. ვარ ვიცი, ზონიკას რაღაც პრობლემები აქვს ოჯახური და მაგით. აუ, აი ხა ამან უნდა მიიღოს, პინგსამ უნდა მიიღოს. ნერძა რა ცხოველია, ბიჭო იმენა, ნერძა რა ცხოველია, პრესტო თქვენ ხვაზერზე არ ხართ. ძალიან ცხოველია რა. მაგრად მომწონს მაგის აიმი. Vitality have no response. His double AWP setup does nothing for them. Another beast. ნერტსა ძალიან აიმერია იმენა. უკეთეს. ფოტად. Resources to justify the hunt, but it looks like everyone will be saving the weapon outside the bomb site itself as the 3 remaining players for Vitality will settle up. Hoping they can hold on to these snipers because they are yet to have any impact. Zaiwu 2 and 5. So he's fragged 1 round so far. Just to note that. Yeah. They've avoided him so expertly. It's got to be very, very frustrating because he did fine once they finally got him into the fight, but every other time he has to try and rotate in and do a little work, and it's not really been paying off for him. You said it, a hollow victory winning that second round. It's more sand than castles in the desert right now for them. There's no way out. It's a very brittle victory. You get one single round, and now you're immediately back on the defensive again. Now, we might be getting ahead of ourselves. This is considered a T-sided map, but it's just the fashion that ends up winning these rounds. That's the problem for me. They're looking way too comfortable. Running through smokes, hitting every single entry, and there doesn't seem to be anyone stepping up to a world-class level as of yet for Vitality. Here's Magis, though. Can he open things up? Looking to pull a rabbit out of the hat if possible. Hits the shot. Finds the opening. How many times he's doing that towards this A-bomb site? A nightmare scenario here for Vitality as Apex will have to hold the A-bomb site alone. You can see he's overworked as well. No one patrolling middle. Behind the smoke, firing off some shots. That's the cue maybe to push through. Snappy trying to find him. Held at bay for now. They've still got the default set up here. Madden towards middle, Nerds holding B. Flames will rotate over. ერთი იყო ხოლმე რაღაც ეგეთი მისია. 240-იანი კაცი იჩითებოდი. მისია თუ მაპი რაღაცა. ალცარკე რატო? ხოც დრო გაგიჭირდებათ მე რა სიტიდან თამაში თუ ვერ წამოუღეთ რაუნდები. ხო ვერტიგო იყო? რაღაც ხო ვერტალიოთა რომ უნდა მეგეყვანა ბაზარი არა. მანდი ჩდება და 200 HP-იანი კაცი. 4 versus 3, 30 seconds. They've still got some pious alive.
So maybe it can. Oh, Time will tell, Anders. Molotovs deployed and Apex nice round to once go again trolls. is taking damage, has to ნახე რა კარგად დაელოდნენ იმენ. We'll have to find multiple fragments. მაინც აგებენ ბიჭო ამ რაუნდს. ვაიმე ბიჭო. Zowie now as once რანაირად? stick the land. რა კარგ კაუნტერს თამაშობს ბიჭო ენცეტო. რასუ შევა. რა კარგ კაუნტერს თამაშობს. His chance to arrive in the grand იმენა final. სამნი პიკავენ ყველა. 3-4-ზე იმენა გააძრეს სახე. Time, but now he wants to get a bit close. Bro. With the AK, man. ახთა ყველა მაგრა თამაშობს ეხლა. იმენა. 3 kills for him. 2 of them on the opening to get into the bomb site. It's spectacular. ამბაიუს რა მაგრად უხოლდავს კუთხეებს თავებეთინ. ყველაფერს მაგრა ხურდოს ტიპი იმენა. წამიწამზე კითხულობს They've got ყველაფერს. maximum loss bonus. That's the one thing going in their favor. გაეშვათ რა G2 რა, აი ჰუქსას პირში შევეცი რო ვერ მოიგო ის 1-1-ზე კლაჩიტო. Again, proving that he can play at a tier 1 level, taking down Vitality User round left after your round. channel. And we will see round 12. სამპაიუსა რამხელა დონე იყო წარმოიდგინე რომ რაც იმ გუნდიდან წამოვიდა იმიდან მოვისტა რეიდერსი და მის გუნდი ვაფშე მოიყნა დაენძრა იმ გუნდს. რა ხო. Bomb down for now. So no initial მანდაც signals, მაგრა but we ჩანდა. can see flames მაგრა on the და. მან დიმერა სუტო ფრაგერი იყო. potentially. სულ ეგ Peeling off ვერტიგოზე რა 40 კილი ვახშოს any აგის sort of ეს deep Aiming under their control. Dehab loves the idea that it smokes in front of him. He's going to try and see what he can find. He's playing so close to it. He's already walked through it once. He's going to do it again. Look at the balls on him. He's just in the Ay, inside, up on the little plateau. რაოფლიანია ტიპი შეხედე შუბზე. Ultimately, but it says something about Vitality. They should be ready. He should be dead when he comes through that smoke, but he has this internal timing and it's been working out. Now they might try and switch it with Madden in the middle, being the rotation point for the rest of the team to try and go towards the B bomb site. What the fuck Apex? Yeah. ისადაა შეპარული და იციან ამ. ნახე ნერც არაჭკვიანია. ჩემი კარგი, ჩემი კარგი. არ არსებობს დააჯვეს იმენა რა რაუნდებს უთამაშებენ ბიჭო. ნერძა ნახე ხა ეგრევე თავზე გავუქვაოს ნახე, თავზე ნახე. ნახე ბიჭო რა იმერია ტიპი. ვა რა კარგად თამაშობენ ამ maps ბიჭო. ვირაშ როგორი თამაშებენ ეტა. And it completely collapses at a moment's notice. This time it's the good shot from Sunpius and the fact like you said that they'd actually already walked onto the bomb site. Luka madroba subscribers. No one was thinking about it. I've rarely seen anything like this. We've been casting Counter-Strike for a real long time and თუ რაღაც 20 კაცი გვაკლია ძმებო იმამდე 4300-მდე. is very rare. 5 კაცკენ მივიწევთ ნენა. This grand final really yet to get going. Vitality have won a single eco round. A very scrappy rifle victory as well. It's going to be round number 13. Time is ticking away. 3 rounds to play and they don't have much. Like we said, maximum loss bonus, of course. A saved AK leads them to half by 10. მეორე მაპია მირეში. They've got world-class players within their ranks. Majors, though, will have to go above and beyond for the squad as they take a timeout. And as you mentioned, no zoning behind them. They've got Matt, the analyst, who will have to pick up the pieces here, rally the troops. აი ვინც წეგან გვიყურებთ სტრიმზე რა, აი Ancient Mirage რაც ვითამაშეთ. აი გარი იმენა ლამაზი კაუნტერი. Missing Sonic is ridiculous. Absolutely. The one that has done everything and then rebuild it again with another User organization. disconnected No one from can your question channel. Sonic. So კარგად obviously ვინ this is წავიდა? going to be a big deal. My god. Some of these rounds Hello, are are very you? hard to explain in terms of the კი აქვს რა losses. ხო. არ უყურებ? You've got a 5-on-3. კი ვაყურებ. In the back of your mind, you're thinking this is locked in. We have this one, and ends up proving over and over again that they can't take anything for granted. 25 ლაიქს მოხდეთ ვარენ ცხოველებო. Right now. სამოგლორი წამით. ნე. So, ეს ფინალი as we said, a half five, but a set piece is on the menu. ხომ არის სხვა ტურნირია. ESL-ი ახო არ არიან ის. მარტო ESL-ს აქ ხომ best of 5-ის ტურნირი. Majors from the equation, but that's where the AK-47 resides. So there's a chance here for Vitality. Dropping the same smoke, but you know they love to run through it. Dehab not thinking twice. In here. Nice. This time he's dropped, and they know that's where the safe. Nice. Majors finally find some form here, and they've got the advantage on the გუშინ half line. რეიბი ხდებოდა ჩი. This is the start they need, but they had this before. They've had the 5-on-3. გინდათ ეს რაუნდი, აბა თუ შეგიძლიათ ამის გატროლვაც. A little bit more სამპაიუსა ცოცხალია? thinking about it. Flashes go. აუ. Good shot for Simon. ვაიმე. No business getting into this round again. They still have the bomb and they still have a minute on the clock, but Vitality, think of all the combined experience. This is a round they must lock down. No questions asked about that. That's a very good point. A 4-on-2
დამოლე არ გაქვს? Snappy, he'll spot one player there towards A. იხანახი სამპაიუს არა. ნახე, ცოტში გეუნები, ხენახე მოიგებენ ამ რაუნდს. It's going to be some pies beneath him who's actually just made his way towards dark room. აი ხა აი ამან თუ ჩაასწრო. აი ამან უნდა ჩაასწროს ახლა. ამან უნდა შეასწროს კონექტორში. But the B bomb side is B clear-ია ვაფშე მთლიანად შეხედე. Then there's a real chance. Of course there's no kids here. And with the confirmation that ჩემი კარგი მოტყა. და ეს ახლა აიღებს უკან ზურგს ეგრე სნაპი და ეს სიტი და სო. if he can start finding pick არც კიტი არაფერი არ აქვს ტიპებს. ზურგი, აჰა, აი ამას გეუნებოდი, ნახე. right now Snappy will hold towards dark. This is horrific news. What the fuck? Hyperx-ი რო ესეც გაგარტყავს ბიჭო. And Pius only has to get a couple of kills here before the time is really going to be working against them. I'm getting very, very nervous for Vitality. A 1 versus 4 here. Let's see what the Spaniard could do. He's already scoped up, ready. Apex walks right ერთი? into it. Good shot right there. Ready for a bit more. 3 Wah. people on the other side. They throw grenades. ვაიმე, იმას დრო აქვს ვაფშე? Job overall, but just listen to that clock. They had to be exactly that quick to even get close to it. They were so far across the map, running it down, and just in the ვაიმე. they get the defuse in the third round. So Sunpies gets one more kill there. He actually wins the round. It comes down to the minutiae there. A few seconds separate them from defeat, but they get the job done. It's round 14. Team Vitality get the round courtesy of Mages. Cold strong towards the A bomb site. Like we said, Diha loves running through these smokes. This time doesn't work out for him. A double kill found by the Dane. And look how close ნახე the ბიჭო. defuse was. ვაიმე. Hopefully Vitality can start posting consecutive rounds here. Of course, and still have plenty of resources. ან Apex-ამ იმენა delivery გააკეთა მართლა თოში იმენა. აუ. ბიჭო იმენა ჩემი. Can he just keep going? Can he find a third kill here? Looking to close things out single-handedly. აი, აუ, ტრაქში ამოისეს იმენა. სოლოზე იმენა. With the hot hand continue to cause absolute chaos here on Anubis. They gave him That's just a it, tiny yeah, opening towards the A bomb side, and he took it all. He kept on pushing like a madman. Just აუ, რატენა ზაიუს. this half. 11. ზაიუ, სულ როგორ იჯოვ ესეთ მომენტებში და. Imagine the frustration you're feeling, even when you get the double openings. You're playing 5 versus 3. Even those rounds, you have to bring everything to the match to try and win it. On the world of CSGO, როგორ მომენა ტრაპრო დასთორის ყურება და. He has turned the light up the sky, and he is delivering on all fronts. Sunpius, so confident, dictates the pace of the battlefield, and it's towards B. The bombs on this side of the map. Diha is going to try and suggest it's a similar approach in Apex, trying to play in front. აიდან გაიჩიტა აქ ეს დედამოტყუ. არა, იქ ჩატემნი, კონექტორს ჩაეტენა ბოლომდე. And I think they actually knew that it was going to be Diha who was the second player there, just because it happened so much. They run into the დასთირა მაგარი საყურებელია. on this side of the map. That's kind of the default that ends up brought to the game so far. So დასთორს რო ამოიღებ და რაღაც ყლეანუბის ჩასვავ ბიჭო. I don't want to fight Diha at the moment. It's too scary. ვინ თხოვათ ერთი ვერტიგოს გააჯმევინო და დააბრუნო დასთირა. They have to keep this up. Nice double scope coming in and Sunpius to take down Apex, and now the battle is on. მამაკლა არ უნდა იყოს თან და არა. დაიკითხე ერთი. აი ეს მე რამდენი 2-3-ზე იქნება, კი არა 2-4-ზე. სად გაუტარა იმენ ბიჭო? ეხა უყურე ბოლო წამზე რომ გასაფრთხა რო იქნება ზურგი მაშინ დააfollow. ო, მაგას ვფიქრობ, აი, სულ ეგრე როგორ აკეთებენ, ეგ მაინტერესებს. დაინახა, ნახე. დაინახა. არა, ბიჭო. They are up to 4 at the end of the half, and Nice, it took Magara. everything out of Vitality. What a start. არ ვიცი, ალექსას მე მგონი PS4-შიც მისცემენ შანს, აი ეს პროლიგაზე დააკვირდებიან როგორ ითამაშებენ და მე ნახვე. ძალიან კარგად ითამაშეს, გაითამაშეს წავით. 1%-ებს უნდა გადავხედო რა აქვთ მოგებები.
მირაშს ვინ უფრო იგებს 11 მაპიდან 73%, 9 მაპიდან 46%. ნუ ეხა ესენი უფრო კარგად თამაშობენ. მათ შეხედე 6-დან 6 მოგება აქვთ ბიჭო, ანუბისე. ესენი წამგებები არიან, ბლია 16, 16, 16, 5, 16, 13, 16, 16, 16, 17. ვის ეთამაშები დაუბანე დედა მოტყნულ. ეცეს რა აქ ინსტაბანი ნეტა. მოიცადე? Remote Inferno, ნეტა ყველასთან ინფერნოს ბანავენ. ხვდება, გადავხედოთ წინა თამაშს. ყველგან ინფერნოს ბანავე, Inferno, ინსტაბანი აქვთ, ამათ Inferno აქვთ, ინსტაბანი, იმათ overpass-ი. Vitality-ს Ancient-ი. რაღა დარჩა დედა მოტყუნე, არაფერი აღარ ითამაშეთ ვარი. G2 overpass ვერ ნახავ ვერსი. რა თემა უყურე ხა ბრეკეტსაც რო დააკვირდი შეხედი აქ. აქეთ ნახე რა გუნდები იყო და ზემოთა ბრეკეტ შეხედე მე რა. აქეთ შეხედე. Phase, G2, Navi, Furia, Vitality და აქ ზემოთ Heroic, Falcon, Apex, Gamer Legion, Cloud9, Fnatic დააჯახე და მოტყუნე ხა Heroic დააჯახე MIBR-ი. აგერ Cloud9 დააჯახე Virtus Pro. აგერ NCS დააჯახე Gamer Legion-ი ანუ მე. G2-ს დააჯახე, ვინც არის ეს იყოს ჟანდაბას. დააბალანსე რა არის რა ბრეკეტია, ჩემი მინა შეჭა აქეთ. აქ ქვედა მხარეს შეხედე, ანუ ფინალში ვერ გავიდე და ვერც Phase-ი. ანუ ერთად ფინალში ვერ იქნებოდნენ, ესე იგი. Phase, G2, Navi და Vitality. ანუ რა 4 გუნდი და აქედან ეხლა ყველაზე არ კიდია ამ კომანდას ყველას ეს ზედა გუნდები ვაფშე ვინ აქ ფანი ყავს ვინმეს ამ გუნდებს საერთოდ ჩასვი ახლა ზემოთ ესენი აიტანეს Navi და Phase ზემოთ აიტანე G2 და Vitality დატოვე ჯანდაბას ქვემოთ იყოს. რა დორიტოსები აქვს ჩვენთან არა ასეთ. ეს რა დორიტოსია ძმა რაღაცა არაბული. ეს ფეთქდება ხო იცი? ფეთქებადი დორიტოსია. ალლაჰ აკბარ და ეგრევე. Hello. რა ვახარ? Heroic-ი რო ჯოკერი გუნდია. აი, კარჩი ძმებო. აი ამათ დღეში გამოდის კაუნტერი რა. აი, ეს ტურნირი უკვე უნდა ჩატარდეს CS2-ში, რო იცოდეთ. ეს ტურნირი ტარდება CS2-ში. კარჩი, ხვალ არის კაუნტერის დაბადების დღე, ხო 21-ში, ანუ ხვალ გამოდის, ხო? ოცდაათში იწყება? დღეს რაღაც მაზი დავითრიე და ცოტათი რა. არა რჩებანენ. გავუმორჩა. უშვებს. ოს სახელმტკიო და 6 წელი რო არ გამიპარს. და ტურნირებზე ვერ გამბოლე, იმიტომ ქართველი არ ყავთ. Delivering in the grand final. The big names dropped off in Cologne. It has to be said it was snap. მიხმა დაბალზე ისმის, არა ძმა. დაბალზე ისმის ჩემი ხმა ცხოველებო. მეტყოდნენ მანამდე ჩემი ცხოველები დაბალზე რო ისმის, მე მგონი არის ის დაბალზე. მეგო 18 ლაიქით გვაკლია, დაალაიქეთ რა არ დაგეზავთ. დაიწყო. ნახ დაბა შემოგთავაზებს თუ არა Vitality აქ comeback 11-4-დან. I think you did provide an important detail, which is that this is a C-sided map, so there is a chance for Vitality to do a little bit of work. სადეტენები შეჩემა, სად? 11-4 ზაიუ რაღაცა ზონი კლოვი? That's the start they wanted. Absolutely. გავყიდე ნამუს და გაყავლვაშიც. 8 kills now, starting to warm up. Fantastic opening frag, takes down the danger man. Sun Pius. A 5-on-4, plenty of time to work with, but Diha. Julie's in hand.
Got Madden with him as well. The bombs towards the B side of the map. Bear in mind that, but they're vacating the A side. Ents are going to put all their eggs in the proverbial B basket. Magus will start to creep in. Just trying to hunt for a bit of intel here. They're so sure there's a reaction from Ents. You can tell on Vitality, they've called this freeze across the map. Now they're going to try and really sell this as an A attack. But as you pointed out, the bombs are selling it. They're absolutely jamming it down the throats of Ents at the moment. D-Hawk goes down, but there's one more player here. It's nuts. How much could one player do against an entire squad? It's a little bit sloppy, and Spinks will be able to capitalize on that one. 3, actually 2 seconds. The bomb is now making its way back. Even as they're winning the fight, this is a რა ხდება და დეტექტე დამოტყმებობი გავიდოთ რობლერ. რა შვებიან ბიჭო? With the clean sweep, or at least for now, as Madden will be the last player remaining here. მოსაკეთებენ რამდენი წამი. ეხლა ტიპი დადგომოდა და დაებრიდა. His position made it to close things out, and that's a big victory. That's worth celebrating. As now they are back into this one. ვოლბერეტები კი ახალი თემა. Of course, will be coming up next. You're going to expect CZs and Desert Eagles can be very problematic, especially with the caliber of skill available on Ents. Some very proficient Deagle players, but Zowie, wow. Covex adastureb. Just when they need it. Yeah, he was turned looking towards the middle, so he dodged the flashbang and he whipped back around and shut it down. Sampires having no chance to do anything in the round. 11-5. And don't underestimate that pistol round. Don't think this is over. If that's a story you're telling yourself right now, you might be gravely mistaken. Vitality, they look a bit cold in the desert to begin with, but once they get fired up, you know that a lot can happen. Think back to ESL Pro League a couple of seasons ago. They were 14-1 down against FaZe on this very map and came back and won the series in overtime. Or won the map in overtime, I should say. So it can be done. Anubis is still a new map, really. It's evolving as every tournament goes by, and it's always very unpredictable. It is მარტო შენ არ ხარ ვისაც არ დაეოსე ბევრია, მაგრამ სხვა გზა არ არის. We'll see what Vitality can do. They had to win the pistol and they pulled it off. ის кейსებს ხნის გიჟივით. B2G გაიჩნდა იქ. It's going to be Magus. Great grenade. There's a lot of damage towards Madden. He's got that CZ though. Perfect for this close range duel. He's getting closer now with the AK. Oh my god, the whip with the Deagle. აუ. გაუქვავა მეორე კაცი მე თავში. Absolutely proficient with. He's cleaned up the bomb site. Nuts and Snappy, they don't even have a chance to rotate. That was some swift work coming out from him. Yeah, that's his best sequence by far. ერიქით მე როგორც ვნახე რობზას ძალიან მოწონს. It's going to raise morale. It's going to get his confidence up. And hopefully we see a lot more that came from. მინა ვალორანტის სმოუკებია ცოჩი. არ გაგიკვირდეთ ძმებო, მალე რომ დაამატო, რომ ზემოდან ვარდებოდეს სმოუკი. სადაც გინდა იქ როა სმოუკებდე. ლაინაპი რო არ გჭირდება რა, ესე გახსნი, ტაბლეტს. აქ დაასმოუკე და მან დასმოუკდება. მაპის ნებისმიერ ადგილზე. მაგარი უაზრობა. რა ყლეობაა ბიჭო. Obviously, they're just going to be saving the armor and what they have here for Ents as Vitality pick up 6 rounds. Very nice. მაგას აქ მოგამ რომ ის ლაინაპი და სმოუკები იცის მაგით. ო, ეგა სკილი თორე. ან სკილი და დრო დახარჯო მაგაში თორე. They have a 5-7 and a Desert Eagle, but they have got helmets, just to note that as well. So not all is lost. It's going to be an eco still, but they can invest with a few bits and pieces, I suppose. They can maybe bring a flashback. კი, კაცო, 14 ლაიქი ძმებო. არ დაგეზარო თავი 500 ლაიქზე. Let's have a look at that once again. Just the awareness there. That is lovely from Zowie. And Madden, as we know, he's a passionate player, wears his heart on his sleeve, and will have to sit back in this one as he's only... Orange did range asmoke, okay? We've got a couple of players in the server. Apex, another one. Yeah, true. Really tell how things are going, which I think makes the game so much more fun to see. You know that they care about it. It's not just another tournament, not just another game for them. It means everything right now in this moment. Grenades being exchanged. That first one outside of the A bomb site could have been... Vitality science to Tao's mapit. Go. Lucky they didn't walk straight into it. Mirash Salbat Zagips. Only 2 Deagles and a 5-7. Very slim chances here for Ents to do. Wow. And Vitality are taking the same approach that they've been all along, which is to really slow play the start of this T side. They don't want to run into any stacks. They don't want to do any crazy tricks. They're really being careful about this. Oh, I say that. You have to say that, and Zowie now finding multiple frags in consecutive rounds. This is looking quite good for a recovery. That's 2 of the Ents players removed, most notably one of the Desert Eagles and Kevlar. Nerd still alive with his 5-7 though.
The only one that can really make a dent in this situation. Otherwise, we've got USPs. And should be quite a clinical finish. შარშანაც წერო შეუსრულდა ქოინები multiple frags, especially spotted like that. Okay, a 5-7 duel falls apart there. Strange. ეკო ფრაგებს კარგად აგროვებს ზაივუ. Will there be a few more twists and turns? I don't მაგასაც ხო ნიჭი უნდა ძმა მე. So crisis averted. Yeah, best they could do maybe is find the AWP outside of the B bomb, so not the AWP, but the AK on Spinks. That would be a bit of a gift perhaps to them, but looks like that's not going to be possible. ეკრევე რომ გამოიცა ზაიურა ჯიგარია. Surprises in the middle, he did shoot that Deagle in there, and Spinks very confident in taking the fight, not worried at all. No one's actually pushing against him from the B bomb side, but he's going to go and check anyway. Yeah, like you said, no more wrinkles in this round, so 2600 წლის აკაუნტი კაია. like that, and it looks a lot more doable. This I wouldn't say that N's probably still favorite to win the map, but a comeback from this point wouldn't be completely out of the question for Vitality. Well, yeah, we said they had to win the pistol and the conversions, and they've got the 3-0 here, so job done. This game is well back on here. It's the first map. There'll be some nerves, some jitters to work with their Anders, and they're shaking them off now, starting to look themselves. The star players starting to hit their shots. It was Mages with a bit of a blunder towards the pillar position with the 5-7, but it didn't have any knock-on effect. It was totally fine. They found the AK at the end, though. Did they really? Yes, Yeah. you're right. On the CT side, that's a very important note. So Nerds, one of the top, well, the top player of the tournament so far, AK-47 in his hands. That could be a very important narrative to follow. We'll see where he wants to go. შემდეგ წელს უკვე 2000 კი და ხო 24-ში 10 წლიან coins ვიღებ CSGO-ში. This grand final. რაც CSGO აღარ იქნება. Noobs, picks by Ents, specialists on this map, considered to be one of the world's best. Landing towards middle. And it's a default setup here. Zywoo, AK-47 in hand, working towards A. And Sun Pius, clean as you like. There wasn't a world where he's going to miss that. So much conviction behind his plays. And he wants a bit more of the action here. He's everywhere, and he was in the first half as well. That's a really wide swing down in the middle. It's dangerous because you can get peeked from the other side of the middle. Sometimes the T's will wait for it, and they will double, maybe even triple peek it, because you can actually do that with the pillar in the middle. Right. So he's just deep in there, not worried about anything. Still a minute on the clock. ესოში დაამატებენ თუსკანს, მაგრამ არ მგონია მაფულში იყოს. In theory, they are განცუდი მაპია. Vitality from opening up the site. Remember how many 5 versus 3s that ends themselves. თუსკანს მომკიც არ არის. No reason that Vitality can't do the same. ყველაფერი დაბლოკინია. Time will tell Anders. Still with the advantage. Nerds, though, aware they could push through that smoke. Some Pius, though, good vision towards B main. Hallelujah. Awareness as they continue to find frag after frag here. Round should be confirmed. Why me? I should be snapping, man. But Diha will make up for a bomb down. Amages. ორჩა ამათი ბლატაობა ვითო? An ambitious spray towards middle leads him to nothing, and it will be Ends posting their first round here in the second half. 12-7 overall, but there should be plenty of resources. Bear in mind, they didn't really drop any frags in the last couple of rounds here, so Zywoo can even bring out the AWP, as he will do. First player to purchase, and they are absolutely fine across the board. So, Ends with quite a clean round there, courtesy of Sun Pius. Like I said, he just dictates the pace of each and every round. He chooses where he wants to go. Yes. He's willing to take the pick, and I would say 90% of the time, he seems to convert the shot. He's impressive. არა, Inferno-ზე Skybox-ი აღარ იქნება. Impressive. 17-8 is the scoreline. Yes, Made into the 20th round. ვაფშე ამოიღეს Skybox-ი, აღარსად არ არის ეჩ. Money is broken if they give this one up. არც ერთ მაპზე და ძალიან მაგარია. უფრო მეტ საშუალებას გაძლევს, რომ ყველაფერი ყველა ადგილიდან დააფეიკო. უფრო თავისუფალი იქნება counter. They've changed it. They put Sun Pius on the other side, so they're trying to do exactly what Zywoo was doing, which is finding a new position with the AWP to throw them off. Means it's Snappy and Nerds that are playing the B bomb side at the start of the round. იტალიის დედას არ შევეც, მან თუ არ იბუსტები ხა. The good Molotovs down, they should be able to crunch it here. Megas might be the აუ, ყველას ეგრე გონია, რომ დიდი ალბათობით ხვალ გამოდის, მაგრამ არ ამგონი. put some pressure on, and he actually to jump out of there. მე რო არ მგონია, სწორედ მაშინ ხდება ხოლმე. Another nade. Oh my god, they've exploded. Megas gonna Hello, Mages. ტაიმინგები. აკაპეკებენ თო. There's no other attack. ვერა. ვერ ქაჩავენ. რატაცაც მიუგდო ბომბი. Like we said, is the huge აიღე შეყლეო. Half the day time they didn't work. ეს მეტოთხი. 11-4. უი, ვაიმე. ეხა იმ ტოპში ფულის აღარ აქვს. კაი კროსი ქონდა, თიმინო ვერ დაგო. ახალი CSGO, ანუ CS2 რო გამოვა და იტალიზერო შედიხარ ანიმაზე, რა ქვია. ოფისზე სათამაშოთ, ანუ ჩვეულებრივ ჩოგანი ხო უნდა იყო ეხა.
ოფისი აღარ იქნება გოლი. არა არის ოფისი. არა არის ოფისი. არის? აუ აქ რა დაბლ ნეიდი გაუკეთეს. აუ იტალი რა მაგრა გამისო. ნიუკი რა ლამაზი და მაპი. დროულად დააბადეს. მე არ ვიცი ეგ მაგას რომ ითამაშე. ეხა CS2 წამოიყვანს ახალ მაყურებელს ვაფშე YouTube-ზეც და ზოგადად ყველგან. და დაჟე შეიძლება ძველიც და ეს თამაში ისეთ მაპები და each and every round it feels like, but another headshot found from Madden. 14 kills to his name. ZA12 starting to climb the tables though. 15. Mollied off for now. And he's using the CSGO უნდა CSGO აღარ უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში უკვე რა ამ დღეებში. აინე. Snappy's ready for it. 1-6 სასწაულის გავხდით. აურიგა. აშები შეჩემა ტყუები გაგითავდა თუ რატო გადაცვალე. აუ იმენა თავთან ჩაუქროლა ტყუებს სპინქსას. 14-7 though Anders. Touching distance now, picking up their map pick. The first of this best of 3. Really superb. მეც ეგრე მგონია მაჩ მე რომ ეგრე იზავენ. გამოუშვებენ ოღონდ ბეტა იქნება. Open beta იქნება და მალევე დაფიქსავენ ყველაფერს და მე უკვე გაუშვებენ. ისე თავიდან შოულობ ეს CSGO-ც მასე არის ხო? CSGO რას გავდა იცი თავიდან? ხო ვიცი. ey მაგ ვაფშე იმაზე აჯობდნენ რა ქვია. მოლოტოვი რა ყლეობა ვარ გვინდაო მოლოტოვი. არა მოლოტოვი რო არ იყოს CSGO-ში რა ყლე თამაში იქნება და წარმოიდგინე. რა ბევრად თესლი თამაში. ეხა ვარ ჩვენ მას CSGO-ში. რა ბევრად თესლი თამაში გახადა მოლოტოვმა აზე ხა კაუნტერი მენა. But yet to even drop a map in this tournament, Anders. მოლოტოვი რო ყოფილიყო რა საიზე ვერ შეხვალე. პროცესორი და ფლეშებით. მოკი თლშეზე წარმოიდგინე ხა B3-ზე რომ მოლოტოვს არ აგდებ ინფერნოში ისე შედიხარ. დაგტყნავს შუაზე B3-ის კაცი. მაგიტო იყო 1-6 ვინც ის რო და აქ ვეღარ ითამაშე. აი მარკელო ფაი. ამიტომ რომ მარტო სროლაზე აღარ იყო მე. 1-6 მოლოტოვი და ის. კაი 1-6 რა სმოუკი იყო ჩემი კარგი გამჭირვალე იყო იმენა. ამოდი მარტო იმენა სროლაზე პიკავდი რა. თუ აი მიქონდა მოკლავდი ხო და ვერ. მან ვაფშე ანუ ისეთი ყლე სმოუკი იყო რომ ნინჯა დიფიუსად ვერ გააკეთებდი ეს რეებს აკეთებს შენ. What the is obtained here for Ents. Vitality have got nothing left to do here on the map. They have $3,000 per player and Glocks in hand for now. This has crumbled. It's fallen apart. Anubis has done nothing for them. და ბომბის ფეიქს ეკონდა ძალიან დიდი ისა. აუდის არაბეთში არ შემშვები რომ წავიდე. ამასტრიმინო ნაკედა. So strong. Thrives in the chaos. Yeah, chaos is the perfect word for it. Imagine that you're trying to get through their grenades landing. Bom nahui. Apex, the captain of Solo carry 29-ზე. არა მართლა კრიპტონიტია იმენა ტიპები ვერ კონტრავენ აი დაინძრა მეიდენას მე მგონი არა ვაიმე კიდე კაი აი ხან აი კიდე კაი სმოუკი ეგ და თორე მაგას დაანძრეული ხო Look at this real tricky work coming out. This is something that we saw in the beginning on Anubis a lot. We haven't really seen it in the grand final yet. It's Ents putting pressure outside of the bomb side. ო არა ნერჯი ой სადფიკავენ ო ნერჯი ხას რა გინდა ქნა ყველა ვარიანტში მოგიწევს აპგრეიდის გაკეთება კომპიუტერს აუ სადაც თამაში აი მეჩი nice Interesuo. ეს მე არც რანაირად უნდა იმუშაოს. ამ კარგი მოტყნა. ელგატომი და მე capture card-ი.
ქართულიც არ მქონია და რანაირად ეს სანამ დაიწყება ერთ ვინგმენს შევალ უცებ ოვერთობი სოლო შედი ხარ შუჟოი გინდა წამო ხო წავიქნებ რა კაპი ავიღოს ვინგმენში დავი აჰა რა რანკი ხარ ძმა მე გლობალი ვარ აცხელს ვიგებ ეგრევე ინტერნეტ კაფეზე უნდა მიუჯო ეგრევე საათი 8 არის სადაძღის ეგრევე არც უნდა დაფიქრდე საათი 8 არის არა ის დაადეთ რა ქვია 16 20 მომიწვია აბა ოფლაინზე არა ონლაინზე ვარ შემოვიდი რა ნუბი რანკი ხარ ნუბ გლობალი ვიყავი და რო აღავით მე დამადეი რანკა ბრატ რა ხდება რეებს წერს ემოთ გაიშვა კი 2 ლაიქიც მე ავიდეთ ასე ფინალი მორჩა არა საბა მეორე მაპი იწყება მალე მირაჟი რვალა რაც მებო შეგიძლიათ ჩვეულებრივ შეაგროვოთ ყოველ დღე ფული 8 არის და წლის ბოლოს კომპიუტერი მოგივათ ავად მყოფიერი ვართ იმენ 50 ლარს თუ დახარჯავე ბოლო საათი უფასოა მე უნდა გავხსნა ხა ინტერნეტ კაფე ეგეთი რა ითამაშე 200 საათი და მიიღეთ 15 წუთი ბოლოს. აუგონდა 200 უნდა ითამაშო ჯერ. აუგონდა როგორ უნდა ითამაშო, CSGO 200 საათი. თუ ადგები და სახში წახულსო დაგენძრა, ანუ გიუქმდება ეს 15. აზრი აღარ აქვს. კიდე მექნებოდა ეგეთი თემა რა. ვინც უფრო მეთხანს გაძლებს კომპიუტერთან, მაგას ჩაურთავდი ნახევარსაც დამატებით, ანუ ვინც ყველაზე ბოლოს ადგებოდა. ნუ ყვება იქნებოდა რაღაც სენდვიჩი იქნებოდა. ერთი 60 ლარიანი. როგორ საათის ფული გადაიხადათ ხო ვიჯერ? კი. ნისიაზე კი არა, ნახევარ საათს ვამატებინებდი ხოლმე ინტერნეტ კაფეებში, რომ მეთქი იმას კენით ხო რა. გამირთეთქო და მოვალ მერე რა. და ნისიაზეც არა, რო გეთქვა რომ 15 წუთი დავიმატე, პროსტო იმატებდნენ ყველგან იმენი. შანსი არ იყო რომ დაიმატებდნენ. აიდან მომახდა ამაჩემ მიდონატებს. გაგრავენ? ოჩელო არ წავაკუთრე. sto, მაგრად ჩაგრავს ეგ. იზიოთა. არა პირველი ხილი აიო. არ დამავეითის. ბოლო არ მოხდა. აუ, გამატრეიდე. რა, სად დავიდა ტიპი. სტრატეგია. მარჯვნივ რაშავთ ეგრევე ბუსტავ. მოიცეს მაპი თუ არა? ერთი მოხდა თამაში. 1-2 არ გეყოფა. ეგრევე. ვიცი რა ხდება ბრატ რა ასონში. მოვიდე. ყოველი. თეთერია. მარჯვნივ გირაშა. ნაის. დიდი, ჩელსკი. არ წაგო. ფეისიტის ლეველი გაუჩეკე. ვინერვიულოთ. რა ლეველი იქნება? თქვი. გამოყარეთ აბა კუშები. რა ლეველი იქნება? 5 ლეველია უიჭერ. 5 ბევრია. რამდენია?
აი ნახულობ ესა. ისიც ფაინია, მაგრამ თან მოვითამაშეთ ეს ერთი რაუნდი. 8-3-6-იო, გუშები წამოვიდა. ამინახო. გაიქეცი ჩელსკი. შებოძე, წავედი ჩელსკი. ინაღამ გადაგვატარა, მაგრამ არა უშ. ორივე კალაშა რო იყიდეს პროფესიონალებივით. არა, მსმას მაგა. ოფში არა აქვს, იჟივით. არა, აქ ფეისითი, ნახე? გაპროვა. კი. ზოგადად ესეთი ოფში არა აქვს ჯიგას, არ ჭირდება, არ ყომარობს ყველა საიტებზე. Only matchmaking or wingman that. რა პოზიცია გავატყანი? მოვიდე საიტში ერთი. ოჰ, მაგრად აგრესიულობ ხილად. პანჯარა. გას დავს ბიჭო. შენი. ნახე. შეხედე. რამათხოვარია. ნახე. ზეიდი გაქედა მოუყარი რა. აყლეა ბიჭო. ნახე რამათხოვარია. რამათხოვარია ტიპი. რა სერვერებზე ვართ ე? აი, მოუწყნათ მოდი. ამცი აგრევე. აუშ სამსი, მაგას მოუწყნა. დაკი. სოკ. ალაშა თქმა ბუზის. უშანსოდ არიან. დავედი გევინზე უნდა ავიდე. ეგ მაგარი ნაბუზარია, პატარა ჰოლდერაა. ყველაფერს ჰოლდობს, ძინა. რად მოდიხარ შემახინდი. კენონი მაქვს თმა. ახლა რა თესლი კატერით ვართ მოსულები. იცი აქედან გაგიხედავს? არა. კარჩე, სიტიზე მაგარი იმით მოდიხარ რა, ბეტმენის კატერით და იქიდან იმით მოდიხარ რაღაც. პირად. ოი. მაგარითი მოვედი ძმა. პესრაზმ. ოი მაგამორა. შემოვიდა ეს. გავოვაძინა. კატერს უყურებენ და შემოვიდნენ ეგრე. აგორკითხეს, მაგარი მედლები კი აქვთ ორივეს. მამა ლავა ისე. ოი. დო? Olha bawşek. Bani ara. Иди нахуй. Хочешь? Haydi. Beni. Evrenzi avdiyorsun. Soğuk şimdi o sağlık vereceğiz. Başka şunu alacağız ki. Tamam pro geliyor. Magari. Değişeceğiz. Strategiye bir yok. Koyuş tamam polaşı. Вара на базаре. На. Иди нахуй. Ой, соски. Дагай бани როლგედება ხო აქებაზე. დაგანიუტები. არა, ამაზე რა უნდა დამამიუდას ყველაზე ამ კიდე ინგლისურად ხორვატული.
ახი რა ყლევებით ვართ აქ მოსული. ო, ის მაგინა ნახე ეს. არჩე მარჯვნიდან უნდა გავრაშით რა. ემა მარჯვნიდან რაში. ოეთნა. ნახე ბიჭო ამის განდონა დიდაჩი. მიდი ჩემს. აბა რა, easy. Connect with the server. Leadki. Who is for pale? Your mom? What are you? I'm a booster. What did this one share in? About the Japan and fake. Fake. Yeah. Easy. Coutil.com. Can you play? Nope. So easy. Noobs. საგურთავენ ახლა. აუ ეხლა თუ დაიწყო ტრიალი მან. აუ ეხლა დაგვენძრა მე მგონი. ასტრებენ ჩართოს ვითომ. აუ აი ხა დაგვერხა მაგრად ჩემი შინდა ეხლა ცოტა. არა 8 რაუნდი გვაქვს. განაბაზრებიანი რა გაგვიკეთე სადღაც ხარ გავიდნენ რომ 2 წუთი. აი მოუტი აგოშე და ბანი დაედებათ. და მე მეს გავალ და ბანი დაედებათ 5 წუთი გავაცა. ბაზარი არა, მოდი გავუკეთე. მოდი გავუკეთე ეგრე. ბანი დავადოთ. ყველგან ედება ხო? კი, ყველგან ედება. პროსტა არ შეიძლება არ ჩაითვალოს ტაიმაუტის აღების დრომ რა. როგორ არ ჩაეთვალა, კაც გასულია სერვერი. აბა ვნახოთ ეხლა თუ ამოვაქდეს. 20 წუთს და რაღაცას. აუ შემოვიდეს განდონჩი. აი ხა დატრიალდება. Das რა აკაუნტი აქვს აბა? უწერია კომენტარებში GTR არა. აუ, მაგარი აკაუნტი აქვს ჯიგარს. უშინდა იყო მედალი. ეხლა თუ დაგვამუშავეს. ამაში ხარ დაწყებულა. იო, ორჩი. აუ. აი ხა დაგვერხა. აგაკეთ ეხლა რო ტრიალებდნენ მართლა ბიჭო. ზემოთ აჰევენზე ერთია. 70 დავაკალ. ოპა. პრო გახდა. ოპა, იგივე რომ მონტაპები წამოიღო ჯიგარმა. სიფი დასო კომპიუტერზე. შეუშვეს მაგასი. აი, მონტაპი ხანა ხერაქტენოს. Ира Челски. Აბას მოუჩდე მომხდება, აბა. ეგა ჩვენია. ჩელო, თავი გამზადე. როზე ვითამაშოთ, როზე ძმა წავაგოთ. Так, моле. Oh, rapper is noobs. აი გონა თაბაბიჭა მაგნუბებს და ვისეთამაშები რო ეთამაშები და კაცოდი არ შედიხარ და 4 კაილო და 3 კაილო გეთამაშებინ
დაიწყო. ზუსტად რომ მოვხსით თამაშჩვენ. მე გათვლილი. The Mages, no Kevlar on him and an A execution, but actually 4 players in towards the palace here. So this is going to be a very fast-paced round here. Smoke deployed, flashes going over. We're getting to the action straight away, ladies and gentlemen. We'll see what they can make of it. See, Nerds looking for a kill. It's Madden instead to open up on Mirage. Spinks gets 1 in return, and that's not going to clean off space. They need more. Saiwu with the other P250. He cuts down DR at range, and they should be scared to fight him here. He's one of the best players in this weapon. Nerds, though, not afraid. Still fighting him with a USB. A 2-on-3. Madden and Snappy trying to... მესამე მაპი მაგარი ყლესაყურებელი კი იქნება ნიუკი, მაგრამ მინდა მაინც. A third kill of the round now for him as Madden is left on his own. What can he make of it? Certainly possible. There was a chance to deny the plant as well. Oh! A fast-paced pistol on their team. Hyperx-ა რო ესე ჩაგივლის იმენა პროს. And it's a great opening round. Drive by. Close things out there. There was a moment though where Madden could have denied the plant and maybe stolen it away, but they got to get past this second round force buy, of course. As we'll see the scouts come out, an MP7 for Nerds. And Galil's Mac 10s and only 1 AK so far for Team Vitality. A very important one here. They know they have to convert this one. They need to start raising morale, getting themselves in the zone. And Pius, an absolute monster with the scout as well. So watch out for him. Apex makes his way towards middle. Bombs in Palace. So another A split. This could have... მე ვიტანა ყლას მაგრათა. გუშინ G2 რო იხმარა ხო არ გეწყინა გიორგი. They were very cautious on the T side of Anubis. Apex-ამ აჯობა. როგორც IGL-მა აჯობა Apex-ამ გუშინ აიმში. With a lot more pace behind them, especially in that pistol round, just rushing that A bomb side and doing a lot of damage. And in this one, they are getting ready to crunch the A bomb side once again. I think it's done. Yeah, they're just going for it. I like. ყვალ რა დღეა. ორ შაბათს არ გამოვა ყლებაზე. მაგ 4 შაბათს ან შეიძლება 5 შაბათს გამოვიდეს. Well, there it is. Round over, ladies and gents, I'm afraid. They picked the correct area of the map. ენცე ანუბისში მოგიგებს 16-0. In the form of Madden, and Ents will just have to save their pistols, the MP7, and a scout, of course, as well. It's the correct move. There's absolutely no chance they could actually. უქსას რო ვერ ჯობნი აიმში. So 2-0 confirmed. პლეიმს ამიმენა საიდან დაბრიდა. They'll still have technically a force by going into that third. So we'll see if they can hold on to everything here. Snappy. ჩელო შენზე გაბაზდა რომ ეგ 3 კაელო სუსტი ყავსო. ო matchmaking-ს ვერ იგებსო. Legendary იგლი რო არ მაგიტო, ხო? Matchmaking-ს ვერ იგებსო, matchman-ამ გაგიბაზრა. გამოვიდეს CS2 ბრატ. და რო გასე. ტოპაჩი. Top 10 player იმენა ხო ეგრე. Agree with them, and bear in mind, Ents yet to drop a map in a tournament. It would be the dream run. I can't recall a tournament that's ever happened before where a team has won the championship without giving away a single map. I'm sure it's happened before, but not to my recollection. That's going to be a really rare achievement. I agree. There's something about it that I don't appreciate. I have this. I feel like we're discounting Vitality too quickly. Yes, it was a bad start. Yep. But at the same time, they are such a veteran team. They have so much experience combined here. I know it's a new lineup technically, but between them, they should be able to pull and dig deep enough to be able to do a little bit of damage here. That's what I'm thinking. I would love to see all 3 maps in this grand final, and I feel like Vitality, they still have the core to be able to do this. They should be able to. All the saved rifles and the pistols on Ents still active in this round, obviously. Scout and the MP7 and the 3 Eagles to match. Apex has got spammed through the wooden boards in the kitchen there. That's frustrating. 80 damage inflicted. A rough way to kick things off. 20 HP for him. And Snappy continuing the push here. Oh my god, what a shot. Clean as you like. He'll pick up the Mac 10. Unfortunately, no rifle to be found, but they've got the man advantage here. Applies a lot of pressure now to Vitality, who will have to enter the A bomb site. And it's the Lion's Den. Some Pius waiting with the scout. როგორ ვერ მოხდა ეხა მადედან ერთ-ერთ. Flames will cut him down across the bomb site. This Molotov is going to put Nerds. ამ პაიუსთან ჩაიჯო უკვე თუ რა ხდება და ეგენი როგორ ვერ გაარტყავ ერთ-ერთ. A lot of chaos in the middle. Oh. Finds the headshot. That's ერთი. They still don't know about what now they do. აუ ის სადაწიეს საწყალისა. Picks up 1 kill. Got him locked in here, and he should be dead. And it will be Saiwu to find the headshot, get him warmed up early. 3 kills on Saiwu. He had to carry whatever he could in that. Apex-ა ფიქრობს ეხლა რა ყლე გავაკეთო. Pretty well. ვისი პიკი არის მე რა? Summed it up nicely. It was very hard for Saiwu to find anything, especially the beginning. They just kept avoiding him, and he had to retake a bunch of bomb sites. But he's doing well with the Galil early on here, in spite of some of the trickery coming out from Ents.
3-0. That's the start. It's the start they needed, but they're up against the full buy. I think we've got a technical timeout here, so probably just a slight headset issue. It's normally just a microphone, so we will restart the round, no problem, no damage was inflicted. And indeed, 3-0, but it is the full buy now. Sampayas will have the AWP, and you know the kind of damage he can inflict with that particular weapon. Mirage and Orpus Paradise for sure. And a headset fell off. აყლა დაემართა ხა. ხუცა ძალიან ცუდია და აი გუნდი ყავს და კარგად ითამაშეს წინა ტურნირი, მაგრამ ხუცა ძალიან ცუდია. არა. ალექსი ბი არა რო ტოპ 3 კაც. ბაზარ. ალექსი ბი არა ის. აუნდა ტოპ 3-ში. იმიტომ აჩერებენ რომ მეტი საშუალება არ არის ხა. ჭირს ანუ კაი მოთამაშე და in-game leader-ი თან და ვინც არის ეგ არის. Certainly enough to get the job done. Ladies and gentlemen, the action concludes here on Mirage. Let's get into it. აუ ბლეთერე. მოხდება. So the Galil might still be an interesting weapon if you fight either one of those two players. Smoke up in the middle, it's a classic on Sampayas. Yeah, just a timing shot, could not hit anything on the other side. Look at Magus, this is a lot of mid-control in the beginning, a very different pace from what we Actually. საქართველოში დავიჭერ ფინელს და მანდ ვეთყვი. ო! Sampayas. აი გადასატენი ავაპეთი რო პიკავ ძმა. Oof. For Sampayas, and they haven't even found any sort of damage yet. Vitality blown out the water once again. It should be a clean finish as well. Madam will take care of business there towards the palace. As we see Spinks drop, and that's going to be problematic now. Vitality. How is Spinks Amazon? Bear in mind there were caveats there. Galils and didn't have everything they needed, so they still have Crosshair. But it's Sampayas finding kill after kill here at that A ramp. Continues his dominant form. Great round, smiles all round. As we get to round number 5 here. Deagle for Flames, Galil for Apex. And things starting to get turbulent now. As we go towards the mid-play. Spinks to lead the charge. Bomb on the back of Flames. And it's Nerds. He's holding connected for now. Joined your channel. Здорово. Смешно, in-game leader winner. ისა სნაპი. Snappy, ხო? რაშა ორმა მოვიგე. გაიტაო. ვიზე თქოს. ვიზე თქოს ნეტა ვინ არისო. At the edge of the smoke, and what a kill to find. Saiwu picked off at the start of the round. Nerds really looking down towards the other pass. He picks up Apex, and he's hardly taken any damage for it. He's swinging left and right in the middle. Back he goes towards Magus, and finally he goes down. But what an absolute menace. Maybe a little ambitious on that third one, and does, as we see Madden do significant damage there towards Flames. That's 8 HP remaining. Snappy რამდენი წლისაა? 33-ისა ტიპი ჩემი კარგი მოტყა. 33-ისა და 21 წლის ბიჭები ძახიან შანსი აღარ გვაქვს კაუნტერში. So even just one kill would be enough, and he's got it. Gets away with his life. Two players remain. Flames of the Deagle, Spinks with the AK-47. They could recover. Snappy. Kill, no problem. Apparently not. Beautiful shot coming in from the Desert Eagle. There's a chance here. Ai შანსი აქვს, კი. აი ხამა თუ გააყლევეს ორმა ებრაელმა. Right you are. But how much more can you ask? He's already given that one headshot. ეჩი ახლა მოკაჩა თორე აქამდე რა. In the meantime, some smokes are going up. ობა, არ დაიწვა შეჭი. On Spinks as they're sending in the low health player first just to check out. Full HP rato debs bombs ბლად. Snappy with the last kill. It's a good attempt. I don't know what Vitality could have done. That's a deflating round because you feel like it's already lost at the beginning when you lose a couple of players to Nerds in the middle. არა ხოლმე არ უნდა შეშობოდა, კაი შანსი ქონდა. კარგად ყომარობდა. არა, საქართველოს ტოპ 10-ში შევიყვანდი მაინც.
Speaking of smoke, it's Dha once again denying the plant. That's a big detail as well because the money will be absolutely wrecked going forward. Upgraded pistols, no Kevlar, a couple of flashes. They're going to try and breach the B bomb site. Snappy will be there, HE in hand, and bear in mind they don't have much in terms of Kevlar, so the grenades will do a lot of damage. They're extra squishy right now. Polo player of the year შეტენილია იმენა სიმპლასთვის. უკრაინის ომის გამო შეტენეს მან მაგას სიმპლას თორე არ იმსახურებდა. It's mission accomplished as far as I'm concerned in the B bomb side. That's really all you need here. Well, Snappy's in an exposed position to the flashes, so yeah, you might be onto something there, Anders. But he's done damage, and we'll see whether they can actually break through. Nice utility usage here from Dhab. Should be able to shut this one down. ჩაჩა მოხდა ის ბიჭო low HP-თ ავად მყოფია იმ. They can rotate everyone over now. How did Simon get past the Molotov? I have no idea. And it's flicked from Sunfires. And the dream of the bomb plant is Oh, ბიჭოს. კაი გაჭირვებაში არიან ესე. sure, but the counter grenades coming out from that catwalk position just way too powerful and slowed them down enough that it was never going to be a bomb plant either. Ties up the game, makes it 3-3. And Vitality are scratching their heads and wondering, how do we get back into this half? Yeah, they've fallen flat once again. Bear in mind, they've just won the pistol and the follow-up conversions, yet to post a gun round here. საქართველოში ანუ შიდა ჩემპიონატს არ უყურებენ ფეხბურთის და იმას უყურებენ კრისტიანო რონალდუს საუდის არაბეთში როგორ თამაშობს. Concessions to be made each and every round. ან კიდე მესი ინტერ მაიამიში. მაგას უფრო უყურებენ ვიდრე შიდა ჩემპიონატს. Refuses to give in. Some pious. არა შიდა ჩემპიონატის დაბალი დონეა, მაგიტო არ უყურებენ. აიწიოს დონემდე ნახავთ თუ არ უყურებენ. ყველაზე კიდიათ ალბათ თვითონვე. ლეჟბი ახლა ფეხბურთელმა 10000 ლარი აიღოს ყოველთვე. X5 დაითრიოს. ერთი ნაშა ყავდეს. ყოველგამე კლუბში იაროს და всё რა მორჩა რა ეხა ასინი არანაირი мотиваცია რო არ გაქვს. არც გიყურებენ რა თქმა უნდა. Ატომ დაუყურო ეგეთ აი არანაირი мотиваცია რო არ აქვს ეგეთ ფეხბურთელს. მოგეპარა სნაპის მაკაცი. აი მოხტნეს. And we're into the 4-on-2. Job not quite done yet, but it's looking very promising here for Vitality to post their first gun round. Yeah, I think კალათბურთი ფეხბურთი მოიხოდა ცოტა ხან სანაკრებო დონეზე. 23 წლამდე სანაკლები თუ 21 რომელი იყო 21 ხო? Under 21-ში რო ეთამაშა ყვარას და მიქაუტაძეს რა ვიცი მაო. უოჭელი რაღაცას ფინალში მაინც გავიდოთ. თან ფინალში შეიძლება გადაჭიმა ამარა. ისრაელს მოუგებდით. Niko top 5 კი არა top 3-საც აიღებს Niko. A bomb side on Anubis and just took down the whole defense. So you have a little bit of a history of doing this kind of thing. You wanted to do it again. Well, it's Spinks to save the day after Apex was picked off early. He bides his time. He's patient in that underpass position. Detects him on the other side of the smoke. Gets the double kill and recovers the AWP as well. So Zowie now can come online as we go 4-3. Vitality take the lead once more. Round number 8 is ahead of us. But plenty of money and არა სიმპლა top 5 შანსი არა. ერთსაც თუ top 5-ში გაიყვანეს რა ვიცმაო. So will we see a tactical timeout here? აუ გიორგი ვინებს თulis მაო რა უნდა სიმპლას top 5-ში წელს. პირველზე იქნება ზაივუ. მეორეზე იქნება ნიკო. მესამეზე შეიძლება იყოს მონესი. კიდე ვინ? ინცეს მოთამაშე იქნება რომელიმე უოჭველი. უოჭველი იქნება ინცეს მოთამაშე შეიძლება სამპაიოსაც იყოს. არჩე არ მგონია რა. სიმპა. ტურნირების მოგების და წაგების შემთხვევაში აკლებენ. ნამდვილ გოვათი არის ფორესტა ბაზარი არა ფორესტა მაგრად მეოსო ეს ერთი და დღაპიკავთ აი რა ყლე პოზიცია იმაგიტო არ მეოსე მაგ პოზიციაზე თამაში ერთ კაც კლავდა ეგრევე გატრეიდებენ მე very exposed imagine a wide swing I know there was a teammate covering him but still it could have been a real nightmare 4 versus 4 Vitality they must win this round they have to reassert themselves მიდი ნელ-ნელა შეჩემა მიდი სნაპი could take over the whole game once again არ გაუშა პირველი full HP გაპი სად გავიდა ის საჭკვია ახი ისა იმ ცოცხალი დავით არ გაპიკა იმავე პემტო
but I think they've run out of time to even try to go for this one. Nerd's going to be falling back through the connector, and they will try and hunt him down, double peeking him. Good job. Really brilliant job. Yeah, nice round there from Vitality. Calling those set pieces from the get-go. A nice little pounce towards the A bomb site. A contact play from the Palace. As you mentioned, Snappy wasn't ready for it whatsoever. Call of his nades out, taking down to 8 points of health. They had to jug around the weaponry, give him the AWP, and they just couldn't hold on. Even with May just overlooking the bomb site, giving away that initial frag, they managed to recover, smoke off the key choke points, bomb planted, and there wasn't really a look in there for Ents. Round number 9 has been quite a fast-paced game. Mid stages here of the first half, and it's a decision to be made for Ents. Do they want to buy up with a couple of players with very low money indeed, and Spinks some of that world-class form we know he has inside him. Yeah, we needed it on Anubis, but better late than never. Good to see him start to really არა the grand final him. ტიპლაზე წინ ვერ იქნები ეგრე მარტივად რა მეიჯორის მოგებაზე არ არის At the moment. So it's going to be a Sun Pius glass cannon, and that means he's purchased the AWP. აი როგორ გითხრა ხა ფორმულა 1-ში არის ისა რა ქვია ეგეთი მრბოლელი იყო ბრაზილიელი აირტონ სენა და ანუ რავი 8-7 ჩემპიონატები აქვს ტიპებს მოგებული მაგას აქვს 3 მოგებული რა 3 თუ 4 ზუსტად არ მახსოვს და ტიპები დღემდე აბოდებენ ანუ დღემდე აბოდებენ და ეგ მიაჩნიათ საუკეთესო მრბოლელად ისტორიაში და ეგრე არ არის ანუ თვითონ როგორ იმპაქტს დადებ თვითონ იმ სპორტში ან რასაც აკეთებ მაგაზე არის დამოკიდებული ჩემთვის გოუთობა და ეხა სიმპლამ რამხელა იმპაქტის დადო ამ სპორტში და რაც გააკეთა მაგას ეხა ჯერჯერობით ვერავინ ვერ აკეთებს რა This double setup at the catwalk's hard to deal with. The jump past Cyber with no rifle in his hand is going to go down. 2 versus 3 at this corner of catwalk. And now they run right into the Spanish AWP at the back of the bomb site. Brings down Megiskin. The bomb is dropped. Did he notice that Spinks has gone by? I'm not sure if Senpai has realized. This could be a real nightmare. If he keeps going, Spinks, he might have the kill. kill. მაგას იძახი დღემდე რო ყველას უყარს ეგ თემაა რა დღემდე საუკეთესო მრბოლელად მიაჩნიათ. მიუხედავად იმისა, რომ შუმახერმა 7 მოიგო, მე რა ჰამილტონმა 7 მოიგო და რავი, ახლა კიდე მაქსი დაფრინავს. ლეზე კიდიათ ყველა რა, იმენა ევასებაც სენა და მორჩი. არ წააგოთ ეს რაუნდი, აბა. ანამ ჩამოხტობის ხმას გაიგებს, გამოგიპიკავს. არა, შეჩემა, რა იარ აღზრს. ვაიმე. But he could call it into his teammate. At least the communication is going to be there. Სამპაიუსა სადიმალები ძმა. They're starting to get close in this 2-on-2. He's just waiting for the plan. He's going to try and deny. ოპა. ინგსა ერთ-ერთზე? არა, არა, ეხ ყლებაზარი, მაგას რა კარგად დაფლენკა ჩემი საღო. აი ის გაუკეთა იმენ, შორტზე გააგონა ხმა და წავიდა. კი, როგორ არა, აურა ლამაზი მანქანაა და ვაფშე რა თესლა დამატარებს იმენა როგორ მევასე. იაპონიაში ჩაიყვანე სპეციალურად, ხო? არა, Honda იმენა სხვა თემაა რა, Honda-ს რავი და ვაფშე აი მაგარია. They absolutely picked it apart and Vitality played right into it. Yeah, I could understand the frustration. 5-4 is the scoreline. It did cost Ents almost everything. Oh, absolutely. It wasn't a clean round by any stretch of the imagination. They are going to be feeling the financial burn going forward. A couple of SMGs here for Madden and Snappy, a FAMAS for Diha, but an AWP for Pius, M4 for Nerds. They need the coach right now. Like, what's the play? Do you try and go for another excursion towards the underpart? Do you push the Palace, pushing towards B apartments? ხო და მაგას გეუბნები ტაილერ, ანუ როგორი ის გაქნება რა, იმპაქტი თვითონ სპორტზე, რასაც აკეთებ, მაგაზია გოუთობა დამოკიდებული. ხალხი ეგრე აფასებს ყოველ შემთხვევაში, ან ტიტულები მაგრად კიდიათ რა. ეხლა სიმპლა იასნია გოუთია ჯერჯერობით, მაგრამ So powerful in this connector. What is that? What a shot! As Flames gets absolutely obliterated to the top of middle. Just a shadow showing of him. Flames ducking down behind the hay cart at the top of middle, and he just gets blown up. Starting the round 4 and 5. He's so confident. Every shot he takes, he just seems to know it's a confirmed frag. Perfectly timed. And that's the opening kill we were talking about. That's what they needed to make this round work. Advantage ends. Some Pius holds a ticket booth here. They're still operating towards shore. It's going to be D-How with the FAMAS, as mentioned. Needs at least one. Snappy's up in those apartments. Yeah, just the one kill. I think you're right. That might just FAMAS-ით ეგრეტო. Vegas walking into the shot. Snappy
He's closer. აუ, როგორ მეზიზღება ეგ მომენტი. This time, Nerd's showing up. He's everywhere in the middle and now over at the B bomb site. მეზიზღება ეგ მომენტი იმენა ეგრე რომ მიპიკავენ ისახს უკვე. They're hunting him though. He's inside of the smoke. რა ხდება ბლად? All of this finally Cyber in the connection and it makes it a 2 versus 2. რა რაუნდი რეები ხდება ბლად? Enough for the rest of them to get there. Madden's right on the other side. აკაოსია. And Sunpires is in the market just waiting for it. Madden one more step forward. Yeah, just ჩემი რა ტაიმინგები. his spidey senses tingling. He's somehow უშინაც ესეთი ყლეობები ხდებოდა იმენა. and Sunpires in trouble now. Just a 1 versus 2 here. He knows where one of them is. Might even guess the other one. But აუ, რა ტაიმინგები იყო ბიჭო ყოველ წამს იმენა ესეთი რამე როგორ შეიძლება. my God, did they need it? They absolutely did. A back and forth round there came right down to the minutiaes. If he just looked to the right, he gets a ვეც რას ქვია სადამდეა? ფინალი სამაპამდეა. ორი დროს თუ მოიგებ, ორი დროს თუ მოიგებ. ერთი თუ მოიგე, ერთი წააგე, მე მესამე მაპია თუ ორი მოიგე, მოგებული ხარ. Same story there for Madden as well. And we will see presumably the full eco coming up next because there's not really much to speak of. Bottom of the barrel loss bonus $1,400. სათო ეხლა ხო უფრო ახალგაზრდა ვარ ძმა, აი კლაუზე. And they will be forcing at least for now. I guess you have to because if you take the full eco, you only get 99. რა მოგწონს მაგაპარსული წვერის იმენა They're going to see what Georgian Psycho. Desert Eagle and MP9. And they'll take a tactical timeout just to discuss their options. So this is a pivotal moment. აუ, ცოტა იმენა ბომიჩაზე დავატია. And you would assume some aggression will become you're right, you do want to be a bit aggressive. You want to try and see if you can sneak in a kill, snatch a kill away at the start of the round. So they got 3 players here ready to pounce toward this A ramp, and that's exactly where Vitality are positioned right now. Zowie vulnerable to the flashes and that swing. They need to be very careful there. This could actually be deadly. აუ, ჩაატყნეს. მენა ცხოველები ვით იდგნენ. ხაოდნენ უკვე შემოდითო. Jumped right over the last bullets there. Otherwise, the burst could have maybe taken him down. And Snappy's on a mission, and he's going to find out that this entire part of the map is clear. Yeah, he won't get any kills, but a boatload of information here. This is crucial. There's plenty of time. There's a minute on the clock, but Snappy, how much further does he go? They're detecting the potential flank here, so he could be in trouble. Does he go any further? I think he's making the right play. He's leaving them boxed in. He knows that if he dies, especially with 45 seconds left, they can still, the B route is open. Right now, he's allowing for his team to stay with 3 people on the A-bomb site. And it's just a question of when he starts to move, and it's right now. Not going through the middle either, Henry. Look at the triangular setup here at the A-bomb site. This could be tough to break. Here we go then. They commit. It's a contact play. Trying to catch them off guard using the best of 5 თუა 3 მოპის მოგებამდე ახლა. რა რაუნდს აგებენ შეხები. მაგარი, აი, კეფაში ეგრევე. წაუთაქეს ეგრევე. The force by with the pistols, the MP9s, they make things chaotic towards that A ramp and Vitality unravel at the seams here round 12 and they're the ones that აი, არ უნდა შეადარო ნიკოს არავინ, ნიკო არის ცალკე სამყაროდან, ანუ სასწაულია პროსტო. თქვენ თუ ეხლა უყურებთ ადრე უნდა გენახათ რეებს აკეთებთ. შეში დიგლით ისეთები აქვთ გაკეთებული, ან რავი, კაროჩი ძალიან მაგარია რა. მე უყურებ მაგას მაუსპორტში რო იყო მაგ დროიდან. And they need a bit of fortune on their side now as they head towards the B bomb site once again, trying to focus Snappy, the in-game leader. D-How will be there to provide backup. ჯეიმა ვინ შემიყლია KD-ანთან შედარებით, კაცი. KD-ანა ბევრად მიჩვენე. And somehow it goes against them. Somewhere in the world, Sonic is watching and screaming at his monitor because that's the kind of round. JM 1 major, KD-an 0 major. The Eagles are here. They've waited out the early grenades to the B bomb side, but look at the crossfire that's been set up. It's between DR and Snappy, and DR still has another grenade, another smoke. You need such a headshot to make it through on this. მაუზმა იკადრა იმენაცეჩი. ორი ცხოველი ყავს გამოზრდილი იმენ. ეს ანახეთ ჩვენ ცხოველებს რა გააკეთეს როცა გამორაშეს საიტი პისტოლეტებმა ნახე?
დაუთმე და მოწყნული საიტი ხო? პისტოლეტები აქვს, რა უნდა ქნა? აჰა. აი ესე ხა ნუ ზაივუ თუ გესვრის ცოტა რთულია, მაგრამ მაინც. ოპა. ნუ ეხა ზაივუ იყო და მაგ თემაში თორე, უნდა დათმო რა საიტი. დადიყურები შეჩემა. შეგიძლია არ დაუთმო ხოლმე თუ წაგებაც არ გინდა რა. ნუ ზაივუს არ დაუთმოთ, მაგრამ ფეისზე დათმოთ ხო. ამის ავადმყოფი დედა მოტყარები გაარტყეთ. Great work of that Desert Eagle, clutches out the round. Bit of a must win if you ask me as well. I don't think they get much done if that round doesn't go in their favor after losing the first kill as well. It comes right down to the wire, but rotting the clock. Great shots from Zaiwu as well, delivering on all fronts. And it will be ends now to decide whether they want to purchase once more. როგორ მევასება ესე რომ მოდის კაცი მოდის და მიზანში გიხდება და ტკაპეკრევენ ნახო. ყველაზე თესლ გრძნობა დიგლი თუ knowing there probably won't be many helmets on the CT side. But this is more like it. This is feeling like a grand final now. Yes, it is. And Vitality, I think, showing some real resilience because, again, losing that round over the triple stack over the A-bomb site, that must have been such a gut punch. The fact that they were able to stand up behind it and make the pistol round work or the deagle round work towards the B-bomb site, that's quite remarkable. Shows something about the core of the team and how well they work together. Ends with 5 rounds. It's not so ეგეთი იმედია ხიბლი არ დაეკარგება ხა CSGO-ში counters. I mean, again, some of the rounds they've won have been very ბისტრაშავენ ცხოველებივით ბიჭო. probably already 9 on Vitality's side if they win just one more crucial round. Nuts moving up and the timing again is ridiculous. He's so good. They're going to have to come in towards B now. It's a Mac 10's to lead. Oh. There with the M4, 2 kills found for Ents here. They're getting mowed down on entry, but Zaiwu will pull one back. Yet to commit. Bowman is back as well on the M4. სადიყურები შეჩემა კაცი. სადიყურები და რა ქოლია ბლეა დამაქოლინეთ ამ რაუნდს რას გავათამაშებდი წეღანი მე ჩემი ცხოველები რა მაგრად ვათამაშე და გავუქოლავდი ამ რაუნდს იმენა საკაიფოთ მეთქი go middle top smoke top mid go to under forces him into that B bomb site and there's too much chaos to deal with. They couldn't even break out of the window here. Diha completely blind gets himself a double kill and then snaps. მონისი უნდა წავიდეს ნავიში რატომაც არა მაგრამ რავი სანამ ომი არ დამთავრდება არ ამგონია მაგათმა კიდე რუსი მოთამაშე აიყვანო. We haven't seen many full gun rounds here, I'll be honest with you. I really can't believe it. And struck him down. Diha gets deleted from the round. Bye bye Diha. Yep. Amazing scenes there from Magisk. And Spinks has got a firm read on this. Recovers the rifle, knows the CTs will have to react. One more kills could secure the round here. Snappy alone in towards B. 3 players of Vitality top and middle. არა კაცი მონესიმს რო ხელი მოაწეროს იმას რომ უკრაინელი გავხდებიო მაინც არ ენდომებოდ. მაგიტო გაუშვეს პერფექტო და ელექტრონიკა უკვე ზეწოლის ქვეშ იყვნენ რაც ავარაუდოთ რა. რა ვიცი რავი თან მე მხრობი მაგას რომ ეგრე უნდა იყოს და თან არა თან რავი მგონია რომ ცოდოებიც არიან რა. გაწმუნებული ვარ ხა არც ერთ პრომო თამაშას ეგ არ უნდა რომ ომი იყოს. In the middle, going to be taken down by Spinks. Madden playing in shadow. They should know, and they have the Molotov still. They could burn him out. No, Flames instead just swings for it and drops him, and that's the opening, and that should be the bomb plant as well. Should be. We've got the FAMAS here for Nerds. The last line of defense is the bomb is planted. He finds Spinks. Maybe there's a chance, but not going to happen. And it's another force by victory here, found on Mirage. And we'll see. ღორები რო არიან ეხა მაგას რა თუნდა ბაზარი, მაგრამ რა ვიცი. ამდენი წელი რო გუნდელები არიან, მაინც This is anything like what you would expect if you're brand new to watching Counter-Strike. Then normally this is not how it plays out. It's a very unusual game of Mirage, but it does make it very, very intense. And for Vitality, they've got to be so thankful that they're able to find some of these rounds because they're very, very tricky to win. 15th round is coming up, the last of the half. And Ents once again battling with very, very limited weapons. Well, both teams have been making that work. It all started here with that lovely pick from Magisk and it led them to victory. მე ყველაზე მეტად მაინც ბუმიჩა შემეცოდა ცოლმა და დამოუტყნა ტიპსინი. Once again SMGs pistols round number 15 ladies and არ ვიცი აგილითი თუ მეტყვი შენ მაგას უკრაინელებსა და იმას შორის რა განსხვავებაა რუსებს შორისმა ან ზოგადად სლავ ხალხს შორის რა განსხვავებაა? აი იქნება.
Просто როგორც პრომო თამაშები მეწოდებიან თქო რა, ეგ თვითონ ხა რუსები რო არიან, მაგიტო კი არ თქვი კაც. Просто მაგის გამო ხა დარწმუნებული ვარ, არც ერთს არ უნდა თქო ომი რა. Ясნია არის კაცო. ეგ ზოგადად გამოთქმა ეგ რომ რუსების დედაშების თორე ნორმალური რუსიც არის და ყლე ქართველიც არის ხა, რაც უნდა მაგას ბაზარი. ერთი ხუია ხო, აბა რა არის ხო. სლავი არის, სლავი რა აზრი აქვს, რუსი იქნება, უკრაინელი, ბელარუსი თუ რა ვიცი. ბულგარელი ბლად. აძინ ხუია. Speaking of powerful, that's a lovely shot from Nerds here. Flames should secure the round, and indeed they will. It's going to be 9-6.5, a very back and forth game. It all kicked off with Vitality winning the pistol, but then the war of attrition was absolutely brutal for both sides. And with that said, it's a chance to catch our breath and think about what we just witnessed. The conclusion of Mirage is just around the corner. აი ხა ясნია აი ხა რუსების დედაშებიც კაც რა თუნდა მაგას ბაზარი, მაგრამ ახან კაუნტერზე ლაპარაკობთ, მაგ თემაში ვიძახი მე. შენი მუსიკა მოუტყან და მოგკითხარ შემქმნელი. არა ბუმბიჩა დიჩას გავს კაც. ბუმბიჩა ბევრად მსუქანი იყო რა სიცხე. ტანკივით იჭდა ტიპი. მაგრამ არა one win-ში ყუმარობს. ეს რეები აქვს დაფარული ვინ ყავთ სპონსორი დაფარული როა წინ ინცენცენც ახლა საიტია ვინ ყავთ სპონსორი დაფარული როა რატო არ გააკეთებინ ეს რეკლამა აი ყველაზე ყლე მეიჯორი იყო ეგ რაც კი ოდესმე მინახავს აუ ცივი პეპსი, მაგრამ რამდენი წელი არ დამენები. ბოლო ორი მეჯორი ძალიან ყლეობა იყო ცეჩი. Prime ნავი, Prime Astralis ყლეს ვერ მოჭამდა სიმართლე რომ გითხრა. იმიტომ რომ Prime Astralis იყო შეუდარებელი გუნდი. ნუ ეხა ნავიც იყო, მაგრამ მაგდენი ეგეთი დასამახსოვრებელიც არ ყოფილა ნავი რა. Prime Astralis-მა 4 მეიჯორი მოიგო და ნავი მე-1 მოიგო და მერე ბუმიჩა გაუშვეს და ჩაყევდა. Prime Astralis არის, რავი, როგორ გითხრა, Real Madrid-ი ჩათვალე რა. მიუხედავთ იმისა, რომ რეალი არ მევასება, Real Madrid-ია იმენ.
ან კიდე იმაში რომელია, რა ქვია, კალათბურთში რომელია. და ეგეთი ლეგენდარული გუნდი. Chicago Bulls-ი? ვის აქვს? თუ Lakers-ი, რომელს აქვს უფრო მეტი მოგებული? ეს ერთ-ერთი შენი ლამაზმანი. ვინა? მოგიტყანოს ყოფილი ის და ტრაქში გაიკეთე შეჩემა და ირბინე. They better be because if they slip up here, then ends they look powerful enough. They've yet to drop a single map. Точно. Севисар. Boston Celtics. ბუმიჩა გაუშვეს კი არა, ბუმიჩა წავიდა თვითონ. ლეცოლის გამო. პორნოსტარს რომ მოიყვან ცოლად. ამიტომ უნდა დაფიქრდე ვინ მოყავს ცოლად, თორე ან აგაშენებს ქალი, ან მოგიტყნავს პატრონს იმენ. მაგ შემთხვევაში ბუმიჩას არ გამომართლა ცოტა, მე მგონი პატრონისკენ უფრო გაიწია იმ ქალმა. აი ეგეთი გოგოებს იმენა, რავი, არც კი აღვიქვა გოგოთ იმენა. გენი არიან იმენა ყლეები. არ ვიცი რავი რა მაგარი ყლე ანიმაცია აქვს რაღაც. გამარჯვეს ეკო. რომელი პორნოსტარი მოიყვანა? Razer, ciao. ვიდი აბა. გამოყარეთ ავასახელები პორნოსტარების მე არ ვიცი. რა ხდება და მოეტყნა კომპიუტერს გადაიტვირთა? ხელი სააკაშვილის პორნო. ძალიან საინტერესო სანახავი იქნება. ანჯელიკა ეზიევა. ვანესა კეიჯი. მე გენაცვალეთ მო. ამაღამ ჩაუჯდები მაშინ. ისინი სერვერიდან გააგდო კომანდა. ორიენცის მოთამაშე სერვერს. არის ეს რა უნდა ახსნათ? ამას როგორ გაყვაცოლადო ჩემი იმენა ეს. როგორ გაყვაცმა და ბოზი იყო თქო და ეხლა რა ვიცი მე. რაცა უნდა მახინჯირო ხარ და ეხლა ბოზი მოკავს თორად მარტივია ჩემი აზრით რა ვიცი. არავის რო არ უნდა და მთელმა მსოფლიო მისის რო ბოზია, რავი, ენდომება ვინმეს. ყლებუმიჩას გამოკლევდა ეხლა, რავი, ესეთ გოგოს მოვეწონეო. მოეწონა არა, ეს ყლეფული უნდა და ბუმიჩას. გამოსირებული და გამოვიდა იქ მეიჯორზე. ვილი მერი მი, ჯერ მოკითხან ხელის თხოვნა. თუ თქო ნორმალურად მაინც თხოვა იქ იმაზე, მეიჯორი მოიგო და იქ ფინალში თხოვა იქ. თან ის გოგო იქაც არ იყო თან დაჟე. იქ მაინც ყოფილიყო რომ იმ ღამესვე გაუბაბანებდა, მაგრამ აბა. ვერაფერიც. არიციან ძმაო რა. ხელი ისეთ ადგილზე უნდა თხოვო, რომ მე ეგრევე გაუბაბანო, რა თუნდა ის ბევრი ბაზარი. იმენა ცოტში ეგ მოიყვანა ჩემი, რა ქვია, გამავიწლა სახე.
თამუნა, ბოზი თამუნა მოიყვანა იმ. We've got 2 more minutes just to make sure that everything's good. It looked like it was just a network issue, and hopefully we'll be underway momentarily. Are you thinking ENCE put this to bed 2-0 though, Anders? That's the question. I wasn't even sure they were going to do that at the start of it. თან ცოლად რომ მოიყვანა ერთ კვირაში ვიდეოები დაიდო მაგოგოსი რა. გაუბაზრეს ყველაფერი. I think at least they can get us on to the third one. I'm very interested to see how ENCE are going to be playing this pistol round. Though for Vitality, it was a very direct approach, hitting the A bomb side, sending Saiwu out through the palace to just shoot people in the face. And და შევეცი ამ სიმღერის კიდევ კოპირაით დამოდის. დაიწყებ თუ გაგინოთ. Яснია, ბუმიჩა მიჩქარა და ან სიმპლას. კარგი, რაც სიმპლას და რაც სიმპლამ თამაში დაიწყო, იმენ ერთი 10 შეყვარებული ყავდა ამ CS კარიერის განმავლობაში. ანუ ტიპი ვერ ხვდება რომ ბახინჯია ეგ ჩემის მოტყნული და მაგის ფულის გამო უნდა კამადას. ისეთ ნაშებთან ეძრობოდა რომ რავი იმენა. ვაფშე ის პირველი შეყვარებული ვაფშე პიზდეცი ყავდა იმენა შუა კლაჩის დროს რომ მივიდა და გაზასა. აუ დედას მოვუტყნავდი 1-1-ზე რო არ კლაჩზე ეგრე მოვიდეს გოგომ და ბაკოცოს. დედას მოვუტყნავ იმენა კლავიატურას ვაჭმევ იმენა. ელემენტარ მაგდენი როგორ არ იცოდა რომ ტიპი თამაშობდა და მივიდა იქ კოცნაობა დაუწყო. ნახوي აიღე კლავიატური ნა. ლაწაანე ეგრე. Ну, блядь, მე რო იძახ, ну, блядь. Ну, блядь, რა ну, блядь, ჩემი ემინა, ადექი დამუტლე დაჯექი მე, ცოტა ხანი გაყუჩდება ერთი კვირა დალურჯებული ვის გარეთაც არ გავა. ოთახში არ შემოვა და მისწავლის ჭკუას მე. 1-2 უნდა მიბეგო რა. ну, блядь, იქნებოდა მე. 1-1-ზე რო კლასზე რო მენა გამწარებული ოფლი რო გაგდის ყველა პროდირკიდან და იქ. მოდი გაკოცაო. Sadece. Kalmış. Muart. ანუ გეუნები ანუ სიმპლას ნაშებს რო გადახედო, ანუ ვაფშე რა გოგოებთან ქონდა ურთიერთობა, ნუ იმ ძალიან ძველს არ ვიცახი რა. ახლებს ანუ რო შეხედავ ეგრე ავტომატურად ვაშკაცი იხოდება რა გოგოს რო შეხედავ და ტიპი არც კი დაფიქრდა კაცო ეხა სექსუალური არაო არ დავიჯერო ჩემი კაუნტერის სკილის გამო მოწონო არ ვინმეს იმენა არ გაუშვდა ტიპს კითხვა ანუ შეჩემა მაგდენი ფული რო გაქვს რო ჯვაო ფულს იმენა ან თვეში რო $40,000 გიხდიან ხელფას და რა ვიცი მე Porsche Panamera-ი და იმები და Taycan-ები და იმები დადიხარ. ცოტა კითხვა ხო უნდა გაგიჩნდეს რა. რავი ტექნიკური პაუზაო და რა ტექნიკური პაუზაა ესეთი. ეგ 40k ქონდა მაშინ კაცო ეხლა მეტი ექნება. ეხლა შეიძლება 100-იც ქონდეს. კაცი გაოფლიან და ჩაურთეთ გაგრილება ბლედ. ესენი რა შვებიან ახლა კომპიუტერებს ვფლიან თუ რა ხდება თო?
აი ერთი გამაგებინა, ანუ ტიპები თამაშობენ, просто ხალხი გადავიდა, რამდენი თქნა ეტაკატო კომპიუტერს, ანუ რა მოუვიდა ეგეთი რომ ვეღარ თამაშობ. კაც სპონსორებით ბევრად მეც მოღუნავენ. Thank you. It's me. FPS დროპები მაქვს. მოდუნდა კამანდატო ხა ანუ იმის რა ქვია NCS 5-ვე მოთამაშე გააგდო სერვერიდან თუ რა ჭირთ? Nice technical break to. Nice. Nice ქათამი. მაგარი CGI-ია ძალიან. დიხანი იმუშავეს ეთყობა ამ ყლეობაზე. დებილია შე. დინოზავრები დარბის ეს ჩემის ფოტო. და ქათმის ხორცი ყველაზე გაუთი რაღაცა. აუდიტი სიამოვნებით შევჭამდი, ეხა ქათმის შაურმას. აუდიტი სიამოვნებით რა მაგარია ქათმის ხორცი იმენი. ქათამსა. ქათმის ფილე არის საუკეთესო. ხო და დევიდ, მაგიტო თქვი მე შევჭამდი თქო. მე 4-5 წელი არ მიჭამია შაურმა. აწეწილიც გაია ძმა. მოსწავლეები დაждდებიან კომპიუტერებთან თუ რა შვებიან, ანუ ერთმანეთს ებაზრებიან, გავიდნენ თუ რა ხდება, ანუ გავაგებინონ მაინც. ქათმის სალათი ძალიან გიჟია. ან კაი ქოთნის პილმენი ეხლა. თავისი იმის მეტი რა ქვია. სმეტანით ბაზარი არა. ან კაი ლობიო ეხლა ქოთნის მჭადი. იქვე კომბოსტოს წითელი მტნილი. გვერდიან ცივი წყალი ან კაი ცივი ატმის წვენი. ბებოს გაკეთებული. აი, ცხელი, მჭადი რო ჩააწობ და ამ მოიღებ. დალოცვილია, ბიჭო, ლობიოზე თესლის საჭმლის დედა მოვტყან მე. დალოცვილი რა კაია, ბიჭო, გამოძახება მაინც შეიძლებოდეს. ლობიო მეც მაქსანდრო, მადლობა, გაიხარება და კომბოსტოს პრინი ვერ ვიშოვე.
ლობიო ძალიან კაი რაღაცა სულ ლობიო რომ მქონდეს საჭმელი ყოველდღე უარს არ ვიტყოდი იმე მაგრამ აი ესენი არიან ყლეები რომ ვერ გაიგეს რა უნდათ რატო არ იწყებენ რა თბილისი და რამდენ კილომეტრში ვარ ფრიდომ მე გადავები საქართველოში არ ვცხოვრობ ეხლავე გეტყვი რამდენია მაიცადე სადღაც 8000 კილომეტრიდან 8000 კილომეტრია ჩვენ შორის თბილისიდან თბილისამდე რა არ ვიცი ძმაო ფანჯარაში გადაყავი ტრაკი და ისე დაიძინებ არა პრობლემა შელობიო მაჭამე და ზუგინდა სულ არ გავაკუებ იაპონიაში ვარ ნილოს კაფსი ჩამოვედი პროსტო პირდაპირ რეისი არის იაპონია და თბილისი იაპონია რა ან ტოკიო თბილისი მე ვცხოვრობ ეხა იმაში რა ქვია ოსაკაში ეს чужой airlines-ი გავხსენი ей გურამიშვილზე ვცხოვრობ ანუ სკაიტელი არ იყო იაპონიაში მე შემოვიყვანე რა და გამოკლევდნენ ეს იაპონელი პატარები ხო არიან და გაგიჟდნენ ბიჭო ეს ჯერ ამხელა რომ დამინახეს მეტრა 75 გამოკლევდნენ ეს რამ სიმაღლეაო მერე ეგრე მეთქი ანუ სკაიტელ დაურეკე მეთქი წამოიყვანეთ გურამიშვილიდან ეგრევე გადავაჭიმინე იმაში რა ოსაკაში თელუბან სკაიტელი აქვს ვაფშე ყველას მე ხო 40 ლარს ვიხდი რა და რამდენმა ჩართო მე ერთი თვე უფასოდ მაქვს ეხა და 3 თუ 4 თვე ჯერჯერობით უფასოდ მაქვს და კიდევ მეზობლებს ვიწევთ რომ მოვიდნენ და სადღაც წელიწადს გავკაჩავ რა რომ მქონდეს რა კაბელით ხო ბოჭკოვანი ეგრევე გადაჭიმეს ანუ არანაირი პრობლემა არ იყო 3 დღეში გაჭიმეს იმენა გურამიშვილიდან ოსაკაში იმენა ჩემ სახლამდე გიჟი ხელოსნები იყვნენ იმენა არ ვიცი მაო მეთქი საღოლ ანუ არ მეგონა ეგრე მალე თუ შემოიყვანდნენ მაგარი კამანდა აზიელი კამანდა ძალიან ასწორებს აუ ამდენი რაღაცა რომ ვახსენეთ ეხლა და კალბასთა შემწვარი კვერცხიო კაი ნიკატო ანუ ეს სპეციალური შეკვეთით არის შპალიერი ჩამოტანილი ინდონეზიიდან ბრაკონიერებმა გაატყავეს იქ ბავშვები და მაგის სისის არის ეგ სისხლია და იმით არის გაკეთებული ეს წავიღე რა ანუ შეკვეთით ინდონეზიიდან ჩავატანინე იამაში რა იაპონიაში გავაკარი კედელთან იქაც მაქვს თბილისშიც მაქვს და აქაც არა ბრაკონიერები ცხოველებს ატყავებენ თო ბავშვებთან რაშუაში არის კარაქიანი პური და ჩაი ოღონდ ჩაი პიტნის მე პიტნის ჩაი მეოსება მამათმა შიქ დაიწყეთ ბლედ რას აკეთებ თო საკებული გაქვთ მაინც ვიტალი აზრი არ აქვს ბიჭო არა ვახოს ჰოლოგრამა წავიღე თვითონ ვერ წამოვიდა იმიტომ რომ იქ ელექტროობაზე ხომ მუშაობდა ერთ-ერთ კლიენტთან თურმე მაცივარი შეუერთებია 300 ვატზე და დადისო მაცივარიო და იმის გამოსართულად წავიდა და ვერ გამომყვა იაპონიაში და ჰოლოგრამა წავიღე და იქიდან იმბაზრება ხ თავის კომპიუტერით ყველაფერიც აქ აქვს მაგიჟია რა
Edrive, შემოდი მალე. აგუგლა ფრანგულა ჩუჟოის ძმა და ამოგიგდებს გუგლში. Система. ეს ორი გამოვა ამ თვეშიც მან. პრობლემა რა არის? პირველი ივენთი. რა ივენთი უნდა მოგიხოთ? აჭერით კომპიუტერებზე თქვენ შეგეცით მალე. ოპა, ჯორჯ, გახსენი ძმა? просто მე არ ეგიფთება, რა ვიცი. აღარ აქვს ჩართული კამანდასთან. მე ახლა უყურე ჯორჯამ რო დაგიფთა მაგის აღება, თუ გინდა თუ ყურე რა უნდა გქნათ, გადახვალთ weapon extension-ს ჩაწერთ, აი ამას გადახვალთ. აი ამას დააყენებთ. მე ჩართავთ მაგ VPN-ს ნებისმიერ ქვეყანაზე და შემოხვალთ ჩატში და აიღებთ მაგ იმას. გიფთედებს რაც დაგიფთა. ეხლა 102 კაცი ხო ხართ, მიდით აბა ვინც უფრო სწრაფად იზავთ, იმათი მოგივათ ეგ. რანაირად არ გქონთ ჩართული просто უტო გიჟდები. პორნოს ყურება გინდა, მაიცალე ეხლა. თავს მარი ნერვიულო. მაგაზე არ გაწყენებს. პორნოს ყურება გინდა. მე ჩაგირთავ ეხლა. აჰა, ძმა პორნო. ეგ ის სიამოვნო პორნოც. ანუ ჩაირთვება ის. ჩიმბექსას დაეგიფთა ძმა. მოქმედი გავაყენ. ილოცა ცხოველი. მე აღარ დაიწყო და მე მე დედა მოეწყნა ტიპებს მე აბუფეთქეთ კომპიუტერები. აჰა, ეგეც. აი გავაი ჩუჟოი მე მაშინ და დავაი. აგრაცავა და ბენცი. შევბეროთ კიდევ რატ. კაი. User disconnected from your channel. სალამი. კონკრეტულად რომელი მომენტ რამე რა ქვია, შეყოფის პროცესი ხო არ გაინტერესებთ რამე მაგალითად ანუ თუ იყოს ეს დიფაულტი. ანუ ეს შეყვანაა ჯერჯერობით, ანუ შეყოფა უფრო სადღაც 13 რაუნდიდან იწყება უფრო. ეს უნდა გავუვაქსო ბათელბას. კოპში. გამოვიდა ახალი სკინი. მეებს უყურებ ჩუჟოის სირცხვილია ძმა. რა, შენი კილებია სირცხვილი თუ რა ზოგადად? კიდე ერთხელ უაძლევ ამ ყველაფრის პლატფორმას. იცით რა აყურებინოთ ბავშვებს. მას ფიქრობ, როდის დაიდება ბოლო ვლოგი. არ დაიდება, სპრენტის ბოლო ვლოგს ველოდებით. მე თუ შეიძლება რომ სპრენტის ინსტაგრამზე გადავიდეთ და გაუსპამოთ რომ დადოს ბოლო ვლოგი.
იცი ზედა. თუ შესაძლებელია. აბა დეივიდით დაეგივთ ამ შვენიერი. არ დადღემ, მაგრამ მინდოდა მაგ ვლოგის ყურება, მაგრამ არ გამოვიდა. ძალიან მინდოდა. დაშლილი აქვს თვითონ? თუ აქვთ მაინც დასწევებული. ველი? ოკეი. აი ფინალის ვლოგი? ხო. არ ვიცი რა, ვიხ, წაშლიდნენ ალბათ. რა დასადები ეგ იყო შეჩი? ოკეი, ყვიროდნენ წადით სახშიო და რაღაც ბარნიზა უძახეთო და რაღაცა. ჯო, შენგან team player-ი არ გამოვა ძმა. დაიკიდე counter. ჯორჯ რაღა და გიორგი. ერთი კაცი არ იგებს counter-ს ძმა. მაშინ აქტუს მაქსიმუმ მაგებინა, აი ჰოკთან მე მოვაგებინე. რა თესლი რაუნდი წამოვიღე, ნახე რა. როგორი დაზღვევა პროსტა ბომბაზე. მაგარი ძალიან. მე მაგარი რაუნდი განახო. კარტა ხმაბარე, ამის ხმარა თუ არ მაქვს. კი აქვს. ოპა. პირდაპირ ბომბს დააჯდა, არა. პირდაპირ ცელს არ დააჯდა. აუ, ლიტერატურა გიჯანხდა შეჩემა. ახლა როც აღარა. ასზე არ ხარ. ბომბიც აიღო, სად რომ დაასრულა რაუნდზე. აი ბიჭები, მოდი გადავახვიეთ ბიჭები, არ ვაწყენინოთ. ტურნირი რატო აღარ დაარდება? მე ზოგადად პორნოებს სულ ვახო ხოლმე. და აქედან მხოლოდ ერთი წააგო, ძალიან დიდი ნუსხა. რატო აღარ დაარდება ჩუჩუ შენ ესეთი ტურნირი? წევების და ახლაც არმატებ ეს რუკა და საერთოდ მაჩიც. 8-13 ანგარიში პისტოლეტები. მე ვახო ხოლმე თავიდან სულ ვახო ხოლმე შესავალი არ მევას. მიციკისაიც სტორკა იყო კარგი ამასობაში მოკდა კიდევ ერთ ფრაგს აკეთებს 3-3-ზე სიტუაცია სტორკას ესტყვია გაუცუდა მეორეც გაუცუდა იკა და ჯუჟო იმ ხსნელად ევლინა აბა რა ბიჭო აბა რა წადი სახჭი დაუძახეთ ბარნის დაუძახეთ ბარნის ეს იწევ პრო კარგი ბუსტი და სპარკს სარგებლობს უცია მიძე აგრესიისთვის ემზადებიან ნიკო ბარნის არ არის ბარნი რამდენად საფათო იქნება ეს დისაიდისთვის რთული სათქმელია, რადგან ჯერ გადასაწყობია. ეს იკა ჩემზე რო იძახო რა. ეს მე ვარ. ახალგაზრდობაში. ანუ შემიძლია ესეთიც ვიყო რა. როგორ თემა ისი? წერ გაზრდაზე ისეთი ვარ, როგორ ისწრიმა ხოლმე. კაპარსულზე ესეთი და ცოტა ისე რომ აქვს მოშვებული ესეთი ვარ. უნდა მიიღო გადაწყვეტილება თუ რომელ პოზიციაზე წავლენ და დაადგებიან ზურგში. მაქსა ხდება რომელიც აკონტროლებდა პოზიციას საინტერესო ნიკომა შეემოწმეს და ბიძე შესვლა ბიძე სადაც ჯერჯერობით შევედი ცხოველივით რაკ ვერავინ ვერ მაჩერებს ნახე როგორ უნდა შეხვიდე რა ან ცხოველი რო ხარ რა ნახე ნახე რა უყურე რა ჩემიანებით რა ცხოველები არიან შეხედე რა უყურე მეოთხე კაცი გაურბივარ შეხედე და ყველა შევასწარი საით შეხედე ნახე აი ცხოველი ანუ ყლეზე მკიდია გამიშვი შევედი всё animal ამასობაში თანაც level 3 ვარ აქ სპრეიტის თუმცა რებს ხოშტის პოზიცია ძალიან კარგი აიღო ინფორმაცია რომ რა შემასწარი საიტზე შეჩემის კვადზე ვარ პლუსზე გავედი ეგ მარჯინ ნახე აქ რა ძალიან ძლიერი ვარ შეხედეთ უყურეთ კლასიკას 1 2 3 მოდიათ ნახე აქ როგორ ყვირი ვარ და დამაკვირდით აქ რას აკეთებთ რას მეთქი რას აკეთებთ მეთქი მეუნები იქით ბოჟებს ხერაუჩი მიდიორთ, რომელსაც ისევ პისტოლეტებით შეხვდებიან. მოგც ერთი ფლეში ხელში და გომორა რა კარგი იყო, მაგრამ აქ მომწყდეს, მაგრამ არა უშავს. აქ მაქსამ გამატრეიდა რა. სპაქსი არის დროული 2 მინუსით. კაცია. ევროპოპის ლაივებში უნდა გადახვიდე. მეოთხე ფრაგიც და ნიკო 4 წინააღმდეგ და ნიკომ რასაკეთებენ ტოვარი ზურგში დაადგეს ამდურო აქ უყურა რა ძალიან ძლიერი რო ვარ რა იქით რა ხდება მართლა ახალი ჩიტები ჭირდებათ და ელოდები ჩამოტანას ანუ ბეზო გახსნით დუელში აქ უკეთესი აღმოჩნდა სტორკაც კი ჩანს მაგასაც ჩავთავთ მაგრამ რა პრობლემა მიძე არის მაქსად
Просто ბოლო ბლოკს მაინც ველოდები რა. იმედი მაქვს რომ ოდესმე დადები. და მიდის პირდაპირ ეისკენ თანაგუნდელებსაც ეუნება რა თქმა უნდა და კარნახობს რომ ბიტრეიტს ვერ აუტევდნენ, მაგარი ყლეურად ისტრიმებოდა ეს. თამაში მოკლას აქ საბამდე შეცვალოს მაჩის ოპა, იმ რაუნდზე იმენა. ოპა! მოკლა. ნიკოსაც კლავს მაქსი დროული მოლოტოვის მოუბრუნას ახლოს არის მისი გუნდი ავიდა სეივზე გაუში. და მე-12 სადაც აქ უკვე ლიდერები და საუკეთესო მოთამაშეები, რომლებიც შეერკინებიან ერთმანეთს და გამოჩნდება ვინ იქნება უკეთესი. ასეთ დროს დაგიგებით და ნახავთ. ახლა Tesla one way. ეს მოკტა 10 ჯერ მოვტყანით მაგარკიძე, მაგრამ მაინც იდგა მან. აქ ვენდეტამ სტორკად გას ვიზე წამობიზეო და ყოველ რაუნდზე შედიოდა. ეგე ჩენ 13 გახდება ახლა ნახე. ეხლა ნახე. გომურა რო დგას ეს არის თუ არ არის? ოპა ერთი. ველევანი. ჯიჟიკა, ნახე ავეპეტსაც შეუვარდა ცხოველი ვით. გომურა მოკლა და 3-5-ზე სიტუაცია სპრინტი შოკშია. სპრინტი გაუგებრობაშია, რადგან დამაჯერებლად იგებდნენ და ახლა ანგარიში თანაბრდება 13-13 გახდება ხონესი. დაიწყო ის თამაში, რომელთაც პირატესობა მოიპოვა, რომელიც ექსიტ ფრაგები გაუკეთები აქვს საბას თურმე. სამ გუნდს რაუნდის სტარტზე თანაც დახარჯეს. ამ რაუნდსაც ჩვენ ვიღებთ. სამსუს გაგზელდა. ეს რომელი რაუნდია გამახსენეთ ერთი მივიდეთ ატაკაზე. დარჩენილი იზე დიდი ყურად. აუ ძალიან ძლიერი კოლერი ვარ, უნდა აღიაროთ რა. მაგრად კოლავდი, მაგრამ არ მახსოვს. კონე 14 ავიღეთ და მერე მოიგეს. ხო, მერე მოიგეს. ნახე აქ ირაკლი ჯანელიძე. ნახე რა პროა, ნახე რას გაარტყავს. ბრავო! ორი მოთამაშე რჩება 4 წინააღმდეგ. გომორა და სტორკა. მოხდა აქ ნერვიულობს ეხლა. ან ამას მოვიგებ, ან CSGO-ში უნდა დავიწყო მუშაობაო. მე რა არ გაუმართლა და CSGO-ში დაიწყო მუშაობა. საუცხოო თამაში, თვალსამტაცი, არ ვიცი. ეგ რომ მოიგო, ანუ შეეძლო რომ მთელი ცხოვრება შეინახა ეგ ფული და გამოეყენებინა, მაგრამ არ გაუმართლა. ის კი არა წინ გადის საერთოდ 14-13 გახდება ანგარიში, როცა გვახსოვს მე კომპიუტერი ავოწყო და 4-13 კარიერა განავრცე ხო ანუ? დიახ, ჩემ თავში ჩავაბანდე ძმა. გომორა და სტორკა შეინახა. ამაში თუ აქ ახლა ერთ რაუნდს ვაძლევთ, რომ ანუ ძალიან ტკივილებში არ გადაუვიდეთ და მე ვიგებ. ჩემპიონობამდე Winter Cup-ის team UFG-ს. 100,000 იყო საპრეზიდენტო. მოხდა არის ნომერი 1 რაში? 10,000 იყო. საგებაში რა კითხვა არ? ნიკასი რომ ძალიან კარგად ტოპ-1-ი მეორეზე გასული. კარგად UFG-დან. საუკეთესო მეორე გზზე გამცვლელია. აჰა. ჯერჯერობით. აბსოლუტურად ყველაფერი შეცვლა. ფრენთიმაც თამაში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი დანოს და აი, მოგვიგეთ ეს რაუნდი მალე რა, თუ ვიგეთ. არა, 15 ავიღეთ დაჟე ბიჭო. 15 ავიღეთ და მე დავიღეთ. ეს 15 აი, ეს რაუნდი მივცეთ ახლა ბავშვებს. იმედი მივეცით რომ აი, აქ ვიცოდით რომ იდგა რა, ანუ ვიძახდით ამას TeamSpeak-ში რომ ანუ მოკტა უოჭველი იქ არის ბუსეა და რაღაცა, მაგრამ ანუ ზურგითავედით რა. ზურგითავედით არა, საბას უთხარი რომ მას მოკლეს ბუსე მეთქი და საბა ჩაკუსული გაიხსნა. მე საკაიფოდ გაიხსენი, ანუ აქ რას ფიქრობ შენი ეზით ეს ადამიანი, აი აქ ვადის. აი ახლა მოუტყნავ, one taps გავარტყავ, თუ რას მიძავენ, აბა? ოპა, შეგინაცო. და გაგიჭირდა, მაგრამ აი ხა იქ ბოლო რაუნდს განახეთ, how to play, how to call, რა. We go be play guys. აი, აქ გოლბოლამდე გავწელეთ. მე საბა მითხრა მგონი რომ სენდბეგისკენ ვიყო უცებ მიგდენ მომო. შეხედე გომორა, ყველაზე მაგარი კაცი, რა თესლად იქრობს მოლოტოვს. მოლოტოვს როგორ იქრობს დაიგიდე მას სანდუროს ენში. ეს არის ხელოვნება. შეხედეთ, რა საყვარლად იქრობს მოლოტოვს. უნდა დაამუღამოთ აქ. ბოლოტოვები წავიდა, შესვლაც იწყება. არ ჩანხარ. გიჟი. მე ოქე ფრაკი აქ მე გავატრეიდე და 4-ზე უკვე.
აქ უკვე განდურომ. ძალიან მარტივი თქო რა, აქ უკვე ყვიროდი რომ აზრი არ ქონდა. მოლტოს ძალიან მაგა. კაი, ეხლა ჩვენ უყუროთ ეს ამას ღმერთს გეფიცები ჩეთილი. პრენტის. გაიქეც. ამათ ბოლო ვიდეოს უყუროთ, რომელიც დაიდო 7 თვის წინ და მაგის მერე ველოდებით ჩვენ როდის დაიდება. ადი სახში წადითო ჩვენ გვიყვიროდნენ რა. ეს სისტემა იყო ეხა 10 საათი რო გაქვს ბოლო ორ კვირაში ნათამაშები, თლად არ ხარ მზად რა, მაგრამ როცა მიხვდები რომ უკვე ჩაგიდეს. სამი კაცის გარდა რო ჩვენ წავაგედით ამ ტურნირს. ოუსი წვეჩი გახსოვს როგორ ნერვიულობდნენ ბიჭი წავაგედით. დურბლიანები მენე. არც ერთი წამით არ მეგონა. გეფიცები ანუ საბას რო გავხედე, მეგონა რომ ეს ჩაიჯვავდა ეხა ან წამიწამზე. ანუ შენ თავს გეფიცე იმენა ანუ იკახო კანკალებს ესე შვება ეს ფეხს ხო აკანკარებს. იმას ვენდეტას გავხედე რაღაცა ყლეს სახია, ქარო გადაჩაჯმული სახია იმენა. საბას გავხედე იმენა ზეყლე ჩაჯმული სახია და აი მენე გამოვყლევდი იმენა. ნახე გომორამ რა სიტყვები თქვა? მე მხოლოდ ღმერთის მეშინია და მე მათ შორის ღმერთს ვერ ვხედავ. ფეისა ეს მოღალატი, აქეთი ბალეში ყოფდა მათ. ეს გაიფაქტა ამ ვიდეოს. აქ რა გაგვარტყა ნიქსო რომ შეხედე. 1 2 ნახე იმენა არც გამოჩნდა ტიპი. აბა რა, წადი სახლში. ვინ წავიდა ბოლოს სახლში ძმებო? მე არ მიყვარს ის რა ქვია. არა ჩვენ რომ მოგვეგო ეგრე არ დაუყვირებდით. ამათ უნდათ ჩვენთან მოგება ძალიან. ჩვენგან მარტო ერთი ადამიანი, არა ორი ადამიანი უყრის წადი სახლში და რაღაც ეგეთ ყლეობებს. ვინდო და იკა. დაში აპარა და აი რა ბიჭო მე ჩემი მუხტი რო შემაქ მე თამაში ცოტა ეს ყლეები რა შვებიან აქ დაეტყუნება ყველაფერი. აბუტაბი თუ კი არა და რა ყლეც ქვია მაგათქის მქონე ბომბაური ვაფშე. არა ძმა მე არ დამიყვირია ერთხელაც თვითონ დაიწყეს ყვირილი და მერე დაუწყე მეც. Come on woman. აი აქ როგორ წავაგე მუხტასთან ეს კლაჩი. ვლოგი არ დევს სახში წასვლის. და არ დევს არა ძმა. როგორ წააგიშე ჩემო და ისე თამაშობდი ვითომ ახალი დაწყებული ქონდა Counter Strike. მოკლედ ანუ ამდენი რაუნდი ავიღეთ ეჟი? MP9-ს ვერ კლავთ ბიჭო? ეგეც მაქვს მა. ოპი აქ მაგრად ნერვიულობენ ბიჭო. აქ მარტო ხოშტამ შეგვაფასა ძმაობა. ხო არო იქ ბიჭებიო მოემზადებიანო ფინალისთვისო და მანდ გაგვიჭირდებაო. ნიკოლაი მაგრად ვალეში ყოფდა, მაგრამ აი ნიკოლაი ავდალოვის მოსაგები სადაა ბიჭო? შავი კუთხეები ვერ გაასწორეს, ეგ ბლეკბარები თამაშობენ, რა უნდა გაასწორო. ეგრე თამაშობენ. აკი. კარჩაკ, დღემდე ველოდებით ფინალის ვლოგსა და თუ შეიძლება სპრენტის წარმომადგენლები, ვინც თურმე თუ ვინმე ხართ ჩატში, ან თუ შეგიძლიათ რომ ხმა მიაწვდინოთ, გეხვეწებით რა. ადენ დაჯავშნეთ და გრაფიტი დახატეთ. თუ შემიძლია პრემიერა გავაკეთო, მაგის შემარხზე არ იქნება პრობლემა, ყველანაირ აღწერაში ჩავწერ სპრენტის ინფორმაციას, თუ მომცემთ მაგ ფინალის ვლოგს, თუ მომცემთ მარტო მე ვუყურებ. ერთი წელი ზედიზედ მარტო თქვენგან ვიქირავებთ სტადიონს. რომ მოვყიდონ ვაფშე. არჩე ველოდებით ფინალს 7. ალბათ იმ ხელა ვლოგია, რომ 7 თვე უნდა ატვირთვას. ანა ძველი 100 რო იყო ინტერნეტი, მაგით ტვირთავენ. აი ვიდეოებში ხე განნახოთ აქ how to hold B side, ვაი სად არის? აი აქ განნახოთ.
MP9-ს ვერ მკლავენ აქ ვიზე რო იცოდეთ. აქ უყურე ეხლა რა კლასიკა და ის აქ უყურეთ უსმინეთ ეხლა ძიას. ეს უნდა დააყენოთ ზარზე. ურახმა მაგ შენ შემოგევლო. უშენ გინეცვალე მე. ურა კაცი ვარ ბიჭო. ვერ მომკლე შეჩემა MP9 და. ას მოკლავდნენ შეჩემა თესლად გაზღუდა შენიანი უკნიდან ვერ ჩაეტყან. მენა ჩემი არა. დუქსო ეგრე გიმაგრებენ ხო ეს ეგრე confidence boost-ი არის. არა ბიჭო ანუ მარტივია უკვე საქართველოს ტურნირებზე აღარ გავალ აზრი არა აქვს. აწერულაშებში. ვაი. გაკებდით და გადიდებდით ეხა სტრიმზე შენ. ძალიან კარგად თამაშობ ვერტიგოში თქვაობეთ. სად? ვერტიგოში იქ რა, ნიქსორაროს მოუქში მოკალი რა, გვერდზე რო იდგა საკაიფით იქ რო იმალებოდა. რო ადიხარ რამპიდან და ეს აკვინარიო რა. ფინალზე იძახი? და რატომ ხონა ხდება რატო არ არის თამაში? არ ვიცი ტექნიკური პაუზა პირველი ჰალფის მე. რა გავიხსენე რა დათამაშებიო კიდე. რა ვიცი, არ მახსოვს. შოგოს ტურნირია თუ იმის ის? ეგეთი ვლოგი, ამოიცათ ბუტკემპიდან, მაგრამ ბუტკემპის ვლოგი რომელი შეიძლება იყოს? ელაზას ვლოგი გავატავა, ელაზას უყუროთ. ეს ვინ შემიყლია რა ელაზ ოფიციალ CSGO ჩვენი ქართველი გვინდა. ეს გვინდა, ეს მაგარი კაცი. ელაზას ვლოგი გვინდა ჩვენ. ელაზას ვლოგი გვინდა ჩვენ რომელია? აი ეს გვინდა. აქ ავართ ჩვენ. აი ეს ავართ ყუმარბაზები. ეს მე ვარ რა ძმა რა. ახე რა ძლიერი ვარ რა. სერიოზული ხარისხი. ახე რა ძლიერი ვარ. MDS კლავიატურა მაქვს. ახე რა Crosshair placement-ი უბრალოდ. აქ ძალიან ასწორებდა რა. ახე ნახე რა სექსუალური ვარ აქ 18 წლის ბავშვი. ო. აქ ვარ შეჩემა ერთი კვირის დამთავრებულმა ჯარი. ბავშვი ხარ თუ ბავშვი? ბავშვი. აგარილანია რა, კაროჩე აგზიან. აგზის ერთი გუნდი და 15-ში მეორე გუნდი ზის რა, რომ დაიყვირო და ინფო თქვა ხმამაღლა, ესმით. თან GoTV ძალიან თესლი არის, ანუ GoTV იმენა ასწორებდა რა. აქ ხო თუ უყურებ რა რეაქციებს რაღაცა დაიყვირებენ მოგებას. რაღაც გაიმარჯვებენ რაუნდში და აქ ეკრანზე რო უყურებდნენ რაუნდი იყო 3 წუთის მერე. ეგ ამბავი ხდებოდა 3 წუთის მერე. აკაც რო ვაჯოვნა. ალო. მენა. აქ დაჯმაში მენა პროფესიონალიო. ოპა აქ ნახე დაენძრა, ვიღაცას დაენძრა, რაღაცა გააფუჭა აქ. ვიღაცა მიყლევა. მოგიტყნავ ეგრევე მეთქი ატაკაზე გადავედი. გაიგეთ ნახე ბარნის დამეხმარა, ბარნი ჩემიანია მაინც. გაიგეთ თორე დაგენძრევოთ. და ბარნი გამოუკლევდი, просто ისეთ ცხოველებთან ვითამაშეთ აქ რა. უხელა გაოგნებული იყურება რა ხდება აქ. ვაფშე ეს ვინ დავიმატეთო გუნდში ეს ორია. ასუ თავიდან სადავართ, აბა? აი აქ გვამოწმებს ელაზა, ნახე. აქ ნახე რა სხურდები, ნახე რა ძლიერი ვარ. აქ ნახე, აი გახურება უნდა. არა ბარნი აღარ ყუმარ. ნახე რა სუსრი ბიჭო. ნახე, აი ესე უნდა გახურდეთ 18 წლის ბავშვი და. ყარამეებით რო ხურდებით. ნახე რას გავარ.
მოუტყნა ეს რო გაგიპიკავდათ სახეს და გაგაძრობდა აბა როგორი ნახე მოიცა შენ ამბოზარო სად გამი ეხეთი აი ამ სახით რო გიპიკავს ვიღაცა მოგიტყნავს სახეს სულაც რო გაგაძრობს ჰა ნახე უაში პროტესტები იმენა ნაბოზარი ვარ შეხი იმენა განდონა ბავში ვარ ჩი აზი ბოდებს რატო არ კლავე რა ხდება არ გინდა შენ გახურება ეს Windows 8-ი აყენია აბა მამბლი მერე ოპ რა ხეროვნები პროგრამა ეს რა არის სამბარნი საროვა რა ხდება აქტო აქ რომ მაინც დატერონ რამდენ ხანში გაგრძელდება არა ცოტა ხანი არ გწელიო. როდესაც რა ვიდეოები ედება კიდე. BMG-ს. ეს რომ მოგიკეს ფინალი ეგ არის. აგარ სიმღერაა ძმა. შუა გამოვიდოდები. შენ გენეთან. აჰა. ატოფლეშებ? მე ატოფლეშებ. არის შავ-სამასი. ფლეში რომ მეუნები გეზი. ვაფლეში ბაუნამი ხო მე არ მინდა. ეს მაპიტა აგის. ზიგა ფლეში აიგენა. ანგრეზი დაუწყო. აი, სორი ნუ. просто აქედან ამოჭრელია ბევრი. მოვიგეთ. ანუ გაკურებულია ელაძახ. ვერთო ჩემი, მოვიგეთ. კარჩი ამ ფინალამდე სანამ მივიდოდით, რამდენი მაპი ვითამაშეთ, იცი? კარჩი 9 მაპი ვითამაშეთ. ბიჭო, ერთ დღეში ჩემი კარგი მომტყან ლანზე. ანუ რა ყლეურად დაემთხვა ეგ რო შეიძლება სხვა დღეს რო ყოფილიყო, მოვიგებდი ის დიდი ალბათობით მაგას. ანუ 9 მაპი ვითამაშეთ, პროჭიდან ოფლი გაგვდიოდა უკვე კომანდასთან. EFG versus VMG-ს. აი მეთქი აი ამ ინფერნოზე, მეთქი რისთვის მოვედით ხო რა? აი აქ, სად არის მესამეა თუ მეოთხე თამაშია, მეოთხე. არჩი ამ ინფერნოზე რა უკვე რა, ხეში რომ მოვიგეთ. მეთქი ბიჭო, ამდენი რისთვის ვიბრძოლეთ ხო? ანუ ჩემი თესლის პიჩები რა, როგორც არის ხოლმე ხო, იცი ცხოველებო რა? მეთქი ბიჭებო, ანუ ეს დედამოწყუნე აქ მეთქი წასაგებათა მოვედით ხო და რაღაცა თუ რისთვის მოვედით ხო რა? თუ მოსაგებად მოვედით, მაშინ დაუმტკიცოთ მეთქი ამ ხალხს, რომ ტყუილად არ მოგუგია ეს ამდენი მაპით ხო და ამ ტყუილად არ მოვედით ამ ფინალამდე, კეთო მე ეგრევე ავიღე XL-ები იყო უფასოდ ბევრი. მაშინ პირველად ვტენე ეგრევე. და აი ეს ლეგენდარული მაპი შევთავაზეთ მე ბიჭებს. აქ იმენა ანუ აი ეს იყო იმენა ცხოველური კომანდა რა, ანუ ცხოველები ვიყავით. შეხედე როგორ შემოვდივარ შენ ცხოველები შეხედე. Animal შეხედე. ყველაფერი ყლეზე შეხედე ანუ Animals. კარგი მინუსი უკვე პარნი ჩუჟოის და 2-2 დაჩელები. იდეალური ეს ჩარკას ხმას ესე უნდა მოусმო. გამანადგურებელი დუეტი. რა სასიამოვნო ხმა. კარგი პოზიცია უკავია პარნი შესანიშნავ თამაშს ჩუჟოი უკვე იჭერს მეორე მხარეს საიდან ის რომ კაცი ელოდება სავარაუდოდ ინფორმაცია აქვს მას ელაზე უკვე რა შავსვაც არ აქვს იმიტომ კიდე არ აქვს მაგრამ უნდა იჩქარონ აქ დროზე შეუძლიათ გაათამაშონ ძალიან კარგად უებჯიმეს რაუნდი აქ ინფორმაცია კარგი პარნისგან კარგი გასროლა შესანიშნავი პარნის შესანიშნავი სეივი ელოდება მაღლა კაცმა და იქ არ არის კაცი იმიტომ რომ ორივე პლეი თამაშებია და აქ უკვე კარგია ელაზა მაგამ დრო გაყავს იყო პარნის ძალიან მაგრა გაუთამაშეს პისტოლეტები მალადეც უებჯი ისინი დაბრუნდნენ ძველი უებჯი დაბრუნდა ტაში მათ შესანიშნავი თამაში მათგან არის ამას უყურეთ ბაზარია ესეც კაია გომორა შეხედე რა მხელა აქ აკეთ მონასპა ეს ტურნირია მე რო არ ვიყავე. ბარნი კაჩავს.
ლუკას რა დავაჯი ესეთი აღარ შემოწვლოთ იმ სვიჩი 3 დღეა და მეწოდება. მიწერ მე ბოდიშ მოვხდი. ეს აქ სახელი დააფიქსირეთ მე რა რობლად აუც ხოლმე რა აქ ლუკე რა 15-ით 4 ნუ შენ გენოცვალ ლევონა შეხედე რა ნერვიული კაცია ოპა რა რეაქცია აი ესეთი რეაქციები არასდროს არ მაქვს ანუ რომ კლავენ რაც არ უნდა გამარტყან შეხედე რა რეაქცია აქვს და სროლის დროს დაამუღამე როგორი ჭინთება ეცა გეგონება რეალურ იმაზე იჯდეს რა ქვია აი გადავიდეთ კაი გადავიდეთ ეხა გვინდა ჩვენ აი ჰოგი I just seen anyone there. I just going to. აქ ნახე რამდენი ტრანდეს გვიგებენ ხა და რას უქამბექებთ. სახში დადიოდა ბიჭო, აი, ცხოვრებაში არ მინახავს მართლა გეუნებით რა. ინფერნოში ტიპი ავეპეთი სახში არ მინახავს. ეგრე ყველა რაუნდში. და სახში დადიოდა ტიპი ავეპეთი. ვალდუშა, ხო, ვალდუშა თამაშობდა ამას. 241-იანი. ვაბა, ძალიან ვაგებდით, მე მგონი ერთი 9-0 თუ რაღაც. თუ ჟანდროს ვერ გიტანდი, ხო? ხატა, მე მგონი აქ სანდურო გავაგდეთ კონდიდან მე მგონი ახალი გაგდებული ყო სანდურო, ხო? ეგ არის სანდრო. ამ დროს ძალიან ვაგინებდი ჩუჟუში. როგორ გამიგდო ჩემი სანდუროო, ხო? როგორ ბალეში ყოფდი ჩემ წაგებას ვინიცის ღმერთმა. მე პირადად რა? პირადად არ უყურებდი თამაშებს საერთოდ. არც მე ბოზიშვილი იყო 10-ით თამაშა მაქერე და ხომოინე. მე რეგავი რომ მოიგეთ რაღაც მე რეგავი იგერო. სერიოზული კლავიატურა მოვჭიმით. Nice try, Chujo, it's me. Nice try. ბოლოს ვინქნა nice try, ბოლოს რიო ძმა. We are back in 16 seconds. რო დაიწყება მითხარით აბა. იწერეთ 16 წამი, მაგრამ აი ეს 6-ით 1. აუ აქ ძალიან მოუგებთ იმენა მერე. დანკერას სახეს გავაძრებთ უკვე იმიდან ტერორებიდან ტიპებს. აუ ძალიან კაი კლასს მოუგებ აქ. მოისას მოუგებ ძალიან მაგარ კლასს. ვაფშე ყველა აი ჰოგისკენ იყო იმენა, ჩვენსკენ არავინ არ იდგა. აი წებენ ესენი. ალბათ იმიტომ რომ ნავიტანი ბევრი პროჭი იყავს გუნდში. მე მგონი. პროჭების ის იყო. სადისურია ღმერთო და იქ MP9-ით ვაპაჭარე. აი, ხო. აი. ძალიან ჩიერები არიან. ეს მე დავამთავროთ უყურეთ მაშინ ბარემ ბოლომდე. არ დამასპოილერეთ მე ფეისზე უყურებ ცოტა გვიან ვარ. 1 2 3 წამით. ფეისზე ჩართავთ ერთად ვიქნებით.
as we'll see Ents try and crack things open here against Flames. Against Flames. მაგრამ გუში როგორ გატროლა G2-მა ნახე თამაში. მაგ უქსამ რეები აკეთა. აი, არ ვიცი, დაუჯერებელი მოთამაშეა. როგორ წააგო? ეგეც რას ქოლოს ძალიან მაინტერესებს რო არ ვიცი ხო, მეც ეგ მაინტერესებს რა უქნეს. ეგ მა დაუგდეს ახლა ტემპი ძმა. ეს მესამე ვიჭრით. მო ნიუკია. მოადუნეს მაო ეხლა სპეციალურად არის ტექნიკური პაუზა. ზაივუ 19-ს გიჟივით. არა ჰუქსი არა მონეზი მოსწავლო და JKS მოწყვი. აქეთ მაგარი გადაობა 0 კილებით რო არის MG-გრები. Would do very well to even find a single kill here. Just trying to break up the defense. Towards A, but Spinks is patrolling middle right now, so they're happy to give that up. He'll stay towards B and look damage being done. But he has got out towards the van position. You never know, some damage being done. But there it is. Double digits have been found for Team Vitality here. 10-6. No bomb planted. And around $2,000 per player now. So need to make a decision. Do they take the full eco, get the AK? ის კამერამენი რა თესლა დანათებდა. Those elusive Desert Eagles in round number 2. I really like the patience from Vitality in not trying to challenge. ნუ დავალაიქოთ ბარემ სტრიმი ავიდეთ ორ სლაიდზე. Easy mistake to make, and it's partly what Sunpires was hoping for, right? That's why he walked away the way that he did. He's hoping that someone's going to come look, but rock solid on the Vitality side as they win the pistol. And going into the second one, it will be a scout, 2 Tech 9s and 2 Deagles. So, and it's definitely still lethal in this round, not to be underestimated, but not a single SMG on Vitality, so they saw this coming. That's a good point. So they have a distinct lack of utility across the board here, Vitality, and we saw plenty of in that first half. Mirage has been scrappy, to say the very least here. მე მგონი არ მოიწვიეს აქ ბოზები. They've got no one towards Palace or the A ramp, and the first duel will come through with Madden. Dropped by Spinks, but there it is. Snappy. Snappy გაუძეს გათავყვენ. So still a massive advantage here for Vitality. ვა, ეგ თავში როგორ არ მოხდა. Takes the tag from the scout, but has detected the bomb towards the top of middle. That really looked like it was a headshot. Yeah, right. Scary moment. Gladiatorზე მოგე ხო ენცემ იმას ვიტალიტეს. 2-0. Showing up, I think he wanted to throw the scout away, but going to stick with it himself. Picks up the bomb. Ერვერა ძმა. ასტრალის აქ. 2 players in the middle. Sidewoo the one to pick up the kill. Another 2-on-4, and not really much that they can do here. And they did a little bit of damage at the beginning, and it got interesting. მეც ეგ მაინტერესებს. But I think now, just low on health, Snappy doing more damage. I don't even know how. He's just so. He was so. ეს 2 HP-იანი კაცი რანაირად ყავს? Well, 6 health between them, and Diha has got through the kitchen towards B. So Snappy just needs to stay alive here and allow Diha to cook. Stay alive, It's not going to be working out in that fashion. Diha now alone in 3 versus 1. And should be taken down momentarily. He has threaded the needle somewhat, but they seem to be aware of it, and it's a pretty compelling second round there from Team Vitality. Pushing back the force by no problem whatsoever, and it has to be the eco up next for Ents. 11-6 in this second map at the grand final here in Riyadh. And we've got an AK-47 for Nerds, and statistically the best player of the tournament so far, so looking to cause some damage here. A bit of a ruckus, and we'll see whether his single AK will be able to do anything here. They've got 2 smokes. So maybe just basic execution, open up some space, throw in the cannon fodder of the Glocks, and see what he can do. By Snappy, that threw it up. No, არ ვიცი, ვერ გეტყვი. And it might be what they need, because again, Vitality is just 5 rounds away. Then they're within closing distance of winning this map. მეც იმან ნერძამ დაიტრია, მარტო იმან დანარჩენმა გლოკები. They just looked red hot coming out of that first map. It was ridiculous. რაბაია. We just haven't seen that Mirage yet. That's been the problem. And the smoke gets body blocked out of the window there. So great awareness from Zywoo. They realize that avenue of approach not going to work out for them. They'll readjust the setup here. We've got Madden to one. Still plenty of time. They can start transitioning over. Always. Madden with no Kevlar. So back towards middle here. Try and jump over and see if they can avoid the bullet. That's fully active magita. Yeah, run boost to fake it out. The AK. God, there's a game hero AK სახე. Apex doing the damage side, but it cleaned up the headshot on Nerds. And the AK's dropped on the ground. So the little trickery not really working out for them on the T side at the moment. 5 versus 3. They picked up the AK again, but they just can't once again. And Diha. Am კალაშას მოვიპარო Oh yeah. All 5 people in the middle. That's a good move. That's about all he could do. Yeah, you don't want to get the CTs. Let's not get
At least something comes out of the round, but there will be concessions to be made going Ეს forward. ჯუჯეში Snappy ნეზრით will have to ამ go down to the დონეზე back 10, which ვაფშე might be კადაზე fine. ფიქრობენ He's თუ got არა? the master with არა, the იასინი control, აყლეზე especially. კიდიათ, He always seems მაგრამ to make it work as the body block. ვაფშე სხვა ფსიქოლოგია აქვს ამათ ხა იასინი. So არ again, we კიკიათ don't really კადე. have a proper gun რაღაც round here. გონია We ზოგი get to see მოთამაშე what კი. აი რა მოთამაშე შეიძლება იყოს, მაგრამ დააჯოვენ მაგაზე კაცი იასინი. We've got a mag temper snappy and a lack of utility as well. Some players working with nothing. იმენა დარწმუნებული ვარ, რომ აი ყველა მოთამაშე მიცის რომ აგრად ყლეზე უნდა ეკიდოთ. თავარი შედეგი არის, რომ გუნჩი გინდა გაჩერდა, შენი ქილებისთვის არავინ გაგაჩერებს, ანუ გუნჩი თუ გინდა გაჩერდე, უნდა დადო შედეგი, როგორც გუნდური. There is a bit of it. So we could go exploring. There's no one holding this choke point, so we'll see whether he actually wants to go any further in towards C-spawn. 12 რაუნდი აიღეს ამათმა ამასობაში. It gives so much utility if he's just sticking around up მესამე there. მაპია უეჭველი. Him in the palace is just going to be such a big problem, and obviously it allows them to do the rotation they're doing now, where they have 1 in window but 2 in the B bomb site. So they have most of this map pretty well locked in. I think they should just stick where they are, though. Saiwu is moving forward still, far away from finding anyone. Nerds crouching onto the A bomb site, trying to see if he can open it up. დააყლევს სამხელზე აშულდერებს Hyperx. The first kill might just decide. შულდერი აღარ არის. იმით გამოვიდა რა ქვია ტანკით. სკეიტბორდი დაკეტა. ვა, რა თესლად გადაწიეს ბიზე? Wow. რა ქოლი საღოლჩე. ვა, რა ქოლი გააძრეს. ნე, საღოლჩე ჩემ თავის გარდა არაფერი უჩანს, მაგ დედამოწმს. ტანში როგორ არის? აუ საიუზა არის სლობას აკეთებს. რა საკე, რაღაც ესლობას აკეთებს. იმას უყურებენ უოჭველი თუნდაც. ლაკი ელოდები. რა რაუნდი გაუთამაშეს? ნიუკია მესამე. აუ. Hyperx-ამ გაიჯვა თავზე დღეს. Hyperx-ამ ვერ წაიკითხა. ბიჭო, რეალურად ბიზე უნდა გადასულიყვნენ, იმიტომ რომ ის ტისპაუნ შეეტენა, არავინ არ იყო. ერთი სიტიზე ყავდათ, ერთი კაცი ვერავის ვერ ხედავდა ისაიძე და შორტზე ხმაურობდნენ და. The fact that he was pushing up, he felt so confident that there was never going to be an A attack because he would have found somebody surely anywhere. ეგეთ ტაიმინგზე მე რო უკვე იცი რომ აღარ არის ვიდა მე შეგვია ჯანგში ძურები მეგონი მაგარი ყლე ხარ აი სფინქსა მაგარი ყლე არის ჩემი აი აქ არ უნდა შემძრალი იყო იას. They just kept going. No noise, nothing given away. Vitality have got to be really confused about that round. Well, thankfully they had a pretty clean run of it in the first 3, so they do have a decent buy here. We have orbs on either side, we have utility, we've got a gun round, here we go. Wow, who would have thought? I know, right? And it's going to be a boost for some pies. They're looking above that smoke, seeing if anyone is going to try and get that opening pick as he gets the run boost over towards the mid boxes. They have got spins towards shore, but it's quite a passive hold right now. He's smoking the connector. ჭორტი მაგათ ყლეზე კიდე სმოუკის არ უგდიათ ნა. მე ყლეზე კიდე ხუჩაური. ორსაკენა რა თქონა კაცი იყო თუ მჯეროდი. რა თესლად იკეთერა. I'm going to Zowie წამოწმული ყავს იმენა კარგად საგაი. ნახე ის როგორ ემზადება. რა შვება მაჯისკა. რანაირად იხსნები ამ ბიჭი შიგაო. Degree go good. It's going to be taking down Sphinx and now it's all on flames. The only one that can hold the bomb site. Yeah. See if he can keep the dream alive here. He's being flanked from behind. He's well aware. 2 versus 3. He does look for it. See if he can catch D. man, rebi gaget. Has been let loose on the A bomb site. So they're winning really on either Chemi, კარგი მოუწყან. A quad kill Henry as he breaks. ეგრით მო ფეისის არ გაგეხსნა, მაგრამ ნუღოთ მართლა ისინი როგორ ზაიხსენე. რაუნდი და თოპში. ეგეც ჩემი 9 რაუნდი. მე ერთი ბაი რაუნდის, ეგეც 12-11. აი მე მგონი ფული აქვს ახლა ის. არა, ყლეფულზე იყვნენ. 2 რაუნდი წააგეს ზედიზედ რა ყლეფული უნდა ქონდეს. სამყაროსა ძალიან კაი ავაპია. On his trademark Mac 10, looking to farm some cash here if possible. And it's pretty much a full eco here. I think we have 1 P250 in the hands of Apex. That is about it. USPs otherwise, of course, no Kevlar, no nades. And a very confident time and swing out towards middle and see if you can find a couple of kills. So Apex will probably say swing on 120. Sampai SS TV scouts. Alburu. აი მაგას გავს. ხო, ვერ ვიტანდი ალუს იმენა. მაგის გამო როგორც თამაშობ. ოე.
აი რაღაც გულს მირევდა ძალიან ალო სტილი იმენ. აი რაღაც დებილი სახით იჯდა ესე და უმაშებოდა რა. რაღაც სასწაულ ფლიკებს და იმებს ვერ ისროდა, მაგრამ იმენა კილს აკეთებდა რა. ხო, თუ მისდევდა თამაში ხო არა, მოიგებდა, კი, თამაშს მოიგებდა თუ წავიდო თამაში. მაგრამ აი dead inside ტიპი იყო იმენა ეგონება არაფერი არ უხარი. ხო აი ფინელი ნაბოზარი. ხო რაღაც შეიძლება 10 კაცი მოეკლა ერთ რაუნდში თავისიანების ჩათვლით და მაინც იმენა რაღაც ყლეს სახით იჯდეს ტიპი. არა რეაქცია რაღაცა, რა ვიცი. აუტარებ მინდი რა, ხო გაუტარე რა. გაუტარე რა. როგორ უნდა ზაიუს გაპიკვარდე? ერთი გამიფლეშეთ ვინმე მორა. აქ გამახედავ ეხლა რა ხდება? ერთი შემახედეთ. აუ რა Windows Smoke იმიფრინა. აუ შუაზე რა სეტაპი აქვს იგრებში. აი მონეს მოვერთხარ უკნიეს ცეთავი. გათესლად გააგდეს შეხედე კამანდა უკან რა. The fuck are you picking bro? რა გაპიკა ბიჭო ტიპმა? მან პრეფით რატო შევიდა? ეგ იმენა დემო ქონა და 5 ჯერ. იმენა ცვეთში, თორე აი არის რა მაგას ეს. აუ ისე იზეადიან ჩემ ჩატოვეს სუბედური. არ გამოპიკოს იმ არა. რა? რა შუაშია და. მოიცა ეს სიტიზია დაელოდეთ ერთი თუ დაელოდეთ არიჩქაროთ. არიჩქაროთ თქვენ ჩემი სებორკა ხო გითხარით? აუ ის ნაპი რა კაცია სიტიზე მე. Oh, არიციან შეზე მიდადებობი. As we get into round number 23 here, plenty of cash for Ends, but after their opening frag, you'd think they'd do a lot more with the round, especially with Snappy making his way towards CT spawn. But here he is, the chosen one, managing to show us how good he is with the M4. He's not just a one-trick pony by any stretch of the imagination. Definitely not. In fact, I think more of his kills these days are really coming with the rifles than with the AWP, even he's just such a versatile player. But yeah, that round, I think having Magus gets the linchpin over by the A-ramp, obviously a huge deal. Vitality felt in control the whole time, in spite of the fact that Snappy did get real deep towards the CT spawn, just didn't really make a difference at the end. მეც მაგას ვიძახ Snappy CT-ზე რა ქნა როგორ მოკვდათ. Really either side here, no one is filthy rich at the moment. ენცესთა წააგო ჰეროიკი. It seems so doable. If they win this one, they're almost there. They can taste the victory at least on this map. You see the guys, he absolutely does. Diha though. Ai ყლე 4. სადარ გამოგადგა. Surprising Flames comes out on top there after his barrel was exposed. Over to the B split though. Diha remains in towards the B apartment. His teammates making their way up shore. Connector is smoked and Snappy will control the flank. Ეთახანი შესანებაზე. აუ ბიჭო ვიზეში აუ დაინძრა. ის რა ტესლადი აუ. აძრეს. აყლეშვებია ბიჭო. ინფოს არ ეუნებიან ერთმანეთს შორტში კონექტორი დასმოკებული ექსელი რომელი არის. ყლეი მაგარი ჩაჯმა კაცია Apex-და რა. A stumble fumble into an attempt როგორ იცი გამიტეს? არ ელოდებოდი რომ შემოსულები იყო. Absolutely called dead to rights. Say the line, Henry. მე მაგას ვერ მივხვდი ხა პროსტო ესე ზურგით რატო იდგა პროსტო შორტის. არ ელოდებოდი და იმიტომ ის ყლე მუთხა ეთქობა დავისვა იმას რომ შეიძლება შორტიო რა. აუ ინგლისურად ვეღარ გადატრანსლეიტ. ანუ თავისი ყლე ფრანგული ვეღარ გადაატრანსლეიტ ინგლისურში და. საიუს თქვა იყო. ფრანგულად. And yes indeed that all for Zaiwu as they hold in towards the palace. Enter found double digits though and a very clean round enders. 5 players survive here, barely took any damage on routes. And that's it. Not much to speak of there. It's going to be Vitality still with enough to work with here, but... Oh, ეხა დაინძრა. Take a tactical pause just to juggle around the utility and the weaponry they have. We'll see whether that's going to be the case, but Ents with a convincing one, and now with 4 rounds on their T-side campaign after losing the pistol. If I hadn't seen Anubis in the first half, I'd be so much more confident in this scoreline. It just feels like such a brittle lead that they've got going into this one. 3-round lead, and they keep making a couple of mistakes. They keep up giving a couple of leads.
I'm just not very convinced at the moment, I've got to say. Let's see what Vitality can bring to this one. They have a lot fewer grenades, like you said, a lot fewer than they would want in this round, and looks like Ents are going to take a very passive approach. You can tell that by the fact that the bomb is back in T-spawn, always a dead going for a full execute. Plenty of grenades to try and do it with, and we'll see if Vitality can keep okay. Definitely will benefit them if they just chill out a little bit and don't use all of their grenades. Probably a little bit too predictable on this particular play. Some highs though, good to get the kill back. It's a nice wide. Both teams demonstrating a high caliber of skill. It's the man advantage for ეხა ეგრევე მიხვდებიან რომ ბიზე სოლო ზაი უვიდგა, იმიტომ რომ rotating or plenty of time here. Still got a minute on the clock. Flame-ზე კონექტორში. And they're waiting for any sort of CT reactions right now. Seeing if there's a flank coming through. Zaiwu holding towards the B bomb side with that AWP, leaving Majeskin Flames alone on the A site. And here comes a commitment. I think it's just a contact play out of the palace right now. Yeah, I thought Madden was going to make some noise, but he's been smoked off. I think they want to try and sell that idea, but yeah, no selling left. They're going to go straight for the down. They're all the way around. Takes out Megas. Headshot, the round is done. Zaiwu never even getting რაც ხოველია სამპაიუსა სად გაეკიდა, მაგრამ ეს ვიდან ადგება და იმას ჯანგლია გადაკეტილისო დაენძრა ზაიუსი. ეგეც შენი 12 რაუნდი. Take him down. Another brilliant round coming out from Ents. Nice and slow, methodical work. Lexen თუ შაკირა, Lexen ჩვენიანია მაგონჩი. It's a wonderful sight. And Sampaya is continuing this strong form in the grand final. He posted a 1.62 rating, 23 kills in the first match. And continues to find frag after frag here. Beautifully done there. Quick scope towards Magus, who was toward the shadow position, made him with the flank. And we've got another partial buy situation. Vitality operating with pistols and a scout. We've seen plenty of these rounds fall apart in the first half. But it's going to be a very arduous task here for Vitality. Towards the underpass. Anderis flash უკეთებს, ნახე ვინდოუდან, შეხედა ტიპი როგორ დგას? დაენძრა. რა ფლეში გაუკეთა ნახ გაატყანი? მაგრამ ეს ზაივუც გაიყლიან. მალევე უნდა ქნა რაღაცა თუ შესვლას აპირებენ შორტიდან. Stolen on over, and they don't know about the scout that's in play yet. This is real tricky. A 4-on-4, the pressure is on. There's the first scout tag. They don't want to they just have to make it past Apex. Wow. Probably gets a bit more than you expected. Absolutely do. Yes, Flames though, he's been extinguished. ნახე კი. აუ რა თესლი კალაშა ბიჭო ის რა ქვია დამავიწყდა სახელი. ჰიპნოტიკ რაღაც არ ქვია მაგას. ძალიან თესლი კალაშა. რა ქვია მაქსკინს ვინ გამახსენით რა? ჰიპნოტიკი? AK ჰიპნოტიკი თუ რაღაც ეგეთი ქვია. ალამაზია. Flipside stickerებით. რისი მონიტორები უდევს? LG-ს. მე ბიჭო მე ხო აი ზაიუს ფეხებს ზაიურაღა და ზოვის ფეხებს არ გავს? კი, ხო ვერ მივხვდან. აშკარად ზევიდან არ გავდა და. ფეხებით მე ზოვი მეგონა. ო ჰიდროპონიკ ბაზარი გამახსენდა. ზოვის ფეხებს გავს და რაღაცა ყლეისა აქვს ეკრანი. Just trying to block off the A site. He is the only player on this side of the map. Goni Majiska მოიტყუნება უახლოს აწამში. This could be coming in. Transitioning from the connector. They are arriving the scene of the crime. And here it comes. Full commitment now. Wow, აკრახტე. ეს როგორ არის წובה, ბლედ? Flashbang dives down and hits straight in his eyes, but he's გაჩეკარ. აუ, კაიტო. ეხლა რითეიქსი თამაშებენ იასნე. What the fuck? ცოტა უნდა წაეპასივებინა მე მგონი. არა, სპინქსა მიყლევა ეხლა, რიგრიგობით ყლეობენ ბიჭები. იცოცხლე შეჩემა რა ყლე ხარ. აი, ბიჭო, მესამე მაპი იყო სადინა. აი, რა მესამე მაპი. მორჩეს მალე. Not right now. The nuts
უკეში გაწუვათ ეს ლობები. მაგრამ მე ზღება ნიუკის ყურება იმენ. ან ენცე იმსახურებს ეხა რა, მოიგონ რა. First port of call is going to bring this down to a one-on-one if he can possibly do so. 30 seconds now and I think it's going to be spotted and it's going to be a ალაკი, აი ხლა ეს რაუნდი წააგო ვიტალიტი, მერე დაენძრევა ნაბდად. of Mirage 14-12 overall but loads of money. არც ეხა კაი ბოი. 3 rounds in a row and pretty clean ones at that. კაი რა. უტილიტი არ ექნება, ხო დავაპეც არ ექნებათ. თუ არ წამოიღეს იმ საუბრ. Can they justify an AWP? Yeah, that's აქვთ ავეპე? Default-ზე იგდოს აი სამპეს. ნუ აი გდიაზებს ხედა. They managed to grab it in the previous round. It's on the floor, so an AWP is available for Zowie. That's good news. That is good news. He's on 26 kills right now. He's had a turbulent tournament, I would say. Yesterday, you thought like they were down and out against G2. It looked like they were done, but then in the last 7 rounds, he went absolutely berserk on them. აი მაგიტო არის CS ყალეობა, აი ხა მოლტოვი ხო შეაგდეს იქ. არ იწებოდა რა. რებოდი და არ იწევს. შევეცე ეგეთ მოლტოვის და ხო. იციან რომ ნიუკში მაგრა დაენძრევა და არ უნდათ ნიუკში გადასვლა აშკარად. ესენი ცეცხლები მე ნიუკში წააგებენ მე ბოლოსო. რა არის ეს რაყლეობა ბიჭო. ვინმეს დაეჰოლდა მაინც მარჯვნიდან შორტი. ანუ ვინმე მოლოტოვი ჩაუქრო შუაზეტო. Hyperx აყლედა. დაუჯერებელი ყლეა მართლა, სად მოკვდა ეხლა? როგორ მორბოდა თავი? გამორიცხა ვშენობა კაცი. აი მეიდენ რა. რა შემეყლა ხმე? It looks like არა ჯიჯი მესამე მაპია. no problem. Diha and Nerds remain. Maybe there's a few more twists and turns. Yeah, that is a beautiful shot. They still have the time for it. Diha just trying to make himself as small a target as possible in the middle, hoping that someone makes one more mistake. Slight one given up there at the A bomb site. Яу дича чё არა აქვს მაგ ჩემისებს ალბათ რა. He's going to be playing on top of it, no question about it. 28 seconds, Henry. They're getting a little bit closer, but the bomb plant. Where do you put it down? You're either going to be exposed from connector or towards Cyber. I don't think there's any real way out here. Nerds is აი ასნია გაგსპამავენ ხა ის 2 ლეველი ხო არაა და დამოტყნო. ყველა 10 ლეველმა იცის არ უნდა გაცხრილოს თუ შორტის ვიზიდებს ტიპი. დიკა. სამპაიუსას გაუჩალიჩეს ტიპი მე. A quad kill in total, and it will be just one more round required for Vitality to take us to nuke. Well, hopefully we can restart the hype. I feel like the technical timeout slowed things down a little bit. Probably did for the teams as well. Yeah, I think we need a bit of a reset here. So I'm more than happy that we're going to be Nuke მესამე მაპ. აუ ხარა გადაწყვეტილები იქნებიან წამოიდგენ. 14 ლაიქის მე. აბა. ხა გებენ ამოქს და კაროჩი. Overtime is still a real conversation to be had. I would love it though. Nuke is my favorite map, so I am into it if we get there. აუ იმას დაენძრა. Deep Molotov. He's not going to get any kind of a peek coming out from some players. მე დინე ერთ შეჩემ და Almost a free kill here. They're going to get maddened before that happens, but at least they can trade it. Ой, ექცარაყლე. რა საკეთებს ბიჭო? Surely would have known there was someone in the middle. I'm a little bit confused. დადებულია ხო? Smites Snappy coming out of the palace and is ready for more. Diha low on health and he's relentless now. ეხლა მოგიტყან. აუ სად გადაარჩინა? It's unbelievable. Just Diha left in a ოპა, it's ტოტა. წაჩილე ძმა წაჩილე. Flames is on the other side. He's got every chance it is Diha. Faking it once, throwing up the Molotov and the Flames will take him down. Okay. და როგორ უნდა და რაკეთად ეს რაც გაპიკა window. ყველაფერი გავაკეთე რომ წამეგო რა ვქნაო მეტიო ამის დედა მოტყანო იმენ. Hyperx არის სასწაული ცხოველი იმენ.
ტექნიკური აქეთ გაიხედა მაინც ისე მოპერიყო, სად იყურებოდა. აა, ვიცი. ო, მესამე ვები გაიქნება. მიქში კაი ბათქები წავა. ფუქსი უფრო ყლეა თუ Hyperx-ი? არ ვიცი, ძალიან რთული გადასაწყვეტია. ბიჭო, აი, გააჩენ რომელი ფეხზე როგორ ფეხზე გაიღვიძოს რა. ეჩი მენამ. მაგრამ ორივე სტოპ-ყლეობის დონე იმდენად დიდია ხოლმე. შეუძლებელი ყლეები. გაგაუცებენ. რა თესლად გუში რო ეტაპერებოდა შორტის ყლეებს. აბა. ანა ბუზერ თესლაობდა და მოიტყნა მე ფამასით. აი რა მაგრამ თუ მოიგებდი ხა 19 ჯერ. კი არ ქონდა. და დრო აღარ იყო. ეხლა იწყება არ დავიწყებაოთ. ანუ მღერი. ანუ ხო Hyperx-ს შიგაგ და ჰუქსი ყლეა უბრალოდ. ასწორებს ეგზიტები? ხარ ეგ ცოტა გადაუხლაპარაკოთ, მაგრამ ისევე დაუფიქრე ძალიან ბევრ შავ საქმეს აკეთებენ რა. კაცი. ჰუქსის გუში რო უყურებდი მილიაში, ისეთ რაღაცებს აკეთებდა. არა ჰუქსი იმენა ცხოველივით შედიოდა პირველი ყველგან. ხო, ისე ეხმარებოდა გუნდს, აი რა ვიცი. მაგრამ იმენა ზაი. ხო, ყლესავიდა კოლონკოში მოულტოს რო და ჩათვლე რომ მარტო იღებდა. ანალიზება მესმის. რისკავდა კიდევაც და მარტივად იყუნებოდა და რთულია ფრაგმენტი. აი კი არა. ის ზაიუმ რა გაარტყა ბოლო რაუნდში ნახე? უქსას AWP-ს უმოვდა? აუ კომანდი მენე და აი მე ჩემი კარტინო. და იმასგან არც ჩანდა ვაფშე. ბიჭო, ისეთი ეგლი არის რა. თუ ჩაიძინა XT-ის, მოკლედ ფული არ არის მათი მოკლა. რაღაცნაირად ჩანს იმ აი სიტი რო უყურებს, რაღაცნა ის რო პიკავს, короче, თუ ისეთ მაგადგილს გიყურებს, თუ გამოვიდა თესლად, რთულია რო გაარტყა რა. რაღაც კონჩი ის რეაქციაში გჯობნის. და ჰუქსი ყლეა. ჰუქსი არა, მაგრამ ჯეიკი ის ძალიან სულად ითამაშა. აკო ყურე რა კლასი ვიგებ. სულად ითამაშა. ინა. რა ქვია, მონეზიმას ძალიან ყლევას. მონეზიმას ვერ ითამაშა. ისეთეს აცილებდა რომ რა ვიცი. როგორ კლასიკას უყურეთ როგორ how to play 1 versus 1 clutches guys. Ой. Раз понимаю. ნიკოლაის სახეს დააკვირდით, როგორი გამაყლებული საერთოდ. რა ხდება ვაკო იმე. ნიკო პისტოლით ხამაგრადის ვიდეო ეხლა ჯუარი აიგე. როტილობ. თქვენ არ ვარაუნარდი. ჩვენთან არ ვინარდი. უმარტივესად რა ძმებო რა.
აბდალოვი არა, აბდალოვი. Ades biჭებმა, წადეს ჩემი ტიტულის ჩამორთმევა, მაგრამ ის ვინაა ბიჭო? ვინა? გოში ვინა იქით? აგისია. ლუნი ყავდა. ვინ? ლუნი. მე ნიქსო რა, ვენდეტა, ბარნი და ლუნი. ლონეი რა ვიცი როგორ გითხრა. ხო, იმის. ვენდეტას ვისი აკაუნტიც აქვს? ო, გიოს ნათესავია. ხო, გავს. მე სუეგრე მაქვს თმები, მაგის დედა, აი ჰედსეტის დედა შევეცი, მაგ ერთადერთი მიზეზია რატომაც მე ზიზღება რა. თან თმების ჩვენას უწყობს ხელს ეგ ნაბოზარი ჰედსეტი. მე დაითრი ერბაცი შეჩემნა. ერბაცი თითამაშე კაუნტერი შენ. ის რა ქვია. ზურგიდა რო კაც დაგადგება და აქ შეჩემა ყველა. უაქ ჩეხავს. ლანზე ყველა მაგითამაშე. ო რა ერბაც. შეჩქეუნა. iPhone-ის earbuds-ზე არ გეუბნები. ვიცი რომელზეც მე ისეს თამაშობს რა ქვია. ლობანჯიკა იქნება. ვიცი Hyperx აქვს? Hyperx-აც ექნება. Hyperx-ს აქვს. ლეობა ხო? iOS-ს აქვს ძალიან თესლი ჰედსეტი. ბიჭო ხო, ის არ გაქვს, მის იზოლაცია არ გაქვს რა. ეგა. უკეთიათ ხვის იზოლაციის ისინი ზემოდან. აუ ეს wireless-ი ძალიან თესლია Hyperx. აი ესე ის ძალიან თესლი რაღაცები. უკეთია და მაგიტო უკეთიათ earbuds-ები, რომ სხვა დავშვის ვერ იკეთებ. არის ძალიან ტყვენა იმენ. რაღაც ყლესაიძე შეყავარ მე მგონი რაღაცებს მიწერს. შეიძლება ეგენი ამ სიცხეში უყურში დაიგო და მოიდან გრანი. ეს რა ჩემი ყლია, შიქ ხო არა გაქვს შეჩემა. Rolex-ის საათი კი არ გითხარ. ეს აქტივა ისა შეჩემაში ხო არ გაქვს. ეს რა არის ბიჭო? ამას არც გავიკეთებ. როლ. ეს იმენა თესლია ცა. ეს რა არის ბიჭო, ქალის ვარდის ფერია. წითელი მამაკაცური ფერია და პროცესის შესაძლებელი რო აღარ მოყვება არაფერს სადმაში ერთო, ის უნდა ქონდეს 7-1 გადამყვანი, ხო? იასნია. ო, ეს გინდა. ეს გინდა და 7-1 გადამყვანი, ანუ ეს, აი ეს. მაგას გამოიყენებ. არა ეს ძალიან ტყნა, აი ამას დავითრებ დიდი სიამოვნებით. Hyperx Cloud Mix Buds wireless-ია, ეს ძლებს რამდენი ხანი მოიცადე? Buds lifetime, ნახოთ. Lifetime. არა, ეყლეობა არის. Battery life რამდენი დღე აქვს? 33 საათი ძლებს ბიჭო, ხო არ ღადავ, იმენა 33 საათი რო უსმენ არ ჯდება. ალბათ მყოფი რაღაცა, ძალიან კაი რაღაცა Hyperx იმენა. მე მაქვს ხა ის wireless-ი ნაუშნიკები და კაროჩ შნურიან ცხოვრებაში აღარ დავითრე. ეს არის ტოპი. ეს ძალიან კაი მიკროფონია. კაი მიკროფონია ესეც ყლეობა. კაი კლავიატურაა ეს. მე რა აქვს აბა ყლეობები, რაც ვიცი. პროდუქტები სად აქვს? Gaming headset, აი. მაუსზე როდის უნდა გადახვიდე? რა მაუსი? wireless. აბა, მაუსები. ყლეობა. აქედან რომელიმე თუ გაქვთ აუცილებლად ეგრევე ხა მაიმარკეტზე შედიხართ დებთ გასაყიდად დროზე. აი აქედან ნებისმიერი. შემდეგი. headset-ები. norm. ეს საუკეთესო. კარგი. ყლეობა. ხო ის არის რაღაცა. ყლეობა. კარგი. ყლეობები ისინი ჩაულობ დიფაულტად. ეს ყველაზე ყლეობა. ეს თუ გაქვთ ეგრევე გაყიდეთ. ეხლა აი შედიხართ მაიმარკეტზე და დებთ გასაყიდეთ. აი ამის. ეგრევე. შემდეგ მიკროფონები აქვთ. ალო. ნო ტვირთ. კარგი. ძალიან კარგი. აქედან ყველა კარგია ვაფშე. ეს ბიუჯეტურ ვერსიებში საუკეთესოა რო იცოდეთ. ჰოლოკასტი. მაიკროპინეს. ეს. მონიტორები რა ჩემიყლი აქვს ამათ Hyperx-ს. ის აქვს ბიჭო, მონიტორის დასაჭერი აქვს. ანუ ეს შეგიძლია გამოიწერო კედელში თხარო და კედლიდან გადმოიყვანა, ხო, მონიტორი მე საკაიფ. თავ ძალიან კაია ბიჭო. ეს კი გჭირდება კაცს. ო, ეს ძალიან გაასწორებთ.
შენი კედლით რო დადიხარ რა. ოღონდ კედელი უნდა ამოჭრათ მე. აი, კედელს რო ჭრის ანდრო. აი ეს მაგიდაზე მაგრდება. პარკალკის უნდა გადაჭრე. კედელი უნდა ამოჭრა, მაუსპადები, დავაი, მაუსპადები რომელია? ფოს დააჯვეს $1000 რო იმასკეს. ესენი ძალიან აი კლავია. მაგის სტენდი. Hyperx large. ოღონდ შემოკერე. $100 დღით. Furious. ეს ძალიან კაია, ოღონდ დააკვირდით რომ აქ შემოკერილი კონდეს გარშემო. თორე ორნაირი იყიდება, ერთი არის შემოკერილი და მეორე ჩაულებრივი. ჩაულებრივი არ ვიცი რომელია. პროფესორ რა ქვია. აი ესეთი უნდა იყოს უკან დააკვირდით რომ სურათში რო ნახოთ. აი შემოკერილი უნდა კონდეს გარშემო, თორე ერთ-ორ გარეცხვაში დედა მოეტყუნება. ესენი უნდა დავითრიო. ესენი მაგ გამოსაწერია ხო? 2-3 ცალია სტოკში. მე 3 ევრო გამოვიწერო რა პრობლემაა. ეგ არ არის დათიმოაიდა. დანიჭდი. პრაიმით არაფერი. იმ ჭირდება აუცილებლად. მე მაუს დაენძრევა. იმაქვს ერთი წყვილი, მაგრამ პადრისი გაქვს? იურიესი მაქვს. რას გავხსნა? მელოდე? ლეო. რაგი. კედლი და კაფით უნდა იარო იმ რიცხვში. რა არის ყლეობა ბიჭო? და შენ რა გაქვს? GCR. აუ ფოდიში. $100 არ გადავიხდი ბაჭი. იგივე ღირში დაუნოში. რა ღირს იგივე? GCR $30. Zowie. ის 25. აიც. აი ეს შენ ეს ყლეობა რა აქ მე მეგონა ლურჯი ქონდა. 29 თვის და Fury S-Med. ალტაში რა ღირს? ალტაში არა. არა. პროდუქტი არ არის. ხელმისაწვდომი დამიწერ. აი არავის არ უდოს ყლია თავის. საქართველოში არ იყიდე Amazon-ზე. მაგას არ ვიძახი კაცო. ეს რა საიტია ვაფშე? 54 ლარი. მარჯვენად ხო? გამიდიხი, მალე. ამდენზია 1 USD. That USD to go. ორიდე 300. ერთი იგივე ფასია პაშტი რა. 80 ლარი და 54 პაშტი ერთი იგივე. იმას რა ქვია? ლურჯს. GSR ეგეც ხო? GSR-C არის. წრაფი არის. Zowie. უკეთის მყნელესი პატია. არა, გავიდი. კარგი მეტალოს. უფ. ეგეთი ქონდა და ლეო. მაგას დავადგინე. ეს ძალიან კაია. რა ძალიან ლამაზი. არც სტილ სერიასი ადრე კაი იყო, როცა CSGO-ს თამაში დაუწყე, ყველას ეგ ქონდა თითქმის Razer-ი ან სტილ სერიის, მაგრამ ეხლა იმდენი კაი კომპანია გაიჩითა რომ. ბიჭო, პადიც ისეთი პანდია, რასაც მიეჩვევისაა კაი რა. ეს ის ჯობია ყლებაზარია. არა, დღეს არ ვაპირებ ყუმარს, რა ყუმარს მე გადავდიც, მაგრამ მე სამი მაქვს უყურებ. დავალ გავშიკავ დავიძინებ. დავაი მე სამი მაპი. დავა. ვიბრო კაი მაუსია. კაია. ყოლოდა. გინდა გათხოვ wireless-ი. რა ჩემყლეთ მინდა მაგ მაუს არაზუსტ არ დავიჭირე. რა არ დაიგეს სოფო. 13 ლაიქს მიარტყი ცხოველებო არ დაგეძებთ. რად გადავალ wireless-ი არაზუსტ არ გადავალ. თუ ჩემი მაუსი გამოვა wireless-ი გადავალ თუ არა? გამოსულია. ეგ მოდელი არა. ხო და ამ მოდელზე ვიძახი ეს თუ გამოვა, ოღონდ ზუსტად იგივენაირი გადავალ wireless. არ კაბელი რა უყომე კაბელს საკარგად დაყვება, საყვარელია კაბელი. არის საყვარელი რა ყლეობით თამაშობდი ეს მოკლე. კომფორტულია ბევრი. ZA12B. Hyperx ხა პუტა დაიწყებ პუტა. Putain, merde.
წავედი, წამოწევი და ისე უყურებ. ამშვიდობის ახალგაზრდა. User disconnected from your channel. Some of my favorite people there, Anders. Are you going to make your flight? That's the big question. Who cares? In Counter-Strike, there's always another flight, Henry. It might be in a couple of days, but I guess we'll find out how that all plays out. მესამე ბოლო მაპია. ეხლა იწყება მესამე მაპი. ჩეხაობენ ბიჭო, ლოლ. I'm sticking with Ents the whole way through, baby. They're my favorite team to watch right now. I think that the full package, they're exciting to watch as well. And they're chaotic on Nuke. Fortunately, subdued, but when they get on that T-side ended, you're going to see lots of rushes, high adrenaline, high octane ახსოვს ასტრალის სტრატები რო ქონდა ხოლმე დანაზეც. that's exactly what we need to kick off the third map here in the grand final. Ents taking on Vitality for the lion's share of $1 million here in Riyadh. It all starts now with Ents on the CT side. We'll have a look at the buys. You would expect the dual leads, and they'll be in the hands of Nerds. And in terms of utility on the T side, not much to report. რატო შეიცვალა მაპი? ჯო, რა კითხვა, რატო შეიცვალა მაპი? აბა იგივე მაპზე ხო არ თამაშებდნენ ბოლო მაპს? We're off to the races, ladies and gentlemen. Let's get it on. მე მაინც ვიყირო ჩეჩემად რომ მაყურებელიც აყავთ ამ უბედურებს. ყველაზე კიდეა საუდის არაბეთში. რა სტრატი უნდა გქონდეს და იკრეკლეიო და გეტყვის. Overrun and the dualies trying to stand control on Nerds. He's only good for the one kill. ეს რას აკეთებს? Trying to see if they can hold it alive, but ეს რას აკეთებს და? absolutely slaughtered at the start of Nuke. What a great round. არა, ნიუკი იყო მესამე რა ენშენთ. Team Vitality with the upper split. ენშენს არ თამაშობს ვიტალიტი არასდროს. Nothing to say about it. They're going to have to force buy on the second round here on Nuke, and that's going to be a mixture of pistols and scouts, you might imagine. Dropping down for main entrance, hitting the shots. Zowie, Spinks, everyone contributing here, and Apex holding the flanks there. Perfectly executed. It doesn't get much better than that, Anders. მაგარი. არა, არა, უშო, თუ პისტოლი დააგე მეორე რაუნდი მაინც უნდა მოიგო. As he comes out of the hub with the Mac 10. I love it. Jumping through. Once he actually clears the corner, the round is almost certainly over. Even if he doesn't get a kill, because he's going to be creating all the space. They're going to be. ახტება კაც ორი ის მაგ ჩართული თუ რა, ნახმები მინდეს. აი, ცე, დავარეფრიშ რაღაც ყლეურად მესმოდა ხმები. მიდი ხა გავრაშო. აბა, სადაც დაიბე. A little bit more aggressively. They've been looking very uncomfortable in the grand final so far. So nice to see them just try and flow a little bit with the game. Yeah, that's a good point. That first map, they didn't really arrive. I'm not sure if it was ready for the final or just a magnificent performance from Ents. Maybe a mixture of the two, to be honest with you. But Mirage, a scrappy map, but they got it over the line and an emphatic start here. On the 2-0. They push back that force by, and there will be two players remaining here. Some Pius and Snappy trying to hold on to the little they have. That's going to be the Scout and the Desert Eagle. So won't be a full eco, I suppose, going into the following round, but pretty much a locked-in victory for Vitality, looking for that 3-0. Yeah, they're feeling comfortable. Oh, we're seeing there's something here. There's not going to be... Go on. 2 HE grenades for you, Anders. That's about it. So you can nade outside at the start. Maybe you can nade silo. That's quite common these days as well. But maybe you find an opening frag and you combine that with some price tags. Who knows? Maybe that's something. 3 grenades. Yes, okay. Now it's starting to heat up. This is what the people came to see. It's so rare that it works. They've already put out one of them, a second one. Yeah, it's not really running into anything. Instead, it's the counter grenades. Apex and Meg is combining for the kill on Nerds. Not bad from Maiden. The fact he even picks up a kill there. Wow. Significant damage here from Maiden. Tricks up his sleeve, it seems, as he'll confirm that second. So does Zowie the dome of Madden, and we've got a 2-player situation here for Ents because they don't really have a whole lot to work with. Bear in mind, Snappy saved this Desert Eagle and Kevlar combo. The frames in perfect position. It's a very clean one here, and they're going to have a ton of money going forward. Classic situation in Counter-Strike. Just as you're moving, it's when they peek. Yep. Bit of a shame. I think otherwise he probably just has that kill straight up Snappy, but not this time. Diha, P250 in hand, locked out of it. The fun of the moment. See if he can go and recover something more interesting than the P250. I mean, that would be a way to get this started, but they might have tried to take whatever they can with them. I don't know if there's a SMG on the ground there, but
It's not a very exciting prospect. Yeah, just the Mac 10. It's something, but you probably would rather just have the rifle in the next round. So Vitality, quick in the previous round. This one, a little bit more slowed up, and they still make it work. Oh, they certainly do. Just poor old DI. Yep. Mac 10, if he gets one kill, that's $600 at least. The money's going to be tight going forward considering the force fight, so maybe he picks it up, but no, Apex denies it all. He's starting to show some form here as well in the grand final. 3-0, tantalizing start for Vitality. Doesn't get much better than that, as they kept massive numbers up in each and every round as well. So they've got $7,000 on 2 players. Make it 3 players. 8K for Apex. So yeah, they've got... Oh, that's how the grenade kill came in. We've seen that a lot this tournament, haven't we? It's become very... Need to avoid that on yeah, the like is it even viable to even sit on the silo anymore? Because it seems to come in more often than not. But first gun round, ladies and gents, and concessions to be made. A couple of players with helmets, and there's Galil in the midst as well, so that could be problematic. We'll see if they want to take any aggression on the TT side. We have got the Sun Pius AWP. Positioned back towards heaven, I think. Yeah, so not going to be challenging outside, expecting maybe a vent drop. 1500 მაკაცმა გადაატრეიდა მან დანადა. მარტო შენ წაგართო ეს? Trying to block the path towards Secret. Yeah, very far back. AWP on Sun Pius. Let's see if we can find anything. It's Deer up close, just on top of the smoke, and he's able to find flames. That's not bad. Every kill he gets will pretty much be through the smoke. That's the problem with this guy, and it will be Magus with a massive kill there towards the ramp burning. Pius. Skins makim tu dagskama შენ ძმაო გავაკოტრებთ მაგ საიტს. At least a kill. 4-4 for now, and that's an opportunity. So sharp with these rifles. რა შეიძლება ეგეთ რო უარი ვერთქოს მაგდანაზე და ეს უეჭველი უნდა დავსკამოთ. He's going to be good for the one headshot. The problem is, look at how low they are in health. Even if it's a 3-on-3, the rest of them are so far away. I normally try and push back whenever you say that, but you might be onto something here. You want to see them fight for it, but man, it's so risky. Tu dana გადაატრეიდე რომ Don't get me wrong, but he has to get so far away from the bomb. ერთი დანა გადავცვალე და ეგეს თაღლითმა წაგართვაო სუპორტმა მომწერა. Just be standing inside of it here. Discord-ის სერვერზე ჩააგდე. კეთო ხა 0 level account-ზე გაგზავნილი ეგ ის რა ქვია, სკინი. მაგაზე პასუხს არავინ არ აკებს, ეგ შენ უნდა იცოდე, მე როგორ დაგეხმარო მაგაში მითხარ. რო ატრეიდებ რაღაცას, მაგდენი ხო უნდა იცოდე, რომ 0 level თუ აწერია stream-ის account-ს არ უნდა გაუგზავნო არაფერი. მიაწერე შეჩემ. Anomalous videos, video that description. How to not get scammed in CSGO 2023. Something to be excited about though is the fact that Sai was really started to show up here. I mean, towards the end of the third one, he's really doing a lot of work, which was a problem. Skins makim დასკამაში. Certainly was a problem on the opening round of Anubis. So I think got to be a couple of fans out there that are happy to see Woo showing up. Yeah, he took they didn't really get going. It was 16 frags there on Mirage, 28 in 17, a 1.35 rating. That's more like it. We haven't even blown away because his ceiling. მაგრამ შეუძლებელია საიტი არ დაგსკამავდა გამორიცხული. Ridiculous clutches. And I guess that's his test. 1500 მაკაცმა გადაატრეიდა ჩემი ლინკით. მარტო შე რატო დაგსკამავდნენ თუ დასასკამი იყო. აბა კაი დამანები კი ხო წელით. Tricky spot now because once again they don't have helmets on 2 players. There's an M4 for Apex, and the momentum is firmly on the side of Vitality, who are picking at the pace here by the looks of things. He had a spray towards the squeaky door. Real damage inflicted, and wow. Apex just helps himself to the first frag. 4-0 სტარტი ხო არ გადაობდა, კიდევ ერთი ენტრი აუღეს იმენა, დაენძრა ამას რომ. Yeah, because he has sprayed towards the squeaky door, right? So he was just trying to reposition, get a fresh mag in there, and unfortunately caught out of position. So that is a devastating opening kill because it's so early on in the round. And now you can really them. Now you can just tear them apart limb by limb. That is a risky position to reload in. There wasn't even a chance for Sun Pius, who is in the garage, to do something. He was just too deep in there. 4 and 5, and it looks like they're going to converge onto the A bomb site. They want to go for it. Madden holding the smoke. Nerds with the Molotov in hand. Going to be burning out. Oh, Madden, a bullet right to the dome as he's getting taken down by flames. That's wild. 3 versus 5 here. Oh, yes, he doesn't even stand a chance. What a play. თან საიტის სახელი skin monkey არ არის. Skins monkey არის. There's nobody answering the radio on
ჩვენ თუ skin monkey-ზე შეხვედი, ახლა რავი რა გიყოლით. მაჩის კამერა აი, ჩავაგდეო, მე თუნდაც ჩავაგდეო, აბა. აბა ნახეთ როგორ დაგსკამეს. Mr. Monkey no trees. And now you don't even get a single frag. He barely done any damage to Snappy. I don't think he'll be keeping this AWP. Takes it ding. აი, შენ როგორ გონია ძმა? აი ხლა ეს აკაუნტი არის ვინმესი? აი ეს აკაუნტიც მობას გაფიცებ, ანუ მრ მანქი 017. აი ხლა ერთი წუთი რა განახვალ. აბა, აიცე. ანუ აქ შეხედე ჯერ, ანუ ამან დაგიკენსელა ტრეიდი, შეხედე, ანუ ეგ შენი აკაუნტი ხა სასტრაფოდ პაროლი შეცვალე. თუ არ გინდა ყველაფერი აგახიონ. დაგსკამეს მა ეს ბოტი არის ეს. ბოტია. არა ყლესაიძე ხა რაღაცაზე შესული. მან ჩაგიჯდა ბოტი აკაუნტზე და აგახია ეს. ეხა სასტრაფოდ Steam-ზე პაროლი შეცვალე, სანამ ყველაფერი აგახიეს. არაფერი მრ მანკი 017-ის აკაუნტს განახებ ეხა გრუპებში შევალ, მოიცადე? შენი არაფერი არ ექნება, მოიცადე? Steam monkey Steam group. მაგ ტიპს განახებ ეხა. კოდებიც სხვა არის. აი, memberში. ბოტმა დაუკენსელა ტრეიდი თავისი გაუგზავნა და არც და. როგორ ვანახო მრ მანკი? მრ 017 არ არის? არა მაჩვენებს? აუ, სად უნდა ნახო? memberში უნდა იყოს, მაგრამ არ არის. აი აქ უნდა იყოს. აი skin monkey-s bots, კაი. members. აი აქ ნახოთ ეხლა Mr. Monkey 017. 017. აი 017 ნახოთ ეხლა. ხო ესა? ეხლა ეგ არის შენი აზრით, ეგ ამას აქვს შენი დანა? აბა რომელია შენი დანა? მითხარი, რა ქვია შენი დანას? ეს არ არის შენი დანა. შანსი არაა ამას შენი დანა ქონდეს, გამორიცხულია. ეს არის, შეხედე, აი ამას უნდა დააკვირდე ყოველთვის რა level-ს უგზავნე. ის რადენი ხოდა და ტეკ9 უნდა იყოს. არ არის ის 0 level-თან გაქვს. აი შეხედე, ვისთან გაქვს გზავნილი? ამ ტიპს გაუგზავნე შენ. ნავაჯა გავატოპლერი არ არის, ეგ არის ნავაჯა кейს არდენდი. და შენ გაგზავნილი აი ამ ტიპთან, შეხედე 0 level-ია და სანამ იმას შვები, რა ქვია, რაღაც და იტყვი რომ ყლეობა საიც არ ეკლამებო. ხო უნდა იცოდე ეგეთი რაღაცები ელემენტარული. ან ვიღაცას კითხო. ეხა პროსტო ჩემთან შემოხვედი ხა და ტყუილა ხელს მადებ რომ შენი გარეკლამებული საიტიო მახევს რაღაცეებს. ყლეზე დაიკიდე. არა, ყლეზე რატო დავიკიდო ადამიანი დასკამეს. ანუ ტიპი არის ჩვეულებრივი ფსიქოპატი არის ვიღაცა ემა. შემოვარდა და არა, რაღაცა თავის გამატოპლერი მქონდაო შეჭემა. გამატოპლერი არ გამოსულა ნავაჭას თოპ სოფლოში თუ ერთი აქვს მართლა. რილიზზე აქვს ნავაჭა გამატოპლერი. დასკამეს კაცი ეხლა სირცხვილია კაცო, მაგრამ ეგ აკაუნტი არის, ეგ საიტის აკაუნტი არის, ეგ არის ბოტის აკაუნტი, რომელიც შემიძლია მეც გავაკეთო და შიც გააკეთო. შემიძლია ხა დავიწერო Steam-ზე skins monkey bot 17 და გამოგიგზავნო trade offer და წაგართო ყველაფერი. პაზეკ მომისმინე? შენ ხარ შესული რაღაც ცუც საიტზე ადრე? ძალიან ადრე? საიდანაც აგიკიდა ბოტი და ეხლა სადაც არ უნდა გაგზავნო skin-ი? აი ცადე პროსტო ვიღაცას გაუგზავნე შენ მეგობარ skin-ი და სხვასთან გაიგზავნება. მეტი ცადე. პაზეკ შენ ძმაკაც გაუგზავნე, ან ხო იცნობ ამ ტიპს? ან შენ მეორე აკაუნტზე გაგზავნე და ნახავ თუ არ დაისკამები. ო აქ დედა მოუტყნეს უკვე იმენა. აროჩი საიტზე შევიდე რა ტრეიდერ და მომდის ტრეიდი საიტიდან. საიტიდან და გავიცოდე რომ 1 level იქნება თუ 10. უნდა იცოდე რომ 0 level-ს არ უნდა გაუგზავნო, რაც არ უნდა იყოს. ეგენი უნდა იცოდე default-ი Steam-ზე რო ტრეიდერო. ეგეთი რაღაცები უნდა იცოდე. ეხა მე რითი დაგეხმარო მითხარი. ეგ წერია ყველგან რომ 0 level აკაუნტს არაფერი არ უნდა გაუგზავნო. ტელეფონში გიგდებს რომ ძმაკაც დარწმუნებული ხარ ამასთან გინდა გაგზავნო და გიჩვენებს რომ 0 level-ია. მე რა ვიცი მე ხო მაგრამ მე მაგდენს ვერ აგიხსნი ხა ყველას ხო ვერ ვასწავლი როგორ უნდა გადაატრეიდოს. ეგ უნდა იცოდე შენ რო ატრეიდებ. Ja, მე რითი დაგეხმარო მითხარ. რო გეთქვა ჩემთვის მანამდე რომ ესე და ესე ხდება, დაგეხმარებოდი, მაგრამ ეხა გვიანია.
AWP still on Sun Pius. That might be ანუ ჩუჟოისთან რატომ მოდიხარ მაგას ვერ ხვდები ჩუჟოი მინდა ეხა რო ეგ დანაკი იყიდოს და მოგცეს უკან თუ რა არის შენი მიზანი რა არის შენი გეგმა ჩემოძმა მომეცი ჩაგირიცხა ჩუჟოის თუ არაფერი ჩუჟოის არაფერი არ უქნა ეგ შენი შეცდომა არა შენ მოხვედ და მე მეუნები რომ შენი გარეკლამებული საიტმა დამსკამავდა ეგ მაგ საიტმა თუ დაგსკამა ჩვენთვის უფრო კაია ძმაო გავაკოტრებთ მაგ საიტს მაგრამ მაგ საიტს არ დაუსკამი ხარ ნეტა მაგ საიტს დაესკამე გავაკოტრებ დედას მოუტყლავდი მაგათი უჩივლები ვიდეოში აგიხსნეს კამერები არიან არ არიან კამერები ანუ ბოტი გიზის ვიღაცა წაგართო აკაუნტი მე რა ვიცი ხა ყველა სხვა რუზი ვარ ძმაო შენი აკაუნტი არის გატეხილი ხა პაროლს თუ არ შეცვლი შენ პაროლს თუ არ შეცვლი ყველაფერს აგახევე რაც გაქვს აკაუნტზე საერთოდ არაფერი აღარ დაგჭება თუ მალე არ შეცვლი პაროლს თუმა დაგსკამა ვიღაცა ჩინელმა ვიღაცა როჟამ დაგსკამა საიტს არ დაუსკამა 0-მა ლეველმა აკაუნტმა აი როგორ სკამერი საიტი კი არ არის სკამერი არის რა ქვია ბოტი kind of approach you've taken. So yeah, it's an interesting point and maybe they'll start adjusting that now as a few rounds slip away. It's going to be 3 in a row. ბიჭო, ჩემი დარეკლამებული საიტზე კი არ არიან ეგ დედამოწყნულები თაღლითები. So we said they need to be resuscitated and it looks like they're alive. შეუძლებელი, ანუ ეხა მეცინება პროსტო, მაგრამ არ არის სასაცილო საქმე, იმიტომ რომ დაგსკამეს ეხლა და ცუდია, ფული დაკარგე. ადამიანი რო ვარ თქვი რა. პრემზე თქვი რომ სანდრო ადამიანია. სანდრო ადამიანი. აი ეხა წერია პაზეკ მე გამოგიგზავნე ტრეიდს ეხა ინვენტორში ასკა ყველაფერი და ტრეიდს მიიღებ თუ არა 5 წუთში $1,000,000 ჩაგერიცხება. ჩუჟოიმ სანდოარიო, ანუ შეგიძლია მენდო. პაზეკ, აი ჩემი ხო არ გჯერა. რამე ძვირიანი თუ დაგჩაკიდე და თუ აიტან დასკამვას. შეს ძმაკაც გაუგზავნე, ანუ ხო ყავს ძმაკაცი. ვიღაცას გაუგზავნე. ჩემი ვაისები სად არის? ვიღაცას გაუგზავნე. რატო დამსკამე შენაბუზა? შედის ის ფაქიზით აღარ მაქვს ვაისები. არა ძმაო, ძალიან ცუდი ამბავი მოხდა ეგ, მაგრამ აი მე რა გითხრა, ანუ ჩემთან მოდიხარ მემაბრალებს შენი გარეკრამებული საიტმა დამსკამო. არა ძმებო სასაცილო არ არის არა ნუ გადავთ მაგ კაცი დასკამეს როგორ ანუ მაგაზე არ იღადაოთ ანუ დასკამეს არ იცოდა რაღაცა მაგრამ მე არ უნდა დამაბრალო ეხა ეგეთი რაღაცა მე როგორ აგიხსნა ეგ მე რა ვიცი ეხა ყველა მიცის 21 საუკუნეში იციან ყველა მე 2023 წელს ეხა ყველა მიცის ეგ რომ ეგრე არ უნდა დაისკამო არა სხვა საიტზე არ იყავი სწორ საიტზე სხვას არა სწორ საიტზე არა სწორ საიტზე შეხვედი ჩემ ლინკი თუ გადახვედი სწორ საიტზე შეხვედი მაგრამ მანამდე ხარ რაღაც საიტზე შენი აკაუნტით ნამყოფი სადაც შენი API key მოიპარეს რაც გაქვს ყველა სტიმს აქვს თავისი რაღაც გასაღები ეგ გასაღები მოგპარეს და შენ რო სხვასთან აგზავნი ანუ შენ რო ეხა ტრეიდს აგზავნიდი ბოტთან საიდანაც რაღაცის გამოტანა გინდოდა იმ ბოტს გაუუქმა ხო იმ ბოტმა გააუქმა ის ტრეიდი და გაგზავნა თავის თავთან წარმოიდგინე ხა ამ გასაღების წყალობით როგორ აგიხსნა უფრო მარტივად არ ვიცი ანუ ამ გასაღების დახმარებით შენ აგახიეს ის შენი აკაუნტი არის ხა იმის რა ქვია ანუ დაჰაკული ეგრე ჩათვალე მაგრამ მაგ საიზზე არ დასკამულა უთხრა რომ ანუ როგორც შენ ხარ შესული შენ აკაუნტზე ისე არის ხა ხო ანუ სხვა ტიპი არის შენ აკაუნტზე შემოსული ჩათვალე როგორც შენ აგზავნი და მის წერ მესეჯებს სხვას და ტრეიდები შეგიძლია გააგზავნო ისე შვება ეგეც რის გამოც გაუგზავნო თავის შენო ტრეიდი დაგინახა რომ ტრეიდს აგზავნიდი დანაზე ეგ ტრეიდი დააკენსელა გაუგზავნა მე გამოგიგზავნო უბრალოდ ახალი ტრეიდი შეუძლებელია თუ არსად არ ყოფილიყარ გამორიცხულია სადმე რო არ ყოფილიყავი შესული ბოტს ვერ აიკიდებდი ვერსად მანამდე ხარ ადრე ხარ შეიძლება 1-2 წლის წინ შესული 3 წლის წინ არ ვიცი შეიძლება 10 წლის წინ იყო შესული მაგრამ ბოტი ყავდეს ეგ ბოტები არის რამდენი წლის თემა იცი მე მეგონა ეგ ყველა მიცოდა რა ვიცი ძმაო ეხა მე მაგას ვერ ჩავსავ ვიდეოში რომ აი ფრთხილად არ დაგსკამონდა რაღაცა ანუ ეგ საიტი ვიცი რომ არის კამება ეხა და რავი როგორ უთხრა არ დაგსკამონ თქო კამანდა არის $1,700 აქვს უკვე გადატრეიდებული მაგ საიტზე თუ მეტი არა ორამდე
ო ძალიან ცუდი ამბავია ხა მამაგაზი არც მეცინება უბრალოდ პროსტო ტეხავს მე ჩემთან რომ მოდიხარ და მე მაბრალებ იმიტომ რომ ეგეთ ყლეობას არასდროს არ გაუკეთებდი რეკლამას ზაცინეს არავინ მაგრამ შენ უგაბრალებსო შენ გაარეკლამე და სკამერებს არეკლამებ და რაღაცას მე ეგეთ საიტს არასდროს არ გაუკეთებ რეკლამას ანუ გემპლინგ საიტს არ უკეთებ რეკლამას როცა ვიცი რომ მათ ხალხს კამავენ ეხლა როგორ გონია გემპლინგ საიტები არის და გემპლინგი საერთოდ არ ლეგალური სკამი არის პროსტო ავიც ბავე პაზეკ არა შეუძლებელია უბრალოდ გამორიცხულია რომ ის ვიდეო მე რაც გითხარ ანომალიის ვიდეო პაზეკ მაგ ვიდეოს უყურე და აგიხსნის ინგლისური თუ ოდნავ გესმის ნახავ სასტრაფო შეცვალე შენ აკაუნტზე ხა პაროლი და რავი რამე გამოცვალეთ სასტრაფო თორე შეიძლება კიდე აგახიონ რაც დაგჭა მაგასაც აგახევენ და რომ აუ არა მოწყნეს და დაახურდავეს რა გეს ბიჭოს რა ახტე უყურებ ურავში ხარ ო არ მე ვიცოდი რომ ყველამ უნდა იცოდეს უკვე ამ დროში რომ 0 level accounts არ უნდა გაუგზავნო არაფერი მე ხა გამორიცხულია ეგეც აიც რომ რეკლამა გაუკეთო რაში მაწყობს მე ხა ყოველი მეორე რო შემოდის და მაგინებს შენი საიტი ჩვენი გარეკლამებული საიტი მსკამავსო მე რა ვქნა არა Windows არაფერი იმას API-ის კამით დაისკამა ქართველი საიტს კინ მანქიზე არ გინდა Windows უყურე მაგ ვიდეოს და ნახა პაროლი შეცვალე ყოველ შემთხვევაში და გაყრე სხვა დივაისებს და იგარი იმიტომ უნდა იცოდე რომ ეგ არის ანუ ცნობილი ფაქტია ეგ რომ უნდა იცოდე რომ 0 level account-ი რაცა ანუ სკამერი account-ია 0 level account-ს არავინ არაფერს არ უგზავნის უყურე ან ლეველი არის ბოტი რა სახელი აწერია თავის კოდს გიგენირერე ყველაფერს დაგიტერს საერთოდ რომელსაც გამოიწყენებ გეტყვის შეხედა რა ორი ტრეიდიც გაქვს სხვადასხვა კოდი აწერია ორივეს მე ტელეფონზე რომ უნდა დააქსეპტო მანდაც უნდა შეხედო მაგ კოდს ტელეფონზე სანამ დააჭერ ექსეპტს გიწერს რამდენი ლეველია ის რო დაისკამო ეგ უფრო ძნელი არის დღესდღეობით ვიდრე რო არ დაისკამო საფადეგრეც არა თუ არის ის არა ხო თუ არის ის მაგრამ ეხლა მგონია რომ ყველა მიცის უკვე წო მაგრამ ჩემი აზრით ძალიან მარტივად არის უკვე ყველაფერი გაკეთებული რომ მარტივად შეიძლება სკამი არის იქ შეიძლება დააკონფირმო ტრეიდის მიღება გინდა თუ არა 27 ჯერ უნდა გამოგიგზავნო ტრეიდი და 69 ჯერ უნდა ილოცო რომ აი მოდი ნახო საერთოდ It's always just so calm. It's never frantic. It never looks like he's panicked or out of position. Much. One round away from tying things up. Round 12, and money is finally broken for Vitality. Looks like it might even be an eco here. Oh, much me რა ტროლი ხა. Tactical timeout has been called. აი, ჩინელმა დაგსკამა ვიღაცა მხედავ? აი აქ. That's now 5 rounds. Ends picked up out of the last 6. ეს რა არის ვაფშეტო? ჩინურად გიყენია სტიმის მოვას გაფიცებ თუ რა ხდება? ფინალი ყავს შესული შეჩემოდაც სტიმზე ეგ ულტრა მაჩვენ. ჩინურ საიტზე სად იყავით მოვას გაფ? არა უცებელ ჩინური საიტი იყო შეიძლება ჩინელიზის ის იქნებოდა შეჩემოვუეჭველი. უყურე ხა მარტივად აგიხსნა საიტზე შედიხარ აი უყურე. Ins monkey. შევედი, აი უყურე, პროსტო ფეიკად რო გადავატრეიდო რაღაცა რა. აი უყურე. აი ეს მინდა გადავატრეიდო რამდენში? $2. არა, $2. აი ამაში. შეხედე? შეხედე, ტრეიდ. უყურე ხა? ამოიცადე ეს ხო ის არის ტრეიდ. არა, ეს არ მინდა, აი ესეთი ტრეიდ. უყურე, რას გეუბნება? Mr. Monkey 085 10 ლეველი 1 წელი რეგისტრაციის დრო 13.10.21. უყურე, შედიხარ აქ და გიწერს Check level and registration date in Steam mobile app. სანამ დააჭერ იმას,
აი ეს უნდა წაიკითხო, როდის არის ტიმი გაკეთებული. ნახე 10, 13, 10, 2021 წელს არის გაკეთებული. ნახე, check account level and service year badge. იწერს, აი, მეტი რა გაქრას მითხარი საიტმა. შენ მაგივრად ხო არ დააკონფირმებს მა? აი რა გააკეთოს მითხარი. გეუნება ყველაფერს, აქ გიგდებს, შეხედე, აჰა, აი. შეხედე, მისტერ მანკი, 10 ლეველი, 1 წელი სერვისში. აი მეტი რაღა დაგიწეროს საიტმა მითხარითო. ხო აი შენ მაგივრად ხო არ გააკეთებს მართლა საქმეს? არა, მაგას ვეღარ დაიბრუნებ, მაგრამ ჩემთან რომ მოდიხარ და მე მაყენებ მაგით ეხა შეურაცხყოფას რომ შენმა გარეკლამებულმა საიტმა დამსკამაო არ შეიძლება ეგრეთო. ძალიან ცუდი ამბავი მოგივიდა, მაგრამ არ შეიძლება ეგრე. რატო გაუკეთებ ეგეთ რეკლამას, ეგეთ საიტს რეკლამას? ყველაზე არ მკიდია მაგათი ფული, ჩემიანებს თუ ჩემ ქართველებს თუ აახიეს ფული. შეუძლებელია მაგ საიტმა დაგსკამოს. გამორიცხული, აი ყლეს დავდებ და თავს ერთდროულად და მოუმაჭრას ვინმემ თუ გინდა რომ მაგ საიტმა დაგსკამოს. მაჩმენ მადლობა დონაციისთვის ძალიან დიდი კიდევ. შენი სკინი რო შეიტანო, პროსტა ანუ ბალანსი გერიცხება მაგ სკინის ფასი, ანუ ფული არ გიქრება მაგ საიტს. უშანსოდ ხარ როს. არა, საიტის ბოტი არ დაგსკამავს, შანსი არ. ყველა ბოტს აქვს ინვენტარი, იცი რამდენი ის? ერთი $10,000. შენ რო დაგსკამონ მაგ $100-ზე, იმ $10,000-ზე ბანი დაედებათ და ვეღარასდროს ვერ გამოიყენებენ. შეუძლებელია მაგ. საიტს ბოტები ყავს, ხო ბოტი გიგზავნის იმ ტრეიდს, აბა კაცი კი არ დადგება და ყოველ დღე კი არ გაგზავნის. ყველა ტრეიდი ფერო დაიკიდო $20,000-იანი აუპეუდოთ და ეგ არ დაუსკამეთ ხა. შენ $100-იან დანასმართ არავინ არ დასკამოს მაგ საიტზე. დღეში რა რამოდენიმე მილიონი. კი, მაგას თუ საიტი მაგით იხსნის რა ქვია, პასუხისმგებლობას, რომ იმას არ უყურებ შენ, გეუნება 10 ლეველია, 1 წელია სერვისშია. გთხოვთ სამნაირ რაღაცას გაჩვენებს, სანამ დააკონფირმე ტელეფონზე შეხედე. შენ თუ არ შეხედავ მაგაზე საიტი უკვე პასუხისმგებელი აღარაა. Vitality giving yet another round away after their 5-0 emphatic start. They are now down to just pistols in round number 14. It's Desert Eagles, Tech 9s, and going to try and pop through towards upper. Flashbangs being delivered, Molotov as well. Can they get anything done here? Khoda ვერ გავიგე რას მეკითხები ზუსტად. Not succeeding at the moment. The lockdown for Nerds inside of this A bomb site is starting to really make a difference between him and Sampires. Sampires mostly playing outside. Not a lot of options left for Vitality. If those two players start to get warmed up, where do you even go on the map? Maybe the ramp room and try and find snapping out there. This is ვერ ხვდები რას მეუნები, ანუ რას ქვია ყურადღებას თუ გეუნები, მაგას თუ არ შეხედავ რომ 10 ლეველია დაისკამები, ხო? თუ 0 ლეველთან აგზავნი დაისკამები, უნდა შეხედო რომ 10 ლეველია და ვსო. თუ 10 ლეველია შანსი არა დაისკამო. თუ 0 ლეველია დაისკამები. ვერ მიხვდა ეგ ბოტი საიდან იჩითება რა. ანუ ბოტია, კაცი, ანუ ვიღაცა ტიპი კი არ ზის და ტიპი კი არ გიგზავნის შენ ტრეიდებს. ანუ მან ხდება მილიონობით ტრეიდი შეიძლება დღეში. მე რატო უნდა ახსნა საიტზე ხო შედიხარ საიტი გეუნება მაგას თვითონ. არავი ახლა მეტი ადამიანურად ხო ვიცი რომ სხვა საიტია, მაგრამ არაო არ შევთულა რომ ახლა და გამორიცხულია კაც. ეგეთ რაც არ არსებობს ახლა. თვითონ თუ არ შევიდა შეიძლება ვიღაცამ დააჭირა, არ ვიცი. Push links here, შეშრომდა Steam-ის პაროლი აქვს ჩაწერილი. კარჩე საიტმა იმენა ვიკიპედია გამოგიშალა. სამი სურათი, მობილ აპლიკაცია გამოგიტანა. აი ესე რო შეხვალო აქ არ უნდა დააჭირო. ამას თუ შეხედავ ესეო არ დააჭირო. სკამები ესე გეტყვით. არა, სკამერები საიტს არ ყავს. просто ლეზე დაიკიდე. აი და კამერები მაგ საიტის დედასაც შევეცი ერთი ის გადამჭა ვიდეო და მე ან გამიგზელებენ იმას ან არა და ენი $100-იანი დანა დაევასათ და დაგსკამს. როცა მილიონები $. უდევს ინვენტარში. და როცა რიდოთ შეჩემა ტრიალებს წუთში ტრიალებს ალბათ მილიონობის $-ის სკინები. Sun Pius with it all to do in the 2 versus 1. The bomb is halfway gone, he goes for the M4.
this seems like it's never going to be possible. He needs a smoke or something. I can't believe that he's still going for it. Shut down by Megas K. Quad kill in the final round of the half. Henry, this is looking brilliant. Ladies and gentlemen, just one half separate. იმენა ელოდებოდი მაგას 15-მდე იმენა შეგებსო ხო? არ დაგაცადა მაჩმენა. მაჩმენა იმენა ცხობელი level 10-ია. მადლობა მაჩმენა, კიდევ ერთხელ მადლობა. Not gas. გცგსძმა გს. Not gas. აი ეს დავამიუტოთ და მანამდე დავეხმაროთ. მაგრამ რითი ხა უნდა დავეხმარო? პაროლი შეცვალე პროსტო აკაუნტზე თორე რავი. უფრო გაგამწარებენ ეგენი. მე დამაბრალებ კიდე. მეც მაგას გაუგზავნი და იმას და ძმაკაც რო გაუგზავნი, ძმაკაც აკაუნტზე თუ გაგზავნი და სხვასთან გაიგზავნა, მე დამაბრალე ეგეც. რა ვიცი, მეტი რა, მე როგორ ამეხსნა ეგ და თავის დროზე ხაბურო დაისკამა API-ის კამით ალბათ შუჟე მაშინაც შენიღავი. ბრალდებული. ვაფშე ვინც ისკამება ყველა ჩემი ბრალია. ყველაზე მკიდია. დღეიდან მე ვიღე პასუხებს. ის გავიჩითე რა ქვია? შენ სკამავდი და ეხა შენს გამოისკამები. დაბლ ჰედშოტი გავუყა. ველა ელოდებოდი ხო როდის გაისებოდა 14-მდე რომ მე შენ გეტენა ეგრე. ან დიდი მადლობა ძმებო ორივეს, ოღონდ მადლობა. სამწუხაროა ძმა. ანუ ეხა ძალიან გული დამწყდა ბიჭო ეგრე რომ დაისკამა მე მეგონა რავი ყველა მიცოდა თო მუშაობს რავი ზოგჯერ მუშაობს ზოგჯერ არა თუ ჩართულია ქონდეს მუშაობს მე რა აი შემიძლია დაგეხმარებოდი მაგრამ არაფერი არ შეიძლება არ ვერაფერს ვერ შეცვლინა მაგის დედა შევიცი რამდენიდან აკახეული ჩემთვის აბაჩა როგორ მეზისხებოდა იყლეო ბაჩი აუ ჩემი რო უხსნი თანამდე დამოწმის რომ ყლეო აი აქ თუ დაინახავ ამას არ დააჭირო და გააქანებ და ტენიდა ხოლმე ის დედა მოწყნული მაინც იმენა შიმერე შევიდოდი ვაგინებდი მეთქი შენი დედა მოწყა ხო გეუნები არ დააჭირო შვიდ სკრინს რო გზავდი რომ აი მან და ეგ რო იქნება კაროჩ level შეხედა აი ძმაო ხა ინგლისური თუ არიცი და ლაპარაკი არიცი რა ჩემი ბრალია მაგაზე რო ისკამები კაი რა ის ხო უნდა იცოდე რომ სტიმი არის და სტიმზე ყველაფერი ხდება რა ვიცი ხა მე ახალი დაწყებული გაქვს თუ ძველი მე ვაკეთებ რეკლამას საიტზე ვინც ტრეიდერობს და შენ თუ ახალი ხარ ვაფშე არ უნდა შეეხო რა გადაობს უკვე არ ვიცი რა კიდე არა რა ეგადავება შეჩემა დასკამეს ხა მე ვაფშე არ მეღადავება ხა ეგეთი მომენტზე როცა ადამიანს დასკამავენ ქართველს თორე უცხოელს და ყლეზე დავიკიდებდი თვითონ გადაობს ხოლმე ვიც. უკვე ეგრე მგონი. აი ხომ და აუხსნა რომ შემდეგში აღარ დაისკამოს ცოდუა და მე იმაბრალებს კიდე ამა. ნეტა მაქსაიც დაისკამე დედას მოუტყნავდით გავპარსავდი. ბაფინს მოვა შემდეგ სწრაფად. რა დრაგონ ლორებს მოვიგდებით ჩუჟოი? სასამართლოში რო უჩივლებ. ამერიკაში გადავიდოთ ეგრევე. ამერიკული საიტია? შანსია. ამერიკაში არის უყურთ ლოსუდები. სკის მაკი. ანომალი და რა ვიცი, თელი დეთის ყნა იუთუბერები მაგას უკეთებენ რეკლამას. უთამდე სადღაც შორგო. მადლობა მეც მევასები. Well, it's all led to this, ladies and gentlemen. The final half of the Gamers 8 CSGO Championship here. We split it right down the middle, as you would hope, I guess, at this point, Anders. We don't want it to be a blowout. 8-7 in favor of Ents. It was Vitality, though. They were up 5-0. And they were just very flat towards the end. It's still a great half for them. Like 7 rounds on the T side, nothing to be sneezed at. Don't get me wrong. It just didn't seem to have the same pep in their step. They usually do. Oh, it's true. I definitely was expecting more, especially the way that they got started. It looked so hot at the beginning, but they really got slowed down. I guess it's good news for Ents. Again, historically, this has been such a close game on this particular map. So I'm excited. We're going to get into it. Ents now on the T side. You still don't want to change your prediction? You still got Ents for this one? I don't know, man. I just want to see some fireworks on the server. I want
want some clutches. I want some high-octane canister. I want to get the adrenaline pumping. I'm sure everyone else does at home. Final round here in Riyadh. Final half here in Riyadh, I should say. Not the final round. We've got the pistol to get through first. And we'll have a look at the buys here. As we've got Ents now switching over to their T-side campaign. They have the lead for now. 8 rounds to their name, but a massive battle to find 16. They'll be approaching the pistol round with one... გამოყლევდი მე ბიჭო გული გამისკდა მეთქი მართლა ჩემას მართლა მაგ საიტმა ხო არ დასკამად. He'll be on top of the hut, you would imagine. And Mages with the HG and flash. No defuse kit, just to know that. And we've got the bomb heading towards outside. Lurk smoke. აი ხა პისტოლი რო წამოუღოს ენცემ. აი. ყველა ტყვია გარ. Eventually picks up that frag. God, Spinks, I need to see the replay of that. I think he hit him mid-air. That is sick. A double for Spinks. Now, yeah, sure, they have the bomb down below. აუ გარეთ ზაღლი იყეფება გავალდედას მოუტყნა. კი, რა არის? Wait a minute, you're right, Henry. There could be a chance here. Apex getting a little bit too curious. Yeah, absolutely unnecessary there. They end up losing this round. It might be because of that push. A ding comes forward as well. That's going to be Nerds doing great work towards Flames. 12 points of health. And he knows he's got that damage done. He wants to try and finish the job. Yeah, just hiding in the corner. Smart move for Flames. Maybe visually not too exciting, but why would you give yourself up? You still have a chance to do something with the USP. აზიარო. ნაკარიკაცია ხო? მაგრამ ეკაიფება იმენ. At this stage, in the context of this round, it would be a bit of a victory in its own right. Not to say he can't win out. It's very unlikely though, but a plant and maybe a kill would be fantastic. He knows it at this point. Just get the C4 down, and he's done so. The nade will damage him and pretty much confirm victory here. The Julie's not known for that range. And yeah, the outside play not really working out. They're trying to get 2 players towards Silo, 3 down Secret as we saw. ვერაფერს ვერ დააბრუნებინებ დაანებე თავი. And then we had plenty of kills. ექსტროლავთ ამ ხელახალ. Excellent work there. Vitality tied things up, and now they're on the CT side. This could be the beginning of the end for Ents. Will they be force buying in the second? მაშინ მე დამაბრუნებინეთ ჯერ რაც დავკარგი. გიჯი გრეფერდანას 20 არა 30 მოგცემთ 20 მიცოთ 30 შეჩი დელო არა ამას უნდა უყურე უსე აუ ვაკეში ბინას უეჭველი დავიტრებ რა სახეული აქვს ბოტებს აუ ის ფლაშეჩი Sphinx absolutely destroys them on entry, and that's been the problem with this third map. It feels like all the rounds are so one-sided. It's difficult to get. მეჩვენდი წეგან დავისკამე კავკასიური ეწერა ტრეიჩი და დვარნიაში გამაჩნდა. მაქსენდი just getting mowed down and position, and that's going to be the eco. Ends trying for those A rushes. Yeah, I've never seen. I guess you and I have commentated a lot of events, right? And we have done a lot of new games as well. It's a chaotic game they present. They live and die by the sword. There'll be lots of upper rushes, upper executions, and sometimes. არ ვიცი რაღაცა დანაახიეს. And we'll see which Ents will arrive here on the T side today. I'm excited for it. It's always an entertaining watch. Oh, it is, but it was evident that Vitality knew that was. მეც დამაბრუნებინებ, დავაიქ წერ. შედი. When the door blows open, they're just ready to hold down mouse 1 and go for it. 007. Caught a little bit here, but a good find from Spinks. He's able to protect this captain who's over towards the CT spawn area, and what a dunk. Diha gets absolutely eviscerated by the HE grenade. 3 versus 5 in this one. Torn to shreds. And bear in mind, not really much to work with here. It was an eco, not really a partial by either. Madden had an armor. რაზრი აქ რა დასკამეს, ხო დასკამეს, კბილისაჩი ჩქნია თუ რა არის, ცოდუა მაინც. Vitality looking for double digits here. 5 versus 3, no utility. Some space though. Empire so unable to utilize it. That's a lovely shot though. Looking for the double. დაინძრა, ინცეს დაინძრა. Unlucky. God is joining us. He's the highest rated player in this tournament. And finally, Ents will have some resources going forward now. 10 to 8, and they're not going to bring out the AWP, which is absolutely fine. T-side nuke, it's not a requirement, and sometimes you might just be more comfortable operating with AKs in general. Yeah, I wouldn't be too surprised if they try and... Especially if you're doing lots of upper rushes. Especially if you're doing that. If that's one of your favorite things, then Did they do it in the first gun round? Surely not. Do you reckon? I can't see them doing that. I know they do love it, but it seems crazy. Especially when Vitality have just shown you that they do
have a lockdown on it. They're sort of mentally prepared, you know. They've already demonstrated we know. ბიჭო ეხლა რა ეგეთ მომენტში ვერ გაიგებ ეხლა ეგეთ მომენტში მაგარი აჭრელი რო ხარ როგორ უნდა გაიგო რაღაცას რო გიხსნიან მაგრამ ეთყობა ჩვენ აუხსენით ცუდად ყოველ სამხსნელის ბრალია ძმა შაბაშვილი სექსეული რომელიც საბაშვილი ბაზარი არა ფინალში გადიან და ფინალში აგებენ მეთქი შაბაშვილი ვინა შაბაშვილი მაგარი კაცია ჩემი იმენა ფინალი ვერ მოიგო ტიპმა მაგრამ მეწოდება უკვე well recovered. Ents looked like they were in a lot of trouble there with the Zowie push, but maybe they still are. Flames with a double kill, Anders, towards the upper bomb site. AK-47 in hand. He neutralizes the battlefield now. And with DR low, he might have found them access here to find yet another round on the CT half. Looking for 11. Tucks himself in the CT vent, and they're going to decide. The T vent itself. Apex is ready and waiting, though. They've read this well. 30 seconds remaining. Time is of the essence. They should be able to trade Apex, but if somehow they don't, then there is a chance for Makers to get there and maybe help out. We'll see how this plays out. Molotov on the one side. There's the first attempt. Apex good. Let's see if they can get the trade there. Oh, აი Apex არო გიღოდავს მანდიდან. 10 seconds. უკვე ყალეობა. Hoping and crossing his fingers, praying he can find him. He's got the kill, but he may not have the time, Henry. ვაიმე! He didn't actually get it on the first go. Oh no. როა იღო ასტრებდა ბიჭო არა და დროსა მომბი როა იღო ასტრებდა. Time and time again why he's the ultimate predator, rotting down that clock, holding the key positions, and after finding two opening frags, the 5-on-3 is squandered by Ents. 11-8, and this is where it all began. Flames holding towards the rafters, funneling them down towards low, and Apex just had to buy time, find a couple of kills, drop that bomb. It was not recovered, and the in-game leader has done an awful lot for Team Vitality. They continue the perfect streak here on the CT side of New. არ არის ძალიან რთული ეხა მაგრამ უბრალოდ ძალიან რთულია მაგრამ შეუძლებელი არაა ეკიდან დაკამბექება. But it will be a tactical timeout. Team Vitality in touching distance of the championship now, Anders. Bear in mind it's the third and final map, second half, 11-8 for Team Vitality. Heartbreak beyond belief. He could. არა Apex-აზე ვიძახი რომ Apex-ა რომ ანდეთან 2 მინუს გიკეთებს. And then he had to come back and pick it up, and that he did not have time for. Oh, that's what it means to be under pressure. You're in the final half of a grand final for $1 million tournament, and it just takes one little slip up here. 11-8. Let's see how much this will end up costing Ents. It could be the entire tournament. All right, when you put it like that, Anders, now I'm interested. We're getting that close. One little mistake here. You might not need anything else if you're Vitality. You got Megas fired up, you got Spinks there, you got Cyber, all of them at 15 kills each. ეკლესიაში სიგარეტი საყილეა დავდივარ. მე კაცი მენდობა ძმებო. როგორ შეიძლება ჩემი ნდობა? თან კიდე რო ფულის არ გადაიხარ. ო. რა გეგუნება მაგ ლინკზე რო გადადიოდი ძმო. რა გახიე და ნა? But DR is so good on the outside position here. That is true. An absolute demon. რავი ძმო დაუღეჭე ყველანაირი ინფორმაცია ვუთხარი მეთქი ესე ამდე დამოტყოს თუ დააჭები ესე ხდება ამას თუ დააწები ესე ხდება ამას თუ დააწები ესე ხდება კი ნაღამ იქამდე ჩავედი ვაფშე სამყარო როგორ არის შექმნილი და მაინც ვერ გაიგო ეხლა და რა გავა Winter Cup-ის თასი მე არა მაქვს მე მაქვს Winter Cup-ის ის რა ქვია ბანერი სადაც ეწირა საპრიზო თასი სანდრომ წაიღო მე მაქვს 2-2 ვინგმენი რომ მოვიგეთ მე და სანდრო მაგის თასი მაქვს და ამას მე დავიტოვებ მაშინ არ ჩემი ბრალიც არის რაღაც პონჩი მართალია რომ უნდა მე თქვა ის რა ქვია რომ ამაზე და ამაზე ფრთხილად იყავით თქო მაგრამ მე რა ვიცოდი ძმო to the trophy and the lion's share of $1 million here in Riyadh. Vitality putting on a bit of a clinic here in the second half. 5 rounds in a row. They saved an AK. Ჭკაფი არ გვახსოვს. არა, ამოვშალეთ ეგ. ის გავიკეთეთ. Blackman კაცები შავებში როა. მაგის თერაპია გავიკეთეთ.
not the recipe to take. ალვოჭოლი გამოდის CS2, მოიცა დავრეკო. That might be hard to almost uncoverable as we can tell here. 12-8 is a significant lead, but it's also the fact that it just, I mean, it felt like Razer gave shit him. point throughout this grand final had anything that even looks like ბიჭო აგერ 119 კაცი ვარ სტრიმზე და ვაინტერესებს გამოვა თუ არა ეგ დედამოტყნული ხვალე. but they should have the experience inside of the team to be able to accumulate this ამ კვირაში? we're seeing at the moment. It's quite scary. Also მონაცემები? in this kind of an execute that they just had in the last round once they're through this არა ბიჭო შიგ ხო არა გაქვს საქართველოში გვიჭის კომპიუტერები. ცოტა დაუწიეთ ხო? დარეკე იქ ზემოთ და დააწევინე ცოტა მონაცემები. ცოტა ისეთი დაწერე მონაცემები. მომისმინე ნუბუყბუყებ. აცადე ორი წამი. მონაცემები დააფეიკე, ანუ იქ ფეიკ მონაცემები დაწერე. რომ ხალხმა ითამაშოს. რომ ეგონოთ, რომ უკაჩავს კომპიუტერი, მაგრამ რეალურად არ გაუკაჩავს. ანუ თამაშ გადმოწერე, ნუ ყური ხო დაუწერი ხო GTX 5940 უნდაო. მაგრამ რეალურად უნდადეს 4090. ხო ჩაიწერს ეს. და მე ეხა ისე შეყვება, რომ უეჭველი დაითრევს იმას 4090-ს და იმათანაც მოაყუმარე რეკლამა Nvidia-სთან. ხო, ნუ ვიდეო კარტებიც გაიყიდოს, საკაიფოთ ეხა რაღაცა კუში ავიღოთ იქიდან. კაი შეჩემო მიდი. კაი მე ვასები. თოლი მომიკითხე მაგის დედა შევეცი, რა ნაბოზარი თოლი ყავს. არავის არ ევასება საძმაკაცოში ეგ მაგარი ნაბოზარია. ვაფშე უი მაგისი. მაგარი ნაბოზარი თოლი ყავს ხო იცი. აი. ოთხშაბათ ხუთშაბათიო. ოთხშაბათიო. ოთხშაბათი ან ხუთშაბათიო რა მაქსიმუმო რა. ვენერა მაგარი ნაბოზარი თოლი ყავს მაგასთან. არა არ მიშვებს სახლიდან იმას უნდა დავაჭირო ღილაკს რომ გაუშვაო. On the other side in Spinks, he's getting no sign. He has no idea that Madden is right there behind him. It's just, he's going to walk into it. A little bit of something showing what Madden able to do it. Clutching the round, hiding in the corner, and giving Ents a 9th round. A 1 versus 1. It took everything. ბენად სანდროსავით გასიებულია ვარა. Sunpius was fighting tooth and nail in the outside position. Just about finding those frags. It comes right down to the wire. But they get their first T-sided round here. Not all is lost yet. 12-9. And we'll take a tactical timeout here for Team Vitality. They're second in the map so far. They do have enough resources to purchase into this one, and Apex will confirm that. They might want to bring the Zowie AWP out now, because he hasn't really had to use it so far, but sticks on the rifle. Oh shit, here we go again. He's world class. Yeah, Make is still picking up a scope, but not on the AWP. Okay, we don't see many. არა, კასაი. გავარკვიე ხა და 50 სერიები უნდა ვიდეო კარტები რომ გაკაჩოს overpass-იო მით უმეტეს. ერთ maps თუ ითამაშებთ Mirage-ს მარტო გაგიკაჩავთ. არა ბანი არ დაადოთ არავის კაც დაანებეთ. Here we go through the flames into the yard. Sunpius hoping to open up this round. It's got tantalizing close once again. Oh my god, if he would have stuck around, he could have probably had the kill, and he's lucky himself that he doesn't go down. The timing was just against him on that one, unfortunately. So yeah, instead pushes. მაგარი გაგი გაგი რავად მყოფია ჩემი კარგი მოწყინა მიეცით ხოველი ლეველი 4 მიეცით ამ სიმენა დავე კაუნტი დაუწერეთ მიეცით აკაუნტი ჩემი კარგი მოწყა ყველაფერს აბრუნებს კაცი მენა აფხაზეთსაც დაგვიბრუნებს ეს მიეცით თავრობაში მოუშვით და თავრაც ხოველია ტიპი ბიჭო აх ბიჭო რა ხოველი არ მჯერა იმენა So they lose this one, it's 13-9, and they'll have no resources. Madden saw somebody knows. He definitely knows. Sunpius going to be wheeled in with a huge cannon to take down Apex. Great eyes on Madden. Oh, რა გოუთი კაცია. 35 seconds left there. There's an empty bomb site. That's awkward. A couple of flashes though that might do. ცოტა გაგზმა რამე დარჩენილი. A lot of angles to control, but they have got the upper bomb site under their remit. Molotov the hub, going for the plant. We have. ჩემი კარგი მოყან გაგი რავად მყოფია იმენა ცხოველია. But Sunpius is alive. And we're going to see him with the AWP towards lobby, and here comes that retake. Bombs ticking away. რა ვიცი, მე არ მეღადავება მაგ საქმეზე, მაგრამ. Просто ის არის სასაცილო რომ გიხსნი რაღაცას და ვერ იგებ.
take us on. And of course, it's Saiwu to deliver. The flashbangs were immaculate on top of everything else. Just nerds left. 1 versus 2. He's got a Molotov right behind him. I don't think he realizes they're already on the bomb. They're already defusing on the wrong side. He can't do anything to stop it. No. Oh no. I'm pretty sure there was an Molotov right behind him, but he didn't have the time. Even if he would have thrown it, it might not have been quick enough. Well, back to business as usual after giving up 1 round vitality. Bite back. Touching distance of the trophy now, 13-9. 3 rounds will do it. And Ents have a very complicated procedure, but how well did he handle this? Saiwu, the first kill, drops the incendiary, preempts the shot towards the corner, and then just continued to find frag after frag. ყველაფერი წააგეს ამ ჩემის მოტყუნება, რა ვიცი. გაჭედეს უკვე, გაჭედეს. ვა. Charge is looking good. Spinks though, he's answering back and he's got some backup behind him. It's Apex up with the rafters, taking down Sunfires. The Heroic motqana imან. For now, there's no way through. Saiwu making absolutely sure as he shuts down the captain of events, and Madden, nothing you can do in this one. Yeah, the spray is decent, but he's down to 6 health. If you got a clean kill there, maybe you can do something with this. But at 6 points of health, you're dead on. It's over for him. And that's going to be 14-9. And this was a desperate force by 4. The MAC-10s, we hadn't seen it yet. It's a calling card event. The upper rushes, where they thrive when they have momentum on their side, but they had another 0-5 star. They just didn't really have the freedom to go for those sort of wackier plays. Zaius წელს გადაწყმული აქვს ტოპ ერთობა უოჭვენ. და გაუთანაბრდება კიდევაც სიმპლს. 1% chance of winning this one. It would be something ungodly if he pulls it off. 1 bullet touches him, he is done for. He's got time to work with here, but players all around him, the bomb out of his grasp as well, and they're being very disciplined about it. They don't want to throw this round away. They know how good he is. ძველი პასი მომწერი შეგაცლებს. User-დები გაიგო. The coup de grace, and we'll get into round 24. 14-9 and გაგიქანავა და გაგიქანავა, ანუ გაგიქანავა ხდები? ვერა ბაჩა. მაგარი სახელი დაგვარი აქ შეჩენ. Imagine what a bizarre situation. Both teams know that this A rush was coming at some point. Obviously, Ents in charge of figuring out when to do it, but Vitality must have had the conversation on their side saying, when is it going to happen? Just a question of time. And for Ents, they must have been trying to feel it out. Can we get some sort of rhythm? Can we get some sort of indication of which rounds they actually want to play more heavy outside, maybe a little bit less inside? Certainly wasn't this one. And the fact that Spinks, yeah, they get the opening kill on the Ent side, but Spinks getting that double, locking it in the corner, and Apex showing up. That's everything they wanted. Vitality, 14-9. They're 2 rounds away from winning the grand final. წააგებს ვიტალიტი ამ თამაშს, არა ძმა, ეს თამაში თუ წააგო, მაშინ არაფრის ღირსები აღარ არიან. ყველაზე ყლები იქნებიან. As Ents will enter the round with 3 AK-47s and look to მეც მინდა ეს ბეჯი რომ ყოფს, როგორ ვიმეც. რა თქმა შეჩევა. VPN ჩართე და იყიდ. აყენე weapon. მარტივია, weapon და Google Chrome და ამაგიგდეს პირველ extensions დააყენე. მე მეც რო დამსკამა. აბა შეჩემ მე დამაბრალე ეს. VPN-მა VPN-მა დამსკამა. And he can feel this one slipping away. I think we all can. ცალყვერით მაინც გააკეთებ ბავშვებს, არ არის საპრობლემო. And some pious, he's done it again. He's got himself in a prime position to at least find a ვარამე უნდა გარისკო. And that should be enough. He's missed it. Matt just needs to get out of that. He is lucky to be alive. He's so lucky. Oh no. The Sunfires are not. The spray through the smoke on top. It's disastrous. And all the luck in this round. Added nerds left. What could they do? უკანონო 3 ციფრი აუცილებელი. უკანა 3 ციფრი გჭირდება. It says it all, doesn't it? It is kind of რამოსაც ყენი თამაში გაიჩნდა ნიუკი ჩემ. Nothing has gone in their favor. A 0-5 start to kick things off in this map. Same thing happens. გაგი, კაროჩე, 1-5 წლის წინ გადავატრეიდე ისა, M9 დოპლერი და მაგას დამაბრუნებინებ. გაგი დაბრუნებელი. They're most uncomfortable on you, to be honest with you. And now they have no option. It's going to be championship. მარტო პირადობით ვერ აიღებს. 2 players having to save their AK-47s. Vitality have 6 rounds to put this one to bed. And the way they're playing right now, they're probably going to do it in the next round, Anders. It certainly looks like it. It certainly feels like it. The combination of Saiwu and Spinks in this grand final, the final map here, has been overwhelming. And they're playing such central positions, right? Spinks, the fact that he's playing mini and he's just getting all the kills. Doesn't matter if they rush the squeak door, if they come out of hut, or if they're outside. He's finding those kills so often. It's one of the most central parts of the map, obviously. And if they can't shut him down, there's not a lot of places you can access anymore.
hide. This was it. Maybe he saves the round with that shot. It doesn't connect. One of the few he misses. It's at a crucial moment. Spinks licking his lips, knowing there was a moment for a double spray down there, connects the dots, and we get into what could be the final round here of Game Event. Team Vitality, just a few $400. It's looking so calm, so casual out there, Anders. Is this the moment? We've got a Desert Eagle, a couple of kills, an outside wall of smokes, and mages to defend. Hence playing the grand Oh, that nade die mocht. just a while ago, and you're right. That's Wow. again, Sun Pius snuffed out of the round, shot straight for the smoke. Magus able to pick it up, and Apex უკვე აჭრილები დარბიან აქეთ იქ. ორი ფინალის წაგება ზედიზედ რა ვიცი, მაო ეხა ცოტა. versus 5 here. And what kind of miracle do they have left? They need more than one to try and get this round working. I don't see a way back into this round, but we'd love to be proven wrong. მენდა ხო მაგანი ახლა. GG guys. ჩემი GG. აი, რა ცხოველები არიან? აი, ეგ ჩურგულ GG გასპამეთ რა. რა თუნდა ის მეორე ყლეობა GG-ს რო წერთ. აი, GG gასპამეთ. They can't really get back up again. The vent headshot from Apex. Second kill as he takes down. The save from Magus in the back line with the Org. It's just DR left. 1 versus 4. There's absolutely nothing left. He can't do this one. Ends. They finish second in Cologne and they'll finish second in Riyadh as this Vitality. დაუბრუნეს, შურიძიეს. მაგრამ რეიტინგში ახლა ენცე უფრო მაღლა ავიდა ამ ორ გუნდზე. მაგის გამო რა. და ორი ფინალის თამაში არაა პატარა საქმე. Andelas არა აქვს სამწუხაროდ. ო რა 600 კაჩაიდეს ჯიბებმა. დაიუყლე ხან. აბა, ებრაელები როგორ ჩაიხუტებიან ერთმანეთს ეგვანახ. As we reflect on this intense journey, it's not just about the prestige or the trophy that stands before us. It's about mastering a ruthless format where every decision counts, where there's no room for error. And one misstep and you are sent packing. აუ რა მხელათასიან ელა. The moment you've been waiting for. ნელა არ გაგივარდეთ ეგ დედამოტყუნ. დაღო გაგიჭიდოთ არაბებს დამოტყუნ ერთი თასი რო ის ნახე ვარჯიშებს. ბიცეპსის ვარჯიშებს აკეთებდა ჯიგარ. პალციეს ორ სტრიმა ვარა. Fucking GG. ნახდება. რა ხდება? ნაკ რა ხდება? ფრანგულა გავაცხოველოთ. რა არის და? Personal limit, ეს არ ვიცი. GG. დავაი ძმებო თქვენიც მადლობა უღრმესი ნოტჯის. დამაჩვენას დონაციებისთვის მადლობა ლაიქებისთვის ძმებო. უღრმესი ჯორჯ მადლობა და სვეის მადლობა კიდე მემბერებისთვის. უღრმესი თქვენიც დღამემშვიდობის გაკოცეთ ხვალამდე. Non-stop streaming boys, non-stop streaming. დავაი თქვენიც